that have dual roles. They have a pro-inflammatory phenotype and they have a pro-resolution phenotype. And one such molecule is prostaglandin E2. Მნიშვნელოვანი კლინიკური თვალსაზრისით ერთ-ერთი მნიშვნელობა ამ პროცესის იმაში მდგომარეობს, რომ არსებობს გარკვეული მედიატორები, რომლებსაც აქ მათ მოლეკულებს, სხვადასხვა მოლეკულებს ზოგს შეიძლება ჰქონდეს პრო-ანთებითი ფენოტიპი, ხოლო ზოგიერთს კი პირიქით პრო-ანთების დასრულების ფენოტიპი. მაგალითად, ასეთი მოლეკულები არის პროსტაგლანდინები. So just to consider now for the moment, if prostaglandin E2 has two phenotypes, in the beginning of inflammation it's pro-inflammatory, and as acute inflammation progresses it has a pro-resolution phenotype. Ask yourself, what are the consequences as a clinician if you block COX-LOX in the beginning and you prevent PGE2? What is the consequence? You will suppress acute inflammation, but you don't allow it to resolve. და რატომ შეიძლება ეს იყოს კლინიკური თვალსაზრისით მნიშვნელოვანი და საინტერესო. წარმოვიდგინოთ მაგალითად პროსტაგლანდილ E2 მოლეკულა, რომელსაც როგორც თქვით შეიძლება ჰქონდეს როგორც პროანთებითი ფენოტიპი, ასევე ანთების დასრულების ფენოტიპი. თუ ჩვენ გამოვიყენებთ ანთების დასაწყისში COX ინჰიბიტორებს, რომლებიც დაბლოკავს ამ პროსტაგლანდილ E2-ის პროდუქციას, ხელს შეუწყობთ ამითი თავდაპირველად ანთების ჩაქრობას, მაგრამ ამავე დროს ხელს შევუსშლით ანთების დასრულების აქტიურ პროცესს. So call it the father of inflammation resolution, the professor that has done, I would say, most of the scientific work behind inflammation resolution, and the person that drove this from the beginning, although there are many researchers, is a man by the name of Professor Charles Serhan. And Professor Charles Serhan we have collaborated with, I'll tell you a little bit later, on another project. And why I'm telling you about Professor Charles Serhan from Harvard Medical School is that he wrote a paper and he coined a phrase in English, and I hope it sounds the same in Georgian. But this phrase for a clinician is so important. So related to acute inflammation, the beginning programs the end. მრავალი მეცნიერი მუშაობდა ამ მიმართულებით ამ საკითხებზე, რაც ახლა ჩამოვთვალე, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მეცნიერი, ერთ-ერთი ფუძემდებელი ამ აზრისა, რაზეც ახლა გვაქვს საუბარი, არის პროფესორი ჩარლზ სეჰანი ჰარვარდის სამედიცინო სკოლიდან, რომელმაც ძალიან დიდი შრომა მიუძღვნა, ძალიან ბევრი ნაშრომი მიუძღვნა ამ საკითხების შესწავლას და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მან გააკეთა, მან ასე ვთქვათ, წარმოსთქვა ის ფრაზა, რომელიც არის ერთ-ერთი საკვანძო ამ საკითხში. ეს ფრაზა ასე ჟღერს: დასაწყისი განაპირობებს, ანუ დააპროგრამებს, ასე ვთქვათ, დასასრულს. Now, specialized pro-resolving mediators are the chemicals or the molecules that are driving inflammation resolution, and they are acting in opposite to chemokines. And these specialized pro-resolving mediators, their job is to have a biological effect to achieve resolution and tissue repair. და ამგვარად გვაქვს ასეთი სპეციალიზებული ანთების დამასრულებელი მედიატორები, რომლებიც აქტიურად მოქმედებენ პროანთებითი მედიატორების საწინააღმდეგო საპირისპირო მოქმედებით და მათი ძირითადი მოვალეობა არის ის, რომ მიაღწიონ ანთების დასრულებას და ქსოვილის რეგენერაციას, რეპარაციას. And the success of inflammation resolution is dependent on the ratio between pro-inflammatory mediators and pro-resolving mediators. And this ratio is changing through inflammation. In the beginning of acute inflammation, you have a higher amount of pro-inflammatory mediators, and as the inflammation progresses, you then have a higher amount of pro-resolving mediators. და რამდენად წარმატებით ჩაივლის ეს ანთების დასრულების პროცესი დამოკიდებულია თანაფარდობაზე ამ პროანთებით მედიატორებს ერთი მხრივ და მეორე მხრივ სპეციალიზებულ ანთების დამასრულებელ მედიატორებს შორის. ანთების სხვადასხვა ფაზაზე მათ შორის თანაფარდობა არის განსხვავებული. დასაწყისში უფრო მეტად არის გამოხატული პროანთებითი მედიატორები, რომელთა გამოხატულება თანდათან იკლებს ანთების პროცესში და პირიქით უფრო მეტად გამოხატული ხდება სპეციალიზებული ანთების დამასრულებელი მედიატორები.
And in acute inflammation, there are two phases. There's what's called the onset phase over here, and there's also the resolution phase. And in the onset phase, it has the known cardinal signs that we all learnt at school: ruber, calla, dollar, and tumor. This is well known to you. In the resolution phase, there are some interesting cardinal signs that we certainly weren't taught at school. And these are, for example, to stop further leukocyte infiltration, also the counteraction or sequestration of inflammatory chemical mediators, the active removal of leukocytes, dead cells, debris, and pathogens, proper autophagy, and tissue repair. ამ სლაიდზე ნაჩვენებია ანთების ორი ძირითადი ფაზა. ორი ძირითადი ფაზისგან შედგება ანთება, ეს არის საწყისი ფაზა და შემდეგ დასრულების ფაზა. საწყისი ფაზა არის სწორედ ანთების ის კლინიკური გამოხატულება, რომელიც ჩვენ ყველას გვაქვს ნასწავლი სამედიცინო უნივერსიტეტებში და მისი ძირითადი ნიშნებია ტკივილი, სიწითლე, ჰიპერთერმია, შეშუპება, ხოლო შემდეგ დასრულების ფაზაში კი იწყება უკვე სხვა პროცესები, როგორც არის ლეიკოციტების ინფილტრაციის შეჩერება, სასიგნალო მოლეკულების სეკვესტრაცია, ლეიკოციტების და მკვდარი უჯრედების მოცილება ანთების კერიდან, უჯრედული ნარჩენების და პათოგენების ავტოფაგია. So now we come to the question, what is the consequence of acute inflammation, this program, this molecular program from not completing? If acute inflammation does not complete, resolution fails. And if resolution fails, you end up in a clinical situation of non-resolving inflammation. დავსვათ კითხვა, რა შეიძლება მოხდეს კლინიკური თვალსაზრისით იმ შემთხვევაში, თუ ანთების პროცესი არ ჩასრულდა ბოლომდე, როგორც ის წესით უნდა მოხდეს, საწყისი ფაზა უნდა მას მოჰყვეს შემდეგ ანთების დასრულების ფაზა, მაგრამ თუ რაღაც მიზეზის გამო ეს არ მოხდა, დაგვრჩება დაუსრულებელი ანთება, რომლის შედეგადაც ეს მწვავე ანთება უკვე გადავა დაუსრულებელ ქრონიკულ ფაზაში. And non-resolving inflammation has many known causes. One can be a persistent trigger or stimulation, or from the body an excessive response to this inflammation, or sometimes a suboptimal response to this inflammation. But also it's the failed phenotypic switch of macrophages and T-cell population that can also occur. But very important for us today is one of the causes of non-resolving inflammation is inadequate production of resolution mediators. სხვადასხვა მიზეზი შეიძლება ჰქონდეს ამ ანთების დაუსრულებლობას და მის დაუსრულებელ ანთების ფაზაში გადასვლას. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ის, რომ ანთების გამომწვევი ტრიგერი არ წყვეტს მოქმედებას და მუდმივად და განმეორებითად მოქმედებს, ან ის, რომ ორგანიზმმა გადაჭარბებული ჰიპერრეაქცია მოახდინა ანთების პროცესზე, ან პირიქით არასათანადო არასათანადო რეაქცია მოახდინა, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრებთ, მიზეზი ანთების დაუსრულებლობის არის ის, როდესაც არასაკმარისად ხდება გამოხატვა ანთების დამასრულებელი მედიატორებისა და ვერ ხდება ეს ნორმალური გადართვა პროანთებითი მედიატორების ფენოტიპიდან ანთების დამასრულებელი მედიატორების ფენოტიპზე. And what I'm telling you is not new. I think everybody knows this. This article that I'm quoting over here is from 2010. And if you see what the authors wrote, even in 2010, perhaps no single phenomenon contributes more to the medical burden in industrialized societies than non-resolving inflammation. ეს დაუსრულებელი ანთების პრობლემა ახალი არ არის, საკმაოდ დიდი ხანია ამის შესახებ ექიმებმა და მეცნიერებმა იციან, მაგალითად სტატია, რომელიც აქ მაქვს მოყვანილი დაუსრულებელი ანთების შესახებ 2010 წელს არის გამოქვეყნებული და ჯერ კიდევ მაშინ იყო ცნობილი, რომ ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რაც განაპირობებს ადამიანების ჯანმრთელობაზე ტვირთს, სამედიცინო ტვირთს, ეგრეთ წოდებულს თანამედროვე ინდუსტრიულ საზოგადოებაში, ეს არის სწორედ დაუსრულებელი ანთება და მასთან დაკავშირებული სამედიცინო მდგომარეობები. And the consequences of non-resolving inflammation are known well to you. These range from chronic obstructive pulmonary disease, asthma, multiple sclerosis, cancer, and even long COVID is a consequence of non-resolving inflammation.
თქვენთვის როგორც ექიმებისთვის ძალიან კარგად არის ცნობილი დაუსრულებელი ანთების კლინიკური გამოვლინებები და მისი შედეგები. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ასთმა, გაფანტული სკლეროზი, კიბო და ასევე შედარებით უფრო ახალი გახანგრძლივებული COVID-იც შეიძლება ჩაითვალოს სწორედ დაუსრულებელი ანთების კლინიკურ გამოვლინებად. So our focus today is on the inadequate production of resolution mediators. And what we want to know first is what prevents resolution mediators from forming, and then on the other hand, what we want to do is to know how can we stimulate these pro-resolving lipid mediators. და როგორც ვთქვით, ამისი სხვადასხვა მიზეზები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ დღევანდელი ჩვენი ლექციის ფოკუსი იქნება აი ერთ ნახსენებ მიზეზზე, როგორც ვთქვით, ანთების დამასრულებელი მედიატორების არაადეკვატური, არასათანადო პროდუქცია. და ვისაუბრებთ იმაზე, თუ რამ შეიძლება გამოიწვიოს ეს არასათანადო პროდუქცია და როგორ შეიძლება დავეხმაროთ ორგანიზმს ამ პროდუქციის გაძლიერებაში. So when we think about what can inhibit specialized pro-resolving lipid mediators, take ibuprofen as one NSAID as an example. Ibuprofen is designed to block COX-1,2 derived prostanoid production. It also is blocking the biosynthesis of pro-inflammatory leukotrienes, particularly leukotriene B4. But the problem when it does this, as I mentioned earlier, is that it inadvertently also blocks pro-resolving lipid mediators like lipoxins, resolvins, and protectins. რა შეიძლება იყოს მიზეზი ანთების დამასრულებელი მედიატორების არასათანადო წარმოების ერთ-ერთი შეიძლება იყოს არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები, მაგალითად კონკრეტულად იბუპროფენი არის ამ სლაიდზე ნაჩვენები, რომ როგორც ცნობილია, რას აკეთებს იბუპროფენი, ის ახდენს ბლოკირებას COX-1,2 მოქმედების და მის შედეგად პროსტანოიდების წარმოების, ასევე ახდენს ბლოკირებას პროანთებითი ლეიკოტრიენების, მათ შორის ლეიკოტრიენ B4-ის და ეს არის პრინციპში მისი მოქმედების მექანიზმი, მაგრამ სამწუხაროდ ამასთანავე იბუპროფენი ახდენს ბლოკირებას ანთების დამასრულებელი სპეციალიზებული მედიატორებისაც, კერძოდ ლიპოქსინების, რეზოლვინების და პროტექტინების. So I don't want to paint NSAIDs as the devil. Of course, there is a use for them, and certain patient needs NSAIDs. But it's very important to understand what the consequences are when you prescribe an NSAID for a patient. I want to just give you an example. If you haven't read this paper, it's well worth reading. I know it's not clear there, but my colleagues in Georgia are happy to share with you the references. This study was done by a group of researchers led by a man called Markworth et al. And they did something interesting. They wanted to see when you did exercise, in the post-exercise phase, when there's inflammation, could they give an anti-inflammatory to reduce the inflammation in the post-exercise phase to improve this post-exercise phase? ისე არ მინდა წარმოიდგინოთ, რომ თითქოს არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებების რაღაცა შმაკეულად წარმოებს ახვამსურს და მათ დემონიზაციას ვახდენ და რა თქმა უნდა, გარკვეულ შემთხვევაში საჭიროა მათი გამოყენება და არის პაციენტები, რომლებისთვისაც ისინი აუცილებელია, მაგრამ ნებისმიერ დროს, როცა ვნიშნავთ ამ საშუალებებს, უნდა გავითვალისწინოთ, რა სხვა შედეგები შეიძლება გამოიწვიონ ამ მედიკამენტებმა. ამის ილუსტრაციისთვის ძალიან კარგი სტატია არსებობს, რომელიც ამ სლაიდზე არის მოცემული 2013 წელს მოქვეყნებული მარკ ვორთის კვლევა, ჩაატარა მეცნიერთა ამ ჯგუფმა, შემდეგი მიზნით, მათ აინტერესებდათ, როდესაც ფიზიკურ ვარჯიშს ასრულებს ადამიანი და ამ ფიზიკური ვარჯიშის შემდეგ აქვს ვარჯიშის შემდგომი ფაზა, როდესაც გარკვეული ანთება აღინიშნება კუნთებში, რაც ტკივილს და ასე შემდეგ იწვევს. იფიქრეს, ხომ არ იქნებოდა კარგი, რომ იბუპროფენით შეეცადათ ამ ანთების დასრულება და უფრო კარგად ჩაივლიდა პოსტვარჯიშის ფაზა ადამიანებში და უფრო ადვილად მოხდებოდა ვარჯიშის შემდგომი ანთების ჩაქრობა. ესეთი იყო მათი მოსაზრება, რომ გამოეკვლიათ ეს მოხდებოდა თუ არ მოხდებოდა. So they got a big surprise because their goal was to improve the efficiency of the post-exercise phase. They wanted athletes to do hard exercise and to recover quickly.
And their rationale was, if we can bring down the inflammation by prescribing an anti-inflammatory, we can improve this post-exercise phase. And this was the big surprise. And I quote here for you what the authors wrote in their paper. The use of anti-inflammatory interventions in an effort to enhance post-exercise recovery may be at the cost of delayed or diminished natural resolution of inflammation. მაშას ეს კვლევარებიც ცდილობდნენ, რომ ჩაეტარებინათ ესეთი ექსპერიმენტი, გავიმეორებ, რომ სპორტსმენებში, საშუალება ქონოდათ სპორტსმენებს, რომ უფრო ინტენსიური ვარჯიში შეესრულებინათ და ამ ვარჯიშის შემდგომ პერიოდში თუ გამოიყენებდნენ ანთების საწინააღმდეგო საშუალებებს, მათი ჰიპოთეზა იყო, რომ ვარჯიშის შემდგომი ანთების ფაზა უფრო მალე დასრულდებოდა და უფრო მალე აღდგებოდა ამ სპორტსმენების ბუნებრივი მდგომარეობა, მაგრამ ძალიან გასაკვირი შედეგი მიიღეს ამ კვლევით, პირიქით შედეგი მიიღეს, შეიძლება ითქვას, რაც ციტატის სახით არის ამ სლაიდზე მოყვანილი. მათ აღმოაჩინეს, რომ ანთების საწინააღმდეგო ინტერვენციების გამოყენება ვარჯიშის შემდგომი აღდგენის დაჩქარების მიზნით პირიქით შეიძლება გახდეს ვარჯიშზე ბუნებრივი ანთებითი რეაქციის დაგვიანების ან დაქვეითების მიზეზი. So, clinicians all over the world, including you, are seeing patients every day with symptoms of inflammation. And normally, normally the more conservative or conventional clinicians have two modus operandis. On the one hand, they want to suppress inflammation, and on the other hand, they want to relieve pain. ყველა ექიმს, მათ შორის თქვენს, ყოველდღიურად გიწევთ შეხვედრა პაციენტებთან, რომლებსაც სხვადასხვა სახით გამოხანტული ანთება აქვთ და ტრადიციულად, კონვენციურად მოაზროვნე და მოქმედ ექიმებს ჩვეულებრივ ორი მიდგომა აქვთ ასეთ დროს, ორი მიზნის მიღწევა სურთ, ერთი არის ანთების ჩაქრობა და მეორე არის ტკივილის მოხსნა. And to do this, our conventional colleagues have a whole armamentarium to achieve this. They've got, on the one hand, non-steroidal anti-inflammatories, which are very broad-acting, and on the other hand, they have highly specific biologics. And of these, all of these, the main function is immunosuppression by design. და ამ ჩვენს კოლეგებს, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ კონვენციურად და ტრადიციულად უდგებიან ამ საკითხის გადაწყვეტას, ორი ძირითადი სამოქმედო არსენალი აქვთ, ასე ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში. ერთი არის ზოგადი მოქმედება, არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებების გამოყენება და ზოგადად მათ შორის სტეროიდულისაც ანთების საწინააღმდეგო საშუალებების გამოყენება და ასევე სპეციფიური მოქმედება, ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური საშუალებებით, ბიოლოგიკებით. ორივე შემთხვევაში მათი მოქმედების ძირითადი მექანიზმი არის იმუნოსუპრესია. ისინი ძალიან ზოგადი მოქმედებით ხასიათდებიან და ყველა შემთხვევაში ეწყვებენ იმუნოსუპრესიას, იმიტომ რომ ეს თავისთავად ჩადებულია მათი მოქმედების მექანიზმში. ამისთვის არიან ისინი შექმნილი. And of these drugs, the most commonly prescribed is non-steroidal anti-inflammatories. And there are two things to consider. Did I do that? No? And there are two things to consider. One is that non-steroidals are going to block pro-resolution, the synthesis of pro-resolving mediators. But on the other hand, we know that non-steroidals have side effects, cardiovascular, gastrointestinal, and renal. So when we think about that, it's important for us to ask ourselves a question: is an NSAID really necessary for a patient? And in fact, most of the medical guidelines recommend only using a non-steroidal anti-inflammatory when really necessary, also because of this problem of blocking COX-1 and 2. ყველაზე ხშირად ამ მედიკამენტებს შორის ინიშნება არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები და მათ უარყოფითი რა შეიძლება გამოიწვიონ, როგორც წეღავ თქვით, ის რომ მათ შეიძლება დაბლოკონ და აქვეითონ ანთების დამასრულებელი მედიატორების სინთეზი და ამასთანავე, რაც ყველასათვის ცნობილია, ცნობილი გვერდითი ეფექტები, რომლებიც შეიძლება გამოიწვიონ გულსიზავხთა სისტემის, კუჭნაწლავის სისტემის და თირკმლის მხრიდან. ასე რომ, როდესაც გაიდლაინების უმრავლესობა დღესდღეობით გვეუბნება, რომ როდესაც ვნიშნავთ არასტეროიდულ ანთების საწინააღმდეგო საშუალებებს ამ ზემოთ ნათქვამის გათვალისწინებით, უნდა დაინიშნოს ისინი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ნამდვილად აუცილებელია მათი დანიშვნა. So there may be another therapeutic strategy that can be considered, and this would be to stimulate resolution.
And to stimulate resolution, one can consider utilizing specialized pro-resolving mediators. მას რა შეიძლება იყოს ალტერნატიული სტრატეგია ასეთ შემთხვევაში? ალტერნატიული სტრატეგია შეიძლება იყოს ანთების დასრულების სტიმულაცია და ამ დროს ხდება ესე იგი სტიმულაცია სინთეზისა აი ჩვენს მიერ ნახსენები ანთების დამასრულებელი სპეციალიზებული მედიატორების. Now, specialized pro-resolving mediators, for example, we have here lipoxins, resolvins, protectins, and murasins. These specialized pro-resolving mediators occur in many, many tissues in the human body in very, very small concentration, but they are very potent molecules. So even a very small increase in concentration gives a clinical effect. რა არის ეს სპეციალიზებული ანთების დამასრულებელი მედიატორები? რამდენიმე სახეობის არსებობს და რამდენიმე ჯგუფი შეიძლება მათი გამოიყოს, რაც ამ სლაიდზე არის მოცემული. ლიპოქსინები, რეზოლვინები, პროტექტინები და მარეზინები, რომლებიც ორგანიზმის სხვადასხვა ქსოვილებში არის მოიპოვება და არის ისინი ძალიან მცირე კონცენტრაციით. თუმცა მიუხედავად მცირე კონცენტრაციისა, ისინი არის ძალიან ძლიერ მოქმედი მოლეკულები, აქვთ მოქმედების ძლიერი პოტენციალი და თუნდაც მცირედ მომატება მათი კონცენტრაციისა უკვე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ორგანიზმის წყალოქმედებაზე და ანთების დასრულებაზე და ანთების გამოსავალზე. And in experimental studies that have involved lipoxins, resolvins, protectins, and murasins, they've done experiments in various conditions. For example, asthma, colitis, cystic fibrosis, eczema, periodontitis, just to name a few. And they have demonstrated that these specialized pro-resolving mediators, through inflammation resolution, can manage these conditions well. But not only those, conditions for resolvins, conditions for protectins, conditions for murasins. And in particular, what's interesting is the ability to reduce pain through inflammation resolution. არაერთი კვლევა არის ჩატარებული ამ მედიატორების მოქმედების შესახებ სხვადასხვა დაავადებების დროს, მაგალითად ლიპოქსინების შემთხვევაში ჩატარებულია კვლევები ასთმის, კოკოლიტის, რქოვანას დაზიანებების, ცისტური ფიბროზის, ეგზემის, პაროდონტიტის შემთხვევაში და ასე შემდეგ. იგივე შეეხება რეზოლვინებს, პროტექტინებს და მარეზინებს და განსაკუთრებით საინტერესო, რაც აღმოაჩინეს ამ კვლევებით, არის ამ მედიატორების მიერ ტკივილის შემცირების პოტენციალი. So scientists are not in a debate about the usefulness of specialized pro-resolving mediators. There's complete agreement. The only debate they have at the moment is how do you deliver it to the human body? Do you deliver it as an analog, or do you try to stimulate specialized pro-resolving mediator production? მეცნიერები პრინციპში დღეს შეთანხმებული არიან იმაზე, რომ ეს სპეციალიზებული ანთების დასრულების მედიატორები მნიშვნელოვან როლს ასრულებს ანთების დასრულების პროცესში და მათ შესახებ პრინციპში დებატი არ მიმდინარეობს და საკამათო აქ არაფერია. რაც არის, ასე ვთქვათ, შეთანხმება, რასთან დაკავშირებით არ არსებობს და კამათის საფუძველს რა შეიძლება წარმოადგენდეს, არის ის, რომ ეს მედიატორები როგორ მივაწოდოთ ქსოვილს, ის უნდა შევიყვანოთ გარედან ანალოგების სახით, თუ უნდა მოვახდინოთ ორგანიზმის შიგნით ამ მედიატორების სინთეზის სტიმულაცია. So, if we look at the synthetic analogs that exist already for specialized pro-resolving mediators, there are many preclinical studies that have been done on this and a few clinical trials. But the problem is that it's not approved by the FDA or EMA, and it's consequently not on the market. რაც შეეხება სინთეზურ ანალოგებს ამ მედიატორებისა, არსებობს ესეთები და სლაიდზე ჩამოთვლილია რამდენიმე მათგანი და მათზე მიმდინარეობს კვლევები. რამდენიმე კვლევა, თუმცა პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ისინი არ არის ნებადართული, არ აქვთ ასე ვთქვათ დასტური FDA-ს და ასევე არც ევროპის მედიკამენტთა სააგენტოსი და შესაბამისად ისინი ხელმისაწვდომი არ არის პაციენტებისთვის, არ იყიდება როგორც ესეთი აფთიაქებში. So there is another option to increase the amount of specialized pro-resolving mediators, and that's to stimulate the endogenous production, and there are various ways that it can be done. For example, utilizing omega-3 fatty acids, aspirin but in low dose, anabasum
which is a derivative of THC from cannabis, ginsenosinoids from ginseng, and also celastrol, this is from a Chinese herbal medicine. And lastly, vagal nerve stimulation. There was a recent excellent publication. There are various means of stimulating the vagus nerve, which is increasing SPM production. მაგრამ არსებობს მეორე გზაც, რის საშუალებითაც შეიძლება მოვახდინოთ მათი სინთეზის სტიმულაცია. ეს არის მაგალითად ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები, ასპირინის გამოყენება დაბალი დოზით, ანაბასუმი, ჟენშენოიდები და ცელესტროლი, რომლებიც სხვადასხვა მცენარეული წარმოშობის ნივთიერებებია. ასევე ახალი მონაცემები არსებობს იმის შესახებ, რომ ცდომილი ნერვის სტიმულაციითაც შეიძლება ამ ეფექტის მიღება. And what we did at HEAL many years ago, before 2013, we had a question for ourselves. We wanted to know, can Tromil also stimulate SPM production? We had demonstrated in earlier studies that it has an anti-inflammatory effect, but we wanted to know, could it stimulate SPM production? და აქედან გამომდინარე HEAL-ში, რა თქმა უნდა, დაგვებადა კითხვა, შეუძლია თუ არა ტრაუმელს ამ ანთების დამასრულებელი მედიატორების სინთეზის სტიმულაცია. მრავალი წლის წინ დაისვა ეს კითხვა. ის რომ ტრაუმელს ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს, ხელში უკვე დიდი ხანია ვიცით და კვლევებით ვაჩვენებთ ამას, მაგრამ აი კონკრეტულად შეუძლია თუ არა ანთების დამასრულებელი მედიატორების სინთეზის სტიმულაცია, ეს იყო ამჯერად ჩვენი ინტერესის საკითხი. So, a number of studies were done first in healthy individuals. So the healthy individuals were given Tromil, and we looked at special immune profile after giving Tromil. And then we took a number of conditions, for example, gingivitis, bronchitis, acute respiratory infection. And we also gave Tromil, and we analyzed the immune profile. And what was interesting was consistently similar immune profile came out of this. We could see an effect on polymorphonuclear cells. We could see an effect on lymphocytes. We could see an effect on inflammatory mediators. და ამისთვის ჩატარდა რამდენიმე კვლევა, ჰელმა ჩატარა რამდენიმე კვლევა, თავდაპირველად დაიწყეთ კვლევების ჩატარება ჯამთელ პირებზე, ვარჯიშის შემდგომი იმუნური პასუხის შესასწავლად ხდებოდა, ესე იგი ამ იმუნური პროფილის გამოკვლევა ტრაუმელის დანიშვნის შემდეგ ამ ადამიანებში, ხოლო შემდეგ გადავედით გარკვეულ დაავადებების დროს ტრაუმელის დანიშვნაზე, მაგალითად გინგივიტის, პლავრესპირატორული ინფექციის, ბრონქიტის შემთხვევაში და მათ იმუნურ პროფილს შევისწავლით ტრაუმელის გამოყენების შემდეგ და ყველა შემთხვევაში მივიღეთ მსგავსი რეაქცია, რომ ხდებოდა გარკვეული იმუნური ცვლილებები ამ ადამიანებში, კერძოდ ეს იყო ლიმფოციტებში ხდებოდა ცვლილებები, ნეიტროფილებში ხდებოდა ცვლილებები და სხვა ანთებასთან და იმუნურ პასუხთან დაკავშირებულ ნივთიერებებში. And this gave us first insights many years ago. Maybe Tromil can have an effect on SPMs. And the reason was because, firstly, it improved exercise-induced lymphopenia. That was number one. It reduced neutrophil counts slightly, and it also modulated various mediators that are involved in inflammation resolution, like interleukin-1 beta, interleukin-12p70, and ICAM1. But what we didn't measure directly was SPMs. და მაშინ უკვე დაგვებადა კითხვა, ხომ არ ახდენს ტრაუმელი ანთების დამასრულებელი მედიატორების სინთეზის სტიმულაციას და ეს ხომ არ არის ერთ-ერთი მექანიზმი ამ ანთების საწინააღმდეგო მოქმედებისა. ჩვენ უკვე ნანახი გქონდა ამ დროს და შესწავლილი გქონდა ტრაუმელის ეფექტები, კერძოდ ის რომ იგი ახდენს ვარჯიშით გამოწვეული ლიმფოპენიის რეგულაციას სპორტსმენებში ვარჯიშის შემდეგ, ახდენს ნეიტროფილების რაოდენობის შემცირებას მცირედით და ასევე ახდენს მოდულაციას ანთების რეგულაციაში ჩართული სხვადასხვა მედიატორისა, მაგალითად ინტერლეიკინ 1-ბ-ს, ინტერლეიკინ 12-ბ-ს, 70-ის და ICAM1-ის. ანუ ეს ცვლილებები ნანახი იყო ტრაუმელის შედეგად, მაგრამ კონკრეტულად სპეციალიზებულ ანთების Even up to today, and it will continue, is HEAL invested a lot in inflammation resolution research. You can see the kind of research that we performed. We have presented at many congresses. We have many publications. I won't go through all of them today.
what I want to focus on today is firstly our RNA-seq analysis in a mouse wound healing model, where we have transcriptomic data of tromil and diclofenac. And then we take this data and we map it on the Atlas of Inflammation Resolution. I'll explain that in a moment to you. And then I also want to talk to you about the lipid mediators in inflammation resolution in a zymozyme-induced peritonitis mouse model and how we tested tromil there. So there's a lot of research that we've done. I'm going to pick 2 out of those because we will not have the time to go through all of those. The message I'm sending you is that Heal invested a lot of time and money to understand how tromil works, and we still don't know the full picture, but we are on a journey to understand this. დიდი ინვესტიცია გააკეთა ჰელმა კვლევების ჩატარებაში ამ მიმართულებით, რომ შეესწავლა ტრავმელის მოქმედება ანთების დამასრულებელ პროცესზე და მედიატორებზე და აქ ნაჩვენებია რამდენიმე ეს კვლევა, რომლებიც იყო მაგალითად ანთების RNA-ის სეკვენციალური ანალიზი, ჭრილობის შეხორცებისას, ლიპიდური მედიატორების შესწავლა ანთების დასრულების ფაზაში, პერიტონიტისას, თაგვებზე იყო ჩატარებული ეს კვლევები წარმოდგენილი იყო სხვადასხვა კონფერენციებზე, გამოქვეყნებულია ზოგიერთი მათგანი და აი სწორედ ზოგიერთ ამ კვლევაზე შევაჩერებ ყურადღებას, ახლა და აგიხსნით მათ შინაარსს, ყველას ვერ მოვასწრებთ, რა თქმა უნდა საუბარს, მაგრამ რამდენიმე შევარჩიე თქვენთვის წარმოსადგენად. So the first one we're going to look at is a zymozyme-induced peritonitis in a mouse model. And this is an experimental, validated experimental model. You can take any drug or substance and put it in this model and test whether your drug or substance has a direct effect on inflammation resolution. We did this, we've published on it. You can see the title of the publication there. I won't read it out for you. It's also freely available on PubMed. პირველი კვლევა ეს იყო ზიმოზანით გამოწვეულ პერიტონიტის მქონე თაგვებში ტრაუმელის ანთების დამასრულებელი ეფექტის შესწავლა. ეს კვლევა გამოქვეყნებულია და ინტერნეტში შეგიძლიათ მისი მოძიება თავისუფლად. სათაური ამ კვლევის არის ესეთი ტრაუმელის ბუნებრივი კომბინაცია აუმჯობესებს ანთების დასრულების, ანუ რეზოლუციის პროცესს, რა მექანიზმით, ესე იგი სპეციალიზებული ანთების დამასრულებელი მედიატორების ბიოსინთეზის ხელშეწყობის გზით. Now, before I summarize the results of this preclinical study for you, it's important to consider when you talk about a drug being a valid candidate as a pro-resolution drug, there's certain criteria that it should meet. And scientists agree that in the lab you should be able to demonstrate some of these characteristics before you start labeling your drug as a pro-resolving drug. ესე იგი ექსპერიმენტული კვლევა იყო, პრეკლინიკური კვლევა და სანამ მის შედეგებზე გადავიდოდეთ, ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ იმისთვის რომ ჩაითვალოს, რომ მედიკამენტი ასრულებს ანთების დამასრულებელი მედიატორების სტიმულაციის ფუნქციას და შეიძლება იქნას განხილული კანდიდატად ამ მიმართულებით. ის რამდენიმე კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს. პირველ რიგში ლაბორატორიაში უნდა დავადასტუროთ, რომ აი ამ რამდენიმე რაღაცას აკეთებს ეს წამალი, სანამ ის ჩაითვლება კანდიდატად ანთების დამასრულებელი წამლის სახელის დარქმევისთვის. So your drug should do the following 4 or 5 things. The first thing, it should reduce neutrophil chemotaxis and infiltration. It should reduce pro-inflammatory cytokines and lipid mediators. It should accelerate resolution by accelerating neutrophilia reduction. It should enhance erythrocytosis and the exit of macrophages via the lymphatics. It should promote a phenotype change of macrophages from M1 to M2, from pro-inflammatory to pro-resolving. And it should increase anti-inflammatory cytokines and pro-resolving lipid mediators. So your drug should have some of these characteristics if you want to call it a pro-resolving drug.
ესე იგი, რას უნდა აკეთებდეს წამალი, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, აქ არის ჩამოთვლილი, იგი უნდა ახდენდეს ნეიტროფილების ქემოტაქსისის და ინფილტრაციის შემცირებას, უნდა ახდენდეს პროანთებითი ციტოკინების და ლიპიდური მედიატორების შემცირებას, უნდა ახდენდეს ანთების დასრულების დაჩქარებას, ეფერიციტოზის გაძლიერებას, ხელს უწყობდეს მაკროფაგების გარდაქმნას პრორეზოლუციურ ფენოტიპად, ანუ ანთების დამასრულებელ ფენოტიპად და ახდენდეს ანთების საწინააღმდეგო ციტოკინებისა და ლიპიდური მედიატორების ზრდას. So I want to summarize the results for you. And there were 4 important results. Remember, in this experiment, there was one arm where the animals were injected with Tromil, and there was another arm where the animals were injected with saline. Saline. ესე იგი, ამ კვლევის შედეგები იყო ესეთი. ჩაწერდა თაგვებზე, როგორც თქვით, რომელსაც ჰქონდათ პერიტონიტი გამოწვეული ზიმოსანით და შემდეგ 2 ჯგუფად იყო დაყოფილი და ერთ ჯგუფში ხდებოდა ტრაუმელის ინექცია პერიტონიტის რეზოლუციისათვის, ხოლო მეორე ჯგუფში ფიზიოლოგიური ხსნარით შედარებით საკონტროლო ჯგუფში. So remember, one characteristic was to accelerate resolution. So the benchmark measure in preclinical studies for resolution is called resolution interval. And you want to see whether your drug can reduce the resolution interval. And this is measured, you can see Tromil in the blue here, that Tromil shortened in a 24-hour model, almost by 6 hours, the resolution interval. 4 ძირითადი შედეგი ჰქონდა ამ კვლევას და პირველი შედეგი შეეხებოდა ეგრეთ წოდებულ ანთების დამასრულებელ და ანთების დასრულების ინტერვალს. ერთ-ერთი მაჩვენებელი, რაც უნდა აჩვენოს ანთების დამასრულებელმა წამალმა, ეს არის ამ ინტერვალის შემცირება და როგორც ჩანს, 24 საათიან პერიოდში ტრაუმელმა ფიზიოლოგიურ ხსნართან შედარებით შეამცირა ანთების დასრულების ინტერვალი. And then secondly, Tromil enhanced the erythrocytotic activity of macrophages. მეორე შედეგი იყო ის, რომ ტრაუმელმა გააძლიერა ეფეროციტული აქტივობა მაკროფაგებისა. And thirdly, Tromil enhanced the production of pro-resolving lipid mediators, in particular resolvin D2. მესამე შედეგი იყო, რომ ტრაუმელმა გააძლიერა პროდუქცია ანთების დამასრულებელი ლიპიდური მედიატორებისა, კონკრეტულად resolvin D2-ის შემთხვევაში იყო ეს კარგად გამოხატული. And lastly, Tromil enhanced the ratio between SPMs and COX products. So there was higher SPMs to COX products. და მეოთხე ტრაუმელმა შეცვალა თანაფარდობა ანთების დამასრულებელ მედიატორებს და COX პროდუქტებს შორის, კერძოდ ანთების დამასრულებელი მედიატორების სასარგებლოდ და მათი რაოდენობა მკვეთრად გაიზარდა COX პროდუქტებთან შედარებით. So if we look at those characteristics again, you could see Tromil accelerated resolution. We could see in a 24-hour model by almost 6 hours. It enhanced erythrocytosis by enhancing the erythrocytotic activity of macrophages, and it also enhanced the biosynthesis of pro-resolving lipid mediators. ახლა რო შევხედოთ იმ ჩამოთვლილ კრიტერიუმებიდან, რომელი დააკმაყოფილა, როგორც თქვით, მან დაასრულა ანთების პროცესი 24 საათიან ინტერვალში თითქმის 6 საათით, ასევე მოხდა პროანთებითი მედიატორების შემცირება და ანთების დამასრულებელი მედიატორების პროდუქციის ზრდა. Okay. Next, we did something very interesting. What we did was a RNA-seq analysis in a mouse wound healing model. I'll tell you a bit more about it in a moment. And we wanted to analyze the difference between Tromil and diclofenac. We had an early publication first. We took this data, we mapped it onto the Atlas of Inflammation Resolution, and we've just published on the second manuscript, and I will tell you a bit about this in a moment. მეორე კვლევა, რაც გავაკეთეთ, ეს იყო თაგვის მოდელზე მწვავე ანთების შესწავლა RNA-seq ანალიზის საშუალებით, ანუ ტრანსკრიპტომის ანალიზის საშუალებით და შედარება მოხდა ტრაუმელსა და დიკლოფენაკს შორის. Okay, so just to give you an insight into this experiment, this is a partial mouse wound abrasion model. And the reason that we used it is because it mimics superficial abrasion in humans. We took skin samples at 8 time points after wounding
And the reason for 8 time points is to monitor the most significant times during acute inflammation. ესე იგი ხდებოდა თაგვის კანის ნაწილობრივი აბრაზია და მისი 8 სხვადასხვა დროს მოხდა ამისი აღება დროში და რო დაკვირვება მომხდარიყო ანთების სხვადასხვა ფაზაზე დროის განმავლობაში 8 სხვადასხვა მომენტში. And from these skin samples we extracted RNA and we did single nucleotide sequencing in a next generation sequencer. And we ended up with more than 4 billion reads. And from these 4 billion reads, we constructed the transcriptome, and we ended up with more than 5,000 differentially expressed genes. და მოხდა ესე იგი ამ კანის ნიმუშების RNA სეკვენციალური ანალიზი და რის საფუძველზეც შეიქმნა ტრანსკრიპტომა, ანუ ამ გენში არსებული ტრანსკრიპტების ნუსხა და გამოიკვეთა 5600-ზე მეტი გენი ამ ტრანსკრიპტომის ანალიზის საფუძველზე. So now just to imagine, we have a big file of tromil and a big file of diclofenac. So all the transcriptomic data over these 8 time points, a lot of data. And now we wanted to answer a question. We wanted to know, what is the difference between these two drugs? So now how do you answer such a question? You can do very simple statistics in the beginning. Sorry. And you can do something called cluster analysis in the beginning. But we had bigger ambition. We wanted to know, if you look at the whole inflammatory network, we wanted to map the tromil data to the inflammatory network, and we wanted to map the diclofenac data to the inflammatory network. And we wanted to know at the different time points, what's the difference between these two drugs? ძალიან ბევრი მონაცემი დაგვიგროვდა ტრაუმელის ჯგუფი ერთი მხრივ და ტრიკლოფენაკის ჯგუფი მეორე მხრივ და თითოეულ ჯგუფში დროის 8 სხვადასხვა მომენტში გაკეთებული მონაცემების ანალიზი და მათი შედარება გვინდოდა ერთმანეთთან. ნუ ერთი უფრო მარტივად შეიძლება გაკეთებული იყო უბრალოდ სტატისტიკური შედარება მოგვეხდინა ამ ორი ჯგუფის მონაცემების ერთმანეთთან, მაგრამ ჩვენ კიდევ უფრო მეტი ამბიცია გვქონდა, რომ დროის მიხედვით გვინდოდა შედარება თუ ამ 8 სხვადასხვა მომენტში აღებული მონაცემები დროში როგორ იცვლება ტრაუმელის ჯგუფში და დიკლოფენაკის ჯგუფში. Okay, but we had a challenge because if you look at the whole network, molecular network of acute inflammation, there was no computer tool that existed at this moment in time. So Heal partnered up with Rostock University and Harvard Medical School, and we developed the first disease map of acute inflammation and inflammation resolution. This is a web-based computer model of acute inflammation. It has all the molecules of acute inflammation, it has all the pathways, all the phenotypes. And the point of this web-based model is that you can put data into this and you can run simulations and run analysis on your data. და თითოეულ ეტაპზე იქ უამრავი სხვადასხვა მოლეკულა მონაწილეობდა ამ ანთების პროცესში, ანუ მთელი რუკა იყო შესადგენი ანთების პროცესის მოლეკულური და იმ დროს, როდესაც ამ კვლევას ვატარებდით, არ არსებობდა კომპიუტერული პროგრამა, რომელიც ამის გაკეთებაში დაგვეხმარებოდა, ამიტომ ჰელმა შესთავაზა პარტნიორობა ჰარვარდის სამედიცინო სკოლის როსტოკის უნივერსიტეტს, რომელიც დაგვეხმარა ასეთი კომპიუტერული სიმულაციების შედგენაში, ანუ შევადგინეთ ასეთი ელექტრონული, ანუ კომპიუტერული რუკები მთლიანი მოლეკულური პროცესისა ანთების დროს ყველა მოლეკულის როლი, მათი ურთიერთქმედება ერთმანეთთან, გზები მათი ერთმანეთთან ურთიერთქმედებისა ესეთი კომპიუტერული მოდელის სახით წარმოჩინდა. So what kind of analysis did we want to run? We wanted to run systems biology analysis. We wanted to run full network analysis. We wanted to see the impact of tromil and diclofenac on the whole network. So we analyze every single player in the network, how they interact, what emerges out of this. And you obviously have to have very sophisticated software to do this. And I'm going to show you in a moment the results of this comparison of tromil and diclofenac. და ამ რუკების გაანალიზებას ჭირდება ძალიან რთული კომპიუტერული სისტემა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა ეს გაგვანალიზებინა სისტემური ბიოლოგიის ხედვით, ანუ
თელა ეს უამრავი მოლეკულა, რომელიც ჩართული არის ამ ქსელში, თითოეულ მათგანზე ზემოქმედება გვინდოდა შეგვესწავლა ერთი მხრივ ტრაუმელის და მეორე მხრივ დიკლოფენაკის, ასე ვთქვათ, თითოეული მოთამაშე, რომელიც ამ უზარმაზარ მოლეკულურ ქსელში არის ჩართული, თითოეული მოლეკულა მასზე როგორ გავლენას ახდენდა ერთი მხრივ ტრაუმელი, მეორე მხრივ დიკლოფენაკი, აი ამის შედარება გვინდოდა სისტემური ბიოლოგიის მიდგომით და როგორც ვთქვით, რთული კომპიუტერული პროგრამები იყო ამისთვის საჭირო და ეხლა მალე გეტყვით თუ რა შედეგები დავინახეთ ამის ანალიზის შედეგად. And just by the way, before I share the results with you, the partnership between Heal and Rostock University in Germany and Harvard Medical School, we came to an agreement that we don't only do this for our research, but we made this tool available internationally for all researchers that are researching acute inflammation. It's even available to you. If you're conducting research on inflammation and you want to use this tool, please get hold of Professor Shmugia. He will get hold of me and I will give you access with pleasure. სანამ შედეგებზე გადავიდოდ, ერთ რამეს მინდა გავუსვა ხაზი, რომ ეს პარტნიორობა, რომელიც აგიღწერეთ ჰელს, როსტოკის უნივერსიტეტს და ჰარვარდის სამეცნიერო სკოლას შორის, ითვალისწინებდა იმას, რომ ამ თანამშრომლობით ჩატარებული კვლევის შედეგად მიღებული შედეგები უნდა ხელმისაწვდომი ხდარიყო ყველა იმ მეცნიერისთვის, რომელიც კვლევებს აგრძელდებდა ანთების დასრულების შესწავლის თვალსაზრისით და მათ შორის თქვენთვისაც სრული შემთხვევაში ისინი იქნება ხელმისაწვდომი, შეგიძლიათ მიმართოთ პროფესორ შამუგიას და ის მე დამიკავშირდება და მე მოგაწვდით მთლიანად ამ კვლევის შედეგებს. Okay, so let's look at the results. When we ran this analysis, the first thing that caught our attention was that tromel and diclofenac shared many molecular pathways, which was a bit surprising for us. But what was interesting, in nearly half of these pathways, tromel acted in the opposite direction. And this already told us that tromel has a unique action different to diclofenac. და რა შედეგები დავინახეთ, მოკლედ პირველ რიგში აღმოჩნდა, რომ ერთი მხრივ ტრაუმელი და დიკლოფენაკი ბევრ ამ მიკრომოლეკულურ კავშირს ამ მოლეკულებს შორის იზიარებენ, ანუ საერთო აქვთ ბევრი მათგანი, მაგრამ მეორე მხრივ თითქმის ნახევარში ამ ქსელის შემადგენელი მოლეკულური გზებისა, თითქმის ნახევარ შემთხვევაში ტრაუმელი პირიქით საპირისპირო მოქმედებით მოქმედებს, რაც საპირისპირო მიმართულებით მოქმედებს, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ანთების დროს მას აქვს სრულიად უნიკალური მექანიზმი, რომელიც განსხვავებულია დიკლოფენაკის, როგორც ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული საშუალების მექანიზმისაგან. And as a measure of activity, we look at fold change. And what was interesting, and all that you have to remember as important, is where we see most of the activity. For diclofenac, in the early hours, there was very pronounced activity. And then in the later hours, from 120 hours onwards, there was also pronounced activity. Tromel was a bit different. Tromel had some activity in the beginning, but tromel's pronounced activity started from 36 hours onwards, up to 72, up to 96, up to 120 hours, and even past that at 192. ერთ-ერთი საინტერესო, რაც დავინახეთ, ის რომ აქ შედარებულია, ესე იგი აქტივობები დიკლოფენაკისა ლურჯით და წითლით ტრაუმელის აქტივობები დროის მიხედვით და როგორც ხედავთ, დასაწყისში დიკლოფენაკის აქტივობა იყოს მკვეთრად გამოხატული და შემდეგ მან თანდათან დაიკლო, ხოლო ტრაუმელის შემთხვევაში აქტივობის მკვეთრი გამოხატვა დაიწყო 36 საათიდან სადღაც და ის გაგრძელდა 72, 96, 120 საათიც კი და ზოგ შემთხვევაში 192 საათიც კი. So then we had a dilemma, because just remember, we had more than 4 billion reads, we had more than 5,000 differentially expressed genes. How can I show you the results at 8 different time points and compare 2 drugs over the entire network in a way that is easy to comprehend the two? So the researchers at Rostock University developed an algorithm, and I'm going to show you the graph that it produces. And this graph allows us to take 2 or more drugs very quickly and analyze their impact at different time points on the inflammatory network.
აქ როგორც თქვი ძალიან ბევრი მონაცემი იყო, უამრავი მონაცემი იყო, 2 წამლის დროის სხვადასხვა მომენტში, როგორც თქვი 5000-ზე მეტი გენი იყო იქ გამოვლენილი და თითოეულ მათგანზე თავისებური მოქმედება ხდებოდა და ჩვენ დავდექით დილემის წინაშე ეს ასეთი უზარმაზარი რაოდენობით მონაცემები როგორ წარმოგვედგინა თქვენთვის აუდიტორიისთვის ისეთი სახით რომ ის თქვენთვის გასაგები და აღსაქმელი ყოფილიყო და ამაში ისევ დაგვეხმარენ როსტოკის უნივერსიტეტის მეცნიერები, რომლებმაც შეიმუშავეს ალგორითმი და ამ ალგორითმის საფუძველზე შედგა ეს დიაგრამები, სადაც უფრო თვალსაჩინოდ ჩანს განსხვავება ტრაუმელის და დიკლოფენაკის მოქმედებას შორის ამ მოლეკულებზე, ამ მოლეკულურ პროცესებზე და გენებზე. So we're not going to become experts in transcriptomics today, it's not the point. But I would like you to see on the left is tromil, on the right is diclofenac. And the first important point is when you see the red color, it means an upregulation, and when you see the blue color, it means a downregulation. So just visually, before I explain this to you, when you compare this to this, just from a visual perspective, you see tromil is upregulating mostly, and you see diclofenac is heavily downregulating. No, აქ როგორც ხედავთ, ორი წრე არის, ასე ვთქვათ. Smith. ტრაუმელი და დიკლოფენაკი მეორე მხრივ და სანამ უფრო დეტალურ განხილვაზე დავიდოდეთ ზოგადად, ესე იგი, წითლით ნაჩვენებია ეგრეთ წოდებული აპრეგულაცია, ანუ ფენოტიპის გამოხატვის სტიმულაცია, ხოლო ლურჯით დაუნრეგულაცია, ანუ მისი შემცირება. და უბრალოდ ვიზუალური შეხედვითაც ჩანს, რომ ტრაუმელის შემთხვევაში უფრო აპრეგულაცია არის გამოხატული, ხოლო დიკლოფენაკის შემთხვევაში უფრო დაუნრეგულაცია. So the first thing I would like you to pay attention to is this outer ring. This is the phases of acute inflammation. You have initiation, you have transition, you have resolution and homeostasis. And this is the most common definition of the phases of acute inflammation. Following, okay, let maybe to translate that first. შემდეგი, ესე იგი, 4 ასე ვთქვათ სეგმენტად არის დაყოფილი თითოეული წრე ანთების ფაზების მიხედვით. ეს ანთების ფაზები არის დაწყება, ანთების ინიციაცია, შემდეგ არის ტრანზიცია, ასე ვთქვათ, გადატანა ანთების, შემდეგ არის ალაგება, რეზოლუცია და ბოლოს ჰომეოსტაზი, ანუ საკუთარ არსებულ ჰემოსტაზთან დაბრუნება. And I apologize, it's not so clear to be able to read here, but you just have to trust me when I tell you that these radials are the phenotypes of inflammation resolution within the phases of acute inflammation. And we want to know what the drugs do to this phenotype. სამწუხაროდ ხა ამ ეკრანზე რატომღაც კარგად არ ჩანს და კარგად არ იკითხება ეს წრეები, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ საკმაოდ არის გამოხატული, რომ ფენოტიპების გამოხატვის ხარისხი არის განსხვავებული ტრაუმელის და დიკლოფენაკის შემთხვევაში. And these concentric circles that you see here are the time points. So we can see which phenotype and at which time point it's up or down regulated. ეს კონცენტრული წრეები გვიჩვენებს დროის მომენტებს, როგორც გითხარით, დროის 8 სხვადასხვა მომენტში იყო შესწავლილი და დროის მომენტების მიხედვით არის ნაჩვენები ამ ფენოტიპების გამოვლენა. And so what we learned from this in a summary is that tromil has a very stimulatory profile, diclofenac has an inhibitory profile, but in particular, tromil appears to stimulate immune cells, and in particular, the production of pro-resolving lipid mediators. And one can see that from the mirasins and protectins, the high upregulation, particularly at 120 and 192 hours, because these are the tissue repair phases in acute inflammation. და რა დასკვნა შეიძლება გამოვიტანოთ აქედან არის ის, რომ ტრაუმელს აქვს უფრო მკვეთრად გამოხატული მასტიმულირებელი ეფექტი ანთების დამასრულებელ მედიატორების წარმოებაზე და ანთების დასრულების პროცესზე უფრო მეტად ახდენს იგი სტიმულაციას და ეს განსაკუთრებით საინტერესოა, რომ ეს სტიმულაცია უფრო
გამოხატულია შედარებით მოგვიანებით მომენტებში დროის 120 საათზე, 192 საათზე, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის დრო, როდესაც იწყება ქსოვილის რეპარაცია და ჰომეოსტაზთან დაბრუნება. And notice as well, in the early phases, so this is at 12 hours, Tromil is not blocking Cox-Lox. It doesn't block prostaglandin E2. პირიქით, საწყის სტადიაზე, როგორც ხედავთ, 12 საათი 24 საათამდე, იგი არ ახდენს კოქსის ბლოკირებას. Also very interesting, we looked at important immune cells that are related to inflammation resolution and related to wound healing. And we saw, what we did was we looked at the genes that are responsible for the behavior of these cells. And we could analyze that gene activity and then predict how those cells behave. And already we saw at 72 and 96 hours very important behavior for Treg cells, which is very important for inflammation resolution and wound healing. ასევე დავაკვირდით იმუნურ უჯრედების აქტივობას, რომლებიც ანთების დასრულებასთან არის დაკავშირებული და მათ უნდა მოახდინონ ანთების დასრულების სტიმულაცია. მათზე ზეგავლენა შევადარეთ და დავინახეთ, რომ ტრაუმელის შემთხვევაში გამოხატული იყო სტიმულაციური მოქმედება ამ იმუნურ უჯრედებზე, განსაკუთრებით ტერეგულატორულ უჯრედებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესისათვის 72 საათიან პერიოდში დაახლოებით. And as I mentioned in the diagram before, red color is upregulation, blue color is downregulation. And just at a glance, look at 120 hours for both. If you look at diclofenac, it is strongly downregulating at 120 hours. This is tissue repair phase. And if you look at Tromil, there's a strong upregulation. And when we study the gene activity, the biomarkers for these immune cells, what it teaches us is that Tromil has an effect on the migration of these immune cells and on the tissue repair. შეგახსენებთ, რომ წითლით არის ნაჩვენები აპრეგულაცია, ანუ სტიმულაცია, ხოლო ლურჯით დაუნრეგულაცია, ანუ ინჰიბირება, ამ ანთების დამასრულებელი პროცესის და რეპარაციის პროცესის და როგორც ხედავთ, მოგვიანებით სტადიაზე 192 საათზე ტრაუმელს უკვე მკვეთრად არის დაწყებული ტრაუმელის აპრეგულაცია, სტიმულაცია, იგი ახდენს ქსოვილის რეპარაციის სტიმულაციას ამ სტადიაზე. ხოლო დიკლოფენაკის შემთხვევაში კი პირიქით, ამ გვიან სტადიაზე პირიქით დაუნრეგულაცია იწყება. ანუ ის აქტიური იყო პირველ საათებში კოქს ინჰიბიციის თვალსაზრისით, მაგრამ შემდეგ უკვე რეპარაციის პროცესზე დაუნრეგულაცია დაიწყო. მაშინ, როდესაც ტრაუმელის შემთხვევაში პირიქით ამ გვიან სტადიაზე დაიწყო კარგი სტიმულაცია რეპარაციული პროცესისა. So a last glance at these results. If you look again at 120 hours, and I just picked 6 phenotypes, netosis, apoptotic cell clearance, prostaglandin synthesis, T-cell response, M2 phenotype behavior, and autophagy. You can see immediately when you look at diclofenac and you compare diclofenac to Tromil, diclofenac is heavily downregulating these phenotypes, and Tromil is heavily upregulating these. The message you can take away from this is, unfortunately, in the tissue repair phases and the final resolution phases of acute inflammation, Tromil is having an inhibitory effect. Not Tromil, diclofenac's having an inhibitory effect, whereas Tromil is having a stimulatory effect. აქ შედარებულია უკვე ანთების დასრულების სტადიაში 120 საათის შემდეგ შედარებულია დიკლოფენაკის და ტრაუმელის მოქმედება 6 სხვადასხვა ფენოტიპზე, რომელიც შევარჩიეთ, ეს იყო ნეკროზი, აპოპტოზური უჯრედების კლირენსი, პროსტაგლანდინების სინთეზი, წეუჯრედოვანი პასუხი, M2 ფენოტიპი და აუტოფაგია და როგორც ხედავთ, ყველა ამ ფენოტიპურ გამოვლინებაზე ანთების დასრულების სტადიაზე 120 საათის შემდეგ დიკლოფენაკს აქვს მაინჰიბირებელი მოქმედება ანთების დასრულებაზე. მაშინ, როდესაც პირიქით ტრაუმელი ახდენს მასტიმულირებელ მოქმედებას ანთების დასრულების პროცესზე. So the important point, I have one last slide and then the important point. I want to make a bridge for you between inflammation and pain, because I'm sure many of the colleagues here are not only treating patients with acute inflammation, but they're treating patients with pain. And there's a strong relationship between acute inflammation and pain. So colleagues at McGill University last year published a paper,
And my recommendation to you, if you haven't read this paper, please read it. It's by Parisian et al., and you will get all the citations from Professor Shamuglia. This is well worth reading. I want to summarize this paper quickly for you because it is a little bit mind-blowing. ერთი კიდევ რაც მინდა დავამატოს სანამ საბოლოო დასკვნებამდე გადავიდოდეთ ტკივილთან მინდა კიდევ კავშირები გავავლოთ იმიტომ რომ ზოგიერთი თქვენგანი შეიძლება ნაკლებად აქვს საკონფერენციას პაციენტებთან რომლებიც მწვავე ანთების მდგომარეობაში იმყოფებიან მაგრამ შეიძლება მათ ჰქონდეთ მწვავე ტკივილი და ესეც უნდა ვიცოდეთ რომ ეს ორი ძალიან ურთიერთდაკავშირებულია ერთმანეთთან და ტკივილის შემთხვევაშიც რელევანტური იქნება ის საკითხები რაზეც ვისაუბრეთ ამ მხრივ ძალიან საინტერესოა შარშან ჩატარებული კვლევა პარიზიანის და მისი თანაავტორების მიერ შარშან გამოქვეყნებული უბრალოდ რომელიც ასევე ხელმისაწვდომი იქნება პროფესორ ჩამუგიასთან თუ თქვენი ინტერესი იქნება და მე გირჩევთ რომ აუცილებლად გაეგრძნოთ ამ კვლევას იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო შედეგები აქვს მას. So what these researchers highlight for clinicians or what they suggest is that how we treat acute pain could be wrong. And what they wanted to do was study the molecular and cellular mechanisms between the transition of acute low back pain to chronic low back pain. They wanted to understand why with some patients acute low back pain disappears and with other patients you have persistent chronic low back pain. That's right. კერძოდ კლინიცისტებისთვის რა მხრივ შეიძლება იყოს საინტერესო ეს სტატია არის რომ იგი სრულად ახალ პერსპექტივას ვთავაზობს ტკივილის მკურნალობის შესახებ და გვეუბნება რომ შეიძლება სრულად არასწორი იყოს ის თუ როგორ მკურნალობთ მწვავე ტკივილს კერძოდ მათ შეისწავლეს მოლეკულური და უჯრედული მექანიზმები რომლებიც მოქმედებს ეგრეთ წოდებულ ტრანზიციის მომენტში ანუ როდესაც მწვავე ტკივილი გადადის გადაიზრდება ქრონიკულ წელის მწვავე ტკივილი გადადის წელის ქრონიკულ ტკივილში და რატომ ხდება და რა განსხვავება არის იმ პაციენტებს შორის ერთი მხრივ რომლებიც შემთხვევაში მწვავე ტკივილი ალაგდება და უკვალოდ გაქრება, ხოლო მეორე შემთხვევაში მწვავე ტკივილი არ გაივლის და გადაიზრდება ის წელის ქრონიკულ ტკივილში. აი რა განსხვავებაა ამ პაციენტებს შორის და რა არის მოლეკულური და უჯრედული მექანიზმები, რომელიც ამ მომენტში მოქმედებს. And they used 4 models to do this analysis. They did a transcriptome analysis of peripheral immune cells in 98 patients with acute low back pain. They also took a patient cohort with temporomandibular disorder. They used this as a comparison, as a control, and they took some rodent pain models, and they also took a massive data from a UK biobank where NSAIDs have been prescribed for chronic pain. ამ კითხვაზე პასუხის გასაცებად 4 სხვადასხვა მოდელი გამოიყენეს ამ კვლევარებმა. პირველ რიგში ეს იყო 98 პირის ტრანსკრიპტომის ანალიზი პერიფერულ იმუნურ უჯრედებში წელის მწვავე ტკივილის დროს. ასევე შეისწავლეს კიდევ ერთი ტკივილით მიმდინარე მდგომარეობა საფეთქელ ქვედაყბის სახსრის ტკივილი პაციენტთა კოჰორტა შეისწავლეს ამ დაავადების მქონე, ასევე შეისწავლეს მღრღნელის მოდელებზე ტკივილი და დიდი ბრიტანეთის ბიობანკში არსებული დიდი გენომური კოჰორტის ანალიზი მოახდინეს. And I want to summarize the results for you because I have to be honest, for me, when I read this paper, it was completely mind-blowing. So the first thing that they found was that acute inflammation is protective against persistent chronic pain. Think about that. და შედეგები რა იყო ამ კვლევის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემთვის იყო მართლა ძალიან გასაოცარი ესეთი შედეგები მიიღო ამ კვლევამ. პირველ რიგში ის, რომ აღმოჩნდა, რომ მწვავე ანთებით რეაქციას აქვს დამცავი ეფექტი ქრონიკულ ტკივილზე გადაზრდის პრევენციისთვის. So how did they come to this conclusion? Listen how clever they were. In these rodent pain models, in the acute inflammation phase, they took away neutrophils. And these animals had pain persistence. And in the same animals, they put the neutrophils back in. And there was no more pain persistence.
ესე იგი, ეს შესწავლეს მღრღნელებზე ჩატარებული კვლევის ის ნაწილი, რომელიც მღრღნელების მოდელზე იყო ჩატარებული, გააკეთეს შემდეგი მღრღნელებში, რომლებსაც ჰქონდათ მწვავე ტკივილი, მოაცილეს მათ ნეიტროფილები და ასეთ მღრღნელებში ტკივილი გაგრძელდა დიდხანს და ქრონიკული გახდა, ხოლო იმათ, რომელთაც უკან შეუყვანეს ნეიტროფილები, იმ შემთხვევაში ტკივილი გაქრა. And in this biobank, this massive database, they analyzed the correlation of NSAIDs, particularly diclofenac, to chronic pain. So they wanted to see in the patients that had chronic pain, who had diclofenac or any other NSAID. And you know what they found was? NSAIDs that were prescribed in the beginning of inflammation had an analgesic effect in the beginning of inflammation, but most of those patients had persistent pain after that use. ასევე ის ბიობანკი დიდი ბრიტანეთის მონაცემთა ბაზა, რომელიც შეისწავლეს უზარმაზარი ბაზა იყო მონაცემებისა და შეისწავლეს ქრონიკული წელის ტკივილის მქონე პაციენტებში დიკლოფენაკის გამოყენებასთან კორელაცია. ანუ საწყის მწვავე ფაზაზე, ტკივილის დაწყების ფაზაზე ჰქონდათ თუ არა მათ გამოყენებული დიკლოფენაკი და როგორც აღმოჩნდა, იმ პაციენტებში, რომლებიც ანთების დაწყებისთანავე იყენებდნენ დიკლოფენაკს, ეს ხელს უწყობდა მწვავე ანთების ჩაქრობას და მწვავე ტკივილის გავლას. მაგრამ ამ პაციენტებში უფრო მეტად იყო გამოხატული ქრონიკული წელის ტკივილი. So they conclude failure to initiate a proper inflammation response will lead to chronic pain. And they reiterate in their paper what Professor Serhan said many years ago, that the beginning of inflammation programs the end. What you advise your patient and prescribe in the beginning of inflammation will have an impact on whether this patient resolves and whether there's chronic pain. It's not a good idea to prescribe NSAIDs for pain. და მათ დაასკვნეს, რომ ამ პაციენტებში, რომელშიც არასტეროიდული ანთების ნაწარმოების საშუალებით ხდებოდა ანთების ნორმალური მიმდინარეობის დათრგუნვა, იქ ვერ ხდებოდა ანთების დასრულება და გადადიოდა ქრონიკულ მდგომარეობაში. და ეს სრულ შესაბამისობაში იყო იმ ფრაზასთან, რომელიც სულ დასაწყისში ვახსენე, პროფესორ სერჰანის ფრაზა, რომ დასაწყისი დააპროგრამებს დასასრულს. ანუ დასაწყისში არასწორმა მკურნალობამ შეიძლება დააპროგრამოს ანთების დასრულების შეუძლებლობა და ეს იმას მიუთითებს, რომ საწყის სტადიაზე ტკივილის ჩაქრობისთვის არ უნდა გამოვიყენოთ არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები. So I want to leave you with the following thoughts. Physiology and inflammation is complex. And in this complexity, it's very important that the full inflammation occurs and that resolution takes place. If inflammation doesn't run properly, it will be consequent with non-resolving inflammation, and this can also lead to chronic pain. And doctors have two options. You either have an anti-inflammatory strategy, therapeutic strategy, or you have a pro-resolving therapeutic strategy. And my advice to you, when possible, depending on the patient, focus on a pro-resolving strategy. And Tromil is an excellent option with very good evidence. დასკვნები მდგომარეობს იმაში, რომ ანთება არის ძალიან რთული დინამიური პროცესი, რომელიც ბევრ სხვადასხვა კომპონენტს მოიცავს და ერთი მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ იმან უნდა გაიაროს, ასე ვთქვათ, სრული ციკლი, ანუ ანთების დასრულება უნდა მოხდეს, მწვავე ანთების დასრულება, რომ იგი არ გადავიდეს დაუსრულებელ ქრონიკულ ანთებაში და დასაწყისი განაპირობებს მის შემდგომ მიმდინარეობას და დასრულებას. ამიტომ აქ ექიმებს ორი არჩევანი აქვთ, შეიძლება აირჩიონ ანთების დასრულებისთვის ანთების საწინააღმდეგო მიდგომა, ან პირიქით ანთების დამასრულებელი მედიატორების მასტიმულირებელი მიდგომა. და ზოგიერთ პაციენტიდან გამომდინარე შეიძლება სწორედ უფრო მეტად მიზანშეწონილი იყოს არა ანთების საწინააღმდეგო, არამედ ანთების დამასრულებელი ანთების დასრულების პროცესის მასტიმულირებელი მიდგომა და ერთ-ერთი კანდიდატი სწორედ ამ პროცესის სტიმულაციისთვის შეიძლება იყოს ტრაუმელი. So that concludes the inflammation part of my presentation. I would like to say I am very impressed how much our interpreter can remember on each point.
I wouldn't be able to do what you're doing. Thank you very much. ხო, დიდი მადლობა, ეს იყო, ესე იგი, პირველი ნაწილი, ანუ ანთებასთან დაკავშირებული მოხსენება ანთების და მისი რეზოლუციის შესახებ. Thank you. Oh, it's not synchronized. This must go back one. Go on to non-alcoholic fatty liver disease, and it's a topic like inflammation resolution. I have a really a passionate view on this topic. Can I get an indication from the audience how many gastroenterologists are in the audience? მეორე მოხსენება შეეხება ღვიძლის არაალკოჰოლურ ცხიმოვან დაავადებას, რომელიც ჩემთვის განსაკუთრებულად საინტერესოა ეს დაავადება და მასთან დაკავშირებული ასპექტები. თუ შეიძლება რომ მანიშნოთ დარბაზიდან გასტროენტეროლოგები, რომლები ბრძანდებით. Put your hand up, please. ხელი რომ აწიოთ, თუ შეიძლება გასტროენტეროლოგებმა. Only one? Two or three? Well, I hope that this presentation is going to speak to your heart. And I hope that I'm going to do a good job for you. Can you put your hand up? How many general practitioners are in the audience, მაშინ please? ზოგადი პრაქტიკის ექიმებმა რომ აწიოთ ხელი თუ შეიძლება. And general practitioner, family doctor? ოჯახის ექიმები და თერაპევტებიც ალბათ იგულისხმება. I love all doctors, but the one that I have the most admiration for is the family doctors, and I acknowledge the family doctors here. მე ყველა ექიმი მიყვარს, მაგრამ განსაკუთრებული პატივისცემა მინდა გამოვხატო ოჯახის ექიმების მიმართ. და იმედი მაქვს, რომ მიუხედავად იმისა, რომ გასტროენტეროლოგები ბევრი არ არიან დარბაზში, მიუხედავად ამისა, იმედია მაქვს, რომ ეს პრეზენტაცია საინტერესო იქნება და თქვენს გულებთან ახლოს მოვა. And I would like to say this is applicable to all the doctors here, but particularly the family doctors. If I'm sharing something with you that you maybe had a different view on, then I think there will be some benefit here. And please feel encouraged to chat to me in the break or afterwards. But this is, I think, also a very important topic when we think about the epidemic that's coming. და ასე მინდა მოგმართოთ, რომ თუ ეს საკითხი საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ მე თუ სრული გექნებათ კითხვები დამისვათ და გამესაუბროთ თუნდაც შესვენების დროს და ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს იმ ეპიდემიის თვალსაზრისით, რომელიც გვიახლოვდება. Okay, so to start this journey off and to make sure we're talking about the same thing, when we speak about non-alcoholic fatty liver disease, we're speaking about a spectrum of states of liver disease. And this is, we're talking about from a fatty liver to an inflamed liver that has fibrosis. This is what we mean when we talk about non-alcoholic fatty liver disease. პირველ რიგში, რომ ასე ვთქვათ, ტერმინოლოგიაზე შევთანხმდეთ და დავrწმუნდეთ, რომ ერთ და იგივე ენაზე საუბრობთ, ჩამოვაყალიბოთ, რომ როცა ვსაუბრობთ ღვიძლის არალკოჰოლური დაავადების შესახებ, ეს არის სპექტრი მდგომარეობებისა, დაწყებული ღვიძლის ცხიმოვანი გადაგვარებით არალკოჰოლური ცხიმოვანი ღვიძლი, რომელიც შემდეგ უკვე გადადის ანთებით პროცესში და ციროში. So, of course, it doesn't end there.
You start with a normal liver. Various things take place. You have fatty deposition in the liver. You have inflammation in the liver. You have fibrosis, eventually cirrhosis and hepatocellular carcinoma. So this is, of course, the well-known progression. We focus in non-alcoholic fatty liver disease between fatty liver and inflamed liver with fibrosis. ამ სლაიდზე ნაჩვენებია მთელი ციკლი იმ პროცესებისა, რომელიც შეიძლება მოხდეს დაწყებული ნორმალური ღვიძლის მდგომარეობიდან, ან ნორმალური ღვიძლი, შემდეგ გადადის ცხიმოვან ღვიძლში, შემდეგ ჰეპატიტი, შემდეგ ციროზი, ანუ ფიბროზი და ბოლოს შეიძლება დასრულდეს ჰეპატოცელულური კარცინომით, მაგრამ აი ამ ტერმინის ქვეშ, რომელსაც ეხლა ვისაუბრებთ, ღვიძლის ცხიმოვანი დაავადება არალკოჰოლური, აქ აი შუა სამ მდგომარეობას მოვიაზრებთ და ეს იქნება ჩვენი საუბრის თემა. არალკოჰოლური ცხიმოვანი ღვიძლი, სტეატოჰეპატიტი და ციროზი, ანუ ფიბროზი. So I want to tell you a story, and in English I want to tell you, I want to come clean with you, I want to be honest with you, and that we didn't start this research program on NAFLD because Heal somehow wanted to contribute to the management of NAFLD. This was not where the story started. In 2015, we published on our bioregulatory systems medicine concept. We have a publication in Frontiers, and we have a microsite on this. If you haven't read the paper, I recommend it. We published on this concept, and there were now scientific gaps that we needed to fill. One scientific gap was disease evolution. We needed to show that our drugs could have an impact on disease evolution. But the other gap that we had was to show that a multi-component, multi-target medicine is preferable to a single molecule, single target medicine. პირველ რიგში მინდა ასე ვთქვათ აღიარება გავაკეთო ესეთი, რომ რატომ დაიწყო ზოგადად ჰელმა ამ მდგომარეობის შესწავლა. ეს იმიტომ არ ყოფილა, რომ მაინც და მაინც კონკრეტულად ეს ღვიძლის არალკოჰოლური დაავადება აინტერესებდა და მის სამეცნიერო კვლევაში უნდა რაღაც წვლილი შეეტანა თავიდანვე ამ კონკრეტულ დაავადებაზე. არამედ დაიწყო იმითი, რომ 2015 წელს ჰელმა გამოაქვეყნა კონცეფცია ბიორეგულაციულ სისტემური მედიცინის ესეთი მთლიანი კონცეფცია, რომელმაც გამოაჩინა, რომ არსებობდა გარკვეული ხარვეზები სამეცნიერო ცოდნაში, რომლების შევსებაც გახდა საჭირო და ეს იყო ერთი მხრივ პარადიგმა დაავადების ევოლუციის შესახებ, ანუ გვეჩვენებინა როგორ მონაწილეობს ეს სისტემური ბიოლოგიის მიდგომა დაავადების ევოლუციის პროცესში და მეორე ხარვეზი იყო ცოდნა მრავალკომპონენტიანი, მრავალმიზნობრივი მკურნალობის შესახებ და დაგვედასტურებინა, რომ მრავალკომპონენტიანი, მრავალმიზნობრივი მიდგომა უკეთესია ერთ მიზანზე და ერთ კომპონენტის მკურნალობაზე გათვლილ მიდგომასთან შედარებით. So we were looking for experimental models to prove these concepts. And one experimental model that we came across was non-alcoholic fatty liver disease. So we looked for an animal model of this. And the first model that we picked was the so-called STAM mouse model. The point I want to make to you is that our objective was not about the management of NAFLD. Our objective was to see whether we could change disease evolution. We just picked NAFLD because it's a disease where you can clearly map molecular, cellular, and other morphological change very clearly through the phases. And serendipitously, without our intention, we found very interesting results for HEPA-COMP, which is what I would like to share with you today. და აი ამ ხარვეზების შესავსებად დავიწყეთ რაღაცა გარკვეული მოდელების ძებნა, რომელზეც ვაჩვენებდით, ჩავატარებდით ამ კვლევას და შევისწავლიდით ამ პარადიგმებს რომელიღაც მოდელზე და უბრალოდ შეირჩა ეს ერთ-ერთ მოდელად, შეირჩა ეს ღვიძლის ცხიმოვანი დაავადების შემსწავლელი, ეგრეთ წოდებული STAM მოდელი, ცხოველებზე ჩატარებული მოდელი, რომელიც ამ კონკრეტულ დაავადებას შეისწავლიდა და ავარჩიეთ ეს მოდელი, როგორც გითხარით, არა იმიტომ, რომ კონკრეტულად ეს დაავადება გვაინტერესებდა, არამედ ზოგადად დაავადების ევოლუციის პროცესის შესწავლა გვინდოდა და ის გვინდოდა, რომ ჩაგვერთო ჩვენს სამეცნიერო კვლევაში ეს მოდელი და
რადგანაც შემთხვევით მასზე შევაჩერეთ არჩევანი, შემდეგ ძალიან საინტერესო რაღაც აღმოჩნდა, რომ სწორედ ამ მოდელის შესწავლისას ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები დავინახეთ და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები აღმოვაჩინეთ, შეიძლება ითქვას ასეთი ბედნიერი შემთხვევითობის წყალობით. So we used two models. We used something called the STAM model, mouse model, and there we wanted to first test whether hepacomp has an antifibrotic effect. And I can already tell you it's not published yet. We're busy with the manuscript at the moment. So I will share with you unpublished results, and hopefully in the next month or two we publish. But we can show with hepacomp there is an antifibrotic effect, and I will show you histology slides to demonstrate it. ორი მოდელი შევისწავლეთ, ერთი იყო როგორც ვახსენე STAM მოდელი, რომელიც არის თაგვებზე, არსებობს ეს მოდელი და შევისწავლით ჰეპარკომპოზიტომის ანტიფიბროზულ მოქმედებას თაგვებში და ეს ჯერ არ არის გამოქვეყნებული ეს კვლევა, ამჟამად ვმუშაობთ მანუსკრიპტის სტადიაშია ჯერ და არ არის გამოქვეყნებული ოფიციალურად, თუმცა მე თქვენ ახლა გაგიზიარებთ ამ ჩვენს გამოუქვეყნებელ შედეგებს და გაჩვენებთ როგორი ანტიფიბროზული მოქმედება აქვს ჰეპარკომპოზიტუმს. So when we did the first experiment, you can see in terms of the evolution of NAFLD, we were really focusing on the latter part of NAFLD. This is where there's fibrosis in NASH. And we wanted to know whether hepacomp had an effect earlier on. This became very important for us. And to do this, we used a different model called the LDLR-laden mouse model. And in the LDLR-laden mouse model, you can measure various parameters with your drug. And we could see two things with hepacomp. Hepacomp could reduce the cholesterol, free cholesterol in the liver, and it could reduce inflammation in the liver. მანამდე რაზეც იყო აქცენტი უფრო იყო მოგვიანებით სტადიებზე ამ პროცესის ამ სპექტრის ჰეპატიტის ანუ ანთების და ციროზის სტადიებზე ხდებოდა ჩარევა და ჩვენ დაგვაინტერესა ხომ არ არის შესაძლებელი უფრო ადრეულ სტადიაზე ჩავერიოთ ჰეპარკომპოზიტომის საშუალებით და უფრო ადრეულ სტადიაზე მოვახდინოთ ზეგავლენა და ამისთვის გამოვიყენეთ მეორე მოდელი, ეგრეთ წოდებული ლეიდენის მოდელი, რომლის საშუალებითაც შევისწავლეთ ჰეპარკომპოზიტომის მოქმედება ადრეულ სტადიებზე ცხიმოვანი დაავადების სპექტრისა და ორი რამ გამოვავლინეთ ღვიძლში თავისუფალი ქოლესტერინის შემცველობის შემცირება და ანთების დაქვეითება ჰეპარკომპოზიტუმის მოქმედების შედეგად. And I would like you to pay special attention to the timing. When I go through the results with you, we have on the one hand an effect towards the end of NAFLD, the fibrosis in NASH, but we also have an effect on the early fatty cholesterol deposition in the liver. And that period is very, very important to us, and I'm going to tell you why. So just to reiterate that, can we make a difference in patients right in the beginning of the evolution of this disease when there's initial fatty deposition? This is the question. Of course, if we can have an effect on fibrosis later, it's positive. But a lot of these patients go undetected and progress further. If we can make a difference in the therapeutic window far earlier, this would be amazing. აქ შედეგებს, როდესაც ვუყურებთ, ხედავთ, რომ ეფექტი გამოხატულია ორ სხვადასხვა დროის პერიოდში. არის ეფექტი გამოხატული ჰეპატიტის და ფიბროზის სტადიაზე, რაც თავისთავად, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მაგრამ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეფექტის გამოხატვა შეიძლება დაიწყოს უფრო ადრეულ სტადიაზე, ღვიძლის ცხიმოვანი შეცვლის სტადიაზე და ეს იყო სწორედ ჩვენი კითხვა, რომ რამდენად არის კითხვა, ჩვენ თავს დავუსვით, რამდენად არის შესაძლებელი, რომ დაავადების მიმდინარეობის ცვლილება მოვახდინოთ უფრო ადრეულ სტადიაზე, ცხიმოვან სტადიაზე. რა თქმა უნდა, ეს თუ დასტურდებოდა, ეს ძალიან დიდი შედეგი იქნებოდა კლინიკური თვალსაზრისით. So just consider the prevalence of NAFLD, and I don't know if you've done any recent reading on non-alcoholic fatty liver disease, but it's becoming an epidemic. If you look at every continent there, and you look at the prevalence, and you look at the global prevalence of 25% of adults, this is absolutely earth-shattering prevalence.
პირველ რიგში შევეხოთ ამ დაავადების ღვიძლის არალკოჰოლური ცხიმოვანი გადაგვარების და სტეატოჰეპატიტის გავრცელებას, პრევალენტობას მსოფლიოში თუ შევხედავთ, დარწმუნდებით, რომ შემთხვევით არ ვახსენე ეს სიტყვა ეპიდემია, ეს არის ფაქტიურად ეპიდემია, იწყება ამ მდგომარეობის პროცენტული მაჩვენებლები არის საკმაოდ მაღალი მსოფლიოს უმეტეს ნაწილებში. And one point I would like to make, which I think you are very aware of, NAFLD doesn't occur on its own. It often has associated conditions like obesity, type 2 diabetes, insulin resistance. And the problem is that these conditions in themselves trigger and drive NAFLD more. So if a patient doesn't yet have NAFLD or even fatty liver and they're obese, and they have insulin resistance, and they have a high fatty diet, and they don't do exercise at all, then they are at high risk as well of getting NAFLD or driving the disease when they have it. ერთი რამ კიდევ რასაც მინდა ხაზი გავუსვა არის ის რომ ღვიძლის ცხიმოვანი დაავადება როგორც წესი არ არის იზოლირებულად, არამედ სხვა დაავადებებთან მდგომარეობებთან ერთად კომბინაციაში გვხდება მეტაბოლურ დაავადებებთან, როგორც არის სიმსუქნე, ინსულინ რეზისტენტობა და ტიპი 2 დიაბეტი, დისლიპიდემია და ეს დაავადებები თავის მხრივ კიდევ უფრო აუარესებენ ღვიძლის ცხიმოვანი დაავადების მიმდინარეობას. ანუ იმ პაციენტებში, რომლებსაც არ აქვთ ღვიძლის ცხიმოვანი დაავადება, მაგრამ აქვთ ეს სხვა ჩამოთვლილი დაავადებები, შეიძლება ამ დაავადებებმა გამოიწვიოს ღვიძლის ცხიმოვანი დაავადება, ხოლო იმ პაციენტებში, რომელთაც უკვე აქვთ ღვიძლის ცხიმოვანი დაავადება, გააუარესოს მისი მიმდინარეობა. And the clinical relevance of this is as follows. NAFLD currently is considered a manifestation, and a hepatic manifestation of metabolic syndrome. And so what's very important for clinicians is that you can't only treat NAFLD. You need to treat the obesity, you need to treat the type 2 diabetes, the insulin resistance, the poor diet and lifestyle. And we'll come to that in a moment because it's not so easy. და მნიშვნელოვანია ხაზი გავუსვათ იმას, რომ აქედან გამომდინარე ღვიძლის ცხიმოვანი დაავადება არის არა დამოუკიდებელი დაავადება, არამედ ის არის ნაწილი მეტაბოლური სინდრომისა, რომლის სხვა კომპონენტებს შეადგენს ეს ჩამოთვლილი სიმსუქნე, ინსულინ რეზისტენტობა, დიაბეტი და ასე შემდეგ. ამიტომ მკურნალობაც ცალკე ღვიძლის ცხიმოვანი დაავადების პრინციპში შეუძლებელია. მას უნდა ვუმკურნალოთ ამ სხვა ჩამოთვლილ დაავადებებთან ერთად და ამავე დროს ვიმუშაოთ დიეტის შეცვლაზე და ცხოვრების უმოძრაო წესთან ბრძოლაზე და ამ საკითხებს მე ცოტა ხანში ისევ დაუბრუნდები, იმიტომ რომ ეს არც ისე ადვილი არ არის. And the pathophysiology and pathogenesis of NAFLD, and I think our professors in the audience can tell you, is very complicated. What I want to do is touch on a few points that are important for clinicians to be aware of. So I will make a summary of the pathogenesis, and I'm hoping our gastrointestinal specialist colleagues will be able to tell me you are doing it correctly or we think you are wrong. საკმაოდ რთულია პათოგენეზი და პათოფიზიოლოგია ამ მდგომარეობებისა და ეხლა მინდა რამდენიმე კლინიკურად მნიშვნელოვან საკითხზე გავამახვილო ყურადღება თუ ეს პათოგენეზი და პათოფიზიოლოგია კლინიკურად როგორ გადმოითარგმნება კლინიკურად მნიშვნელოვან საკითხებში და ჩემი გასტროენტეროლოგი კოლეგები მეტყვიან თქვათ რამდენად სწორად ამას ვაკეთებთ. I must apologize, the writing is quite small so it didn't come out clearly. But I will do it from memory and try to summarize for you what is important to remember as a clinician. ბოდიშკიხით რომ ესეთი წვრილი ნაწერია და არ იკითხება კარგად, მაგრამ მე შევეცდები ზეპირად მოგახსენოთ თუ რაზე უნდა გამახვილდეს აქ ყურადღება და რა არის თქვენთვის როგორც კლინიცისტისთვის მნიშვნელოვანი. So like every disease, there's genetic susceptibility. This is clear with NAFLD. But the environment plays a big part as well. So this is air pollution, this is smoking, this is diet and lifestyle that's taking place. And maybe you do that because otherwise. როგორც ყველა დაავადების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გენეტიკას აქვს თავისი როლი, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ითქვას, რომ გარემოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი და ამაში ბევრი რაღაცა შედის, გარემოს დაბინძურება, თამბაქოს წევა, კვება და ასე შემდეგ. And what also predisposes patients are demographics.
So we know, for example, patients that are not eating properly, patients that have high-fat diets and high-energy nutrient diets. We know patients that don't do any exercise, that are sedentary. These are all the patients that are highly susceptible. მეტაბოლიზმი და დემოგრაფიაში იგულისხმება ის დემოგრაფიული მახასიათებლები, ასე ვთქვათ, და ცხოვრების წესი იმ პაციენტებისა, რომლებიც უფრო მეტად რისკის წინაშე დგანან ამ დაავადების განვითარების, რომლებიც მაღალკალორიული და არაბალანსირებული დიეტით იკვებებიან, ცხოვრების უმოძრაო წესი აქვთ და ასე შემდეგ. Okay, so let's go quickly step by step and see what's happening in the liver and why this is such a problem. Let's start from the diet. Let's imagine there's a patient that's eating, and I'm unfortunately one of those patients. Let's imagine a patient is eating high-fat diet, the patient's having a high-energy nutrient diet. The consequence of this immediately is increased adipose tissue, increased lipolysis, and in particular de novo lipolysis. ესე იგი რა როგორ ახდენს ნაბიჯ ეს ფაქტორები დაავადების წარმოშობაში როგორ იღებს მონაწილეობას წარმოვიდგინოთ პაციენტი რომელიც მათ შორის ესეთი ადამიანი ვარ რომელიც იკვებება მაღალკალორიული დიეტით ცხიმების მაღალი შემცველობა არის მის საკვებში და ესეთ ადამიანს სწრაფად ვითარდება ცხიმოვანი ქსოვილის დაგროვება და ლიპოლიზი. So increased lipolysis leads to increased free fatty acids. And if there's increased free fatty acids, there'll be an increased deposition of these fats in the liver. This is the beginning of fatty liver. და ადამიანს რომელსაც აქვს ლიპოლიზის მაღალი დონე მას უგროვდება დიდი რაოდენობით თავისუფალი ცხიმოვანი მჟავები და ეს თავისუფალი ცხიმოვანი მჟავები მიდის ღვიძლში და იქ ჩალაგდება და სწორედ ეს არის პირველი განმაპირობებელი ფაქტორი ღვიძლის ცხიმოვანი დაავადების განვითარების. But the question is, why is there inflammation? And the reason is, if there's an increase in free fatty acids, there's also an increase in lipid oxidation, there's an increase in reactive oxygen species, and a consequence of that is activation of hepatic stellate cells. მაგრამ რატომ დაერთვის ამას ანთება? აქ ასეთი საკითხია, რომ რადგანაც არის დიდი რაოდენობით თავისუფალი ცხიმოვანი მჟავები, ასევე მიმდინარეობს ინტენსიურად ლიპიდების ოქსიდაცია, დიდი რაოდენობით არის გამოხატული ჟანგბადის ოქსიდაციური რეაქტიული სახეობები და ეს მონაწილეობს ანთებითი პროცესის განვითარებაში. And if hepatic stellate cells are activated, there's deposition of collagen and fibrosis. და ამ ცხიმოვანი პროცესების აქტივაცია შემდეგ გადადის ფიბროზის მდგომარეობაში. But here there's another interesting dimension, and this is now relatively new. Something I didn't think about when I was a young doctor and student, and this is dysbiosis. So not only does a poor diet affect you in terms of the amount of fats and nutrients, but in terms of your microbiome. And if there's dysbiosis, then we've got a problem because there's decreased short-chain fatty acids and increased gut permeability. მაგრამ კიდევ არის ერთი კომპონენტი, რომელიც შედარებით ახალია და რომელზეც თქვათ მე როდესაც სტუდენტი ვიყავი და ვსწავლობდი მედიცინას, მაშინ ამაზე არ ბახულდებოდა ყურადღება. ეს არის ნაწლავის დისბიოზი და არასწორი დიეტა არა მხოლოდ ცხიმოვანი მჟავების დაგროვების სახით ახდენს გავლენას ჩვენზე, არამედ იგი მონაწილეობს დისბიოზის ჩამოყალიბებაში და ამ დროს იზრდება ნაწლავის კედლის განვლადობა. And if there's increased permeability of the gut, then you have a phenomenon called bacteria translocation. So bacteria find their way into the liver, and also the products of bacteria find their way into the liver. And the problem with that is it causes immune cell activation. და როდესაც ნაწლავის კედლის განვლადობა არის მომატებული, ეს იწვევს პროცესს, რომ ბაქტერიების მიგრაცია ხდება, ღვიძლში ხდება ეს ბაქტერიები, თავად ბაქტერიები და ასევე ბაქტერიების ხოლოქმედების პროდუქტები და მათი მოხვედრა ღვიძლში იწვევს იმუნური პროცესების აქტივაციას. And these activated immune cells release pro-inflammatory cytokines. This upregulates the hepatic stellate cells, and the consequence of that again is collagen and fibrosis. So you can see from genetics, from your diet, from your lifestyle,
from intestinal dysbiosis. There are various mechanisms that are leading to fat deposition, that are leading to inflammation, that are leading to collagen deposition. So you can already visualize how a patient with these circumstances goes from a normal liver to fatty deposition, to inflammation, to fibrosis. და ეს იმუნური პროცესები კი იწვევს თავის მხრივ ციტოკინების პროდუქციის გაზრდა ხდება კოლაგენის პროდუქცია ღვიძლში და მისი რაც მონაწილეობას იღებს ფიბროზული ქსოვილის წარმოქმნაში. ანუ ყველა აი ამ ფაქტორის გათვალისწინებით, როგორც არის ეს კვება, გარემოს ფაქტორები, ნაწლავის დისბიოზი, აი ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით პირდაპირ შეგვიძლია ვიზუალიზაცია მოვახდინოთ, როგორ საფეხურებრივად ისინი მონაწილეობენ ღვიძლის ჯერ გაცხიმოვნებაში, შემდეგ ანთებითი პროცესის დაწყებაში და შემდეგ კოლაგენის და ფიბროზული ქსოვილის ჩალაგებაში. So, if we consider the standard of care at the moment for non-alcoholic fatty liver disease, it's pretty simple. So, there's strong advice on diet and lifestyle changes, including exercise. But in terms of medication, there is no definitive pharmacological therapy for non-alcoholic fatty liver disease. For biopsy-proven NASH patients that often have advanced fibrosis, drugs like pioglitazone and vitamin E are considered. But for the early phase of non-alcoholic fatty liver disease, just fatty liver, there are no drugs researched at the moment. What you could argue upstream in terms of metabolic syndrome, there has been research on GLP-1 antagonists. But the jury is still out on that. რაც შეეხება მკურნალობის სტანდარტს ამ დაავადების შემთხვევაში, გაიდლაინების უმრავლესობა გვეუბნება, რომ ცვლილებები უნდა შეეხოს ცხოვრების წესს, უნდა შეეხოს დიეტას, მაგრამ რაიმე ესეთი განსაზღვრული ფარმაკოლოგიური მკურნალობის სტანდარტი არ არსებობს, არ არის შემუშავებული დღეისათვის. მოგვიანებით სტადიებზე, როდესაც არის უკვე ბიოფსიურად დადასტურებული ჰეპატიტი, სტეატოჰეპატიტი და მას ხშირად გავრცელებული ფიბროზიც უკვე თან ახლავს ხოლმე, იქ შეიძლება რაღაც გარკვეულ მედიკამენტებზე GLP-1. For late phases. So for late phases, this is biopsy-proven NASH patients with fibrosis. They say you can consider pioglitazone and vitamin E. Pioglitazone. Glitazamine and vitamin E. E ვიტამინი ეს გვიან ფაზებზე არის ლაპარაკი, ხოლო საწყისი ფაზების შემთხვევაში პრაქტიკულად არანაირი არ არის შემოთავაზებული ფარმაკოლოგიური მკურნალობა, მხოლოდ აი ლაპარაკი არის early phases. And in upstream to manage metabolic syndrome, GLP-1. ეს მეტაბოლური სინდრომის მართვისათვის შემოთავაზებულია GLP-1. Okay, so the guidelines also emphasize all the conditions associated with NAFLD, like obesity, type 2 diabetes, insulin resistance. You should manage these as well. და ასევე რა თქმა უნდა გაიდლაინებში ხაზგასმულია, რაც წეღავ თქვით, რომ ყველა ამ შემთხვევაში თვითონ ღვიძლის დაავადების მკურნალობასთან ერთად პარალელურად უნდა მოხდეს მასთან ასოცირებული მდგომარეობების სიმსუქნის, დიაბეტის, ინსულინ რეზისტენტობის, დისლიპიდემიის მკურნალობა. So it sounds kind of simple. The guidelines are very clear. We find these patients with NAFLD, even if it's early fatty liver disease, and we give them dietary and lifestyle advice, which actually has very good efficacy, and there should be no problem. ანუ სიტუაცია არის ესეთი, რომ ერთი მხრივ ყავს პაციენტი, რომელსაც აქვს ღვიძლის სხივოვანი დაავადების საწყისი სტადია, რომელიც პრაქტიკულად უსიმპტომოა. მათ ვურჩევთ დიეტის და ცხოვრების წესის შეცვლას, მათ შორის მოძრაობას და ვარჯიშს და სხვათა შორის ძალიან კარგი ეფექტი აქვს ამ ცხოვრების წესის შეცვლას ადრეულ სტადიაზე ამ პაციენტებისთვის. მას რაში მდგომარეობს პრობლემა? However, there is a very big problem because if you look at the patient pathway
And you need to tell me if it's different in Georgia, but I can tell you in Germany and many other countries in Europe, it's this way. Non-alcoholic fatty liver disease, but just non-alcoholic fatty liver, is symptomless. You don't know you've got it. It's not like you have a pain and now you go to your doctor. You don't know. So often you go to your gastroenterologist, you go to your diabetologist, and the specialist becomes a little bit suspicious and does some investigation. And by serendipity, the specialist picks up that you have a fatty liver. But this is a much smaller proportion of the population. And then what does the specialist do? The specialist refers the patient back to the GP for management. And what does the GP do, the family doctor? The family doctor says, we don't have any drugs to give you, but you need to focus on your diet and you need to focus on your lifestyle. And what does the patient do? The patient doesn't do that. Because if you look at the studies, the patient adherence is very, very low. And why? You can understand psychologically. Because you don't feel unwell. It's not like you feel that your liver is painful. So now you want me now not to eat, especially in Georgia, the best food in the world. So you're in Georgia, you're eating the best food in the world, and the doctor says, no, you must cut that down and you must do no exercise. No, thank you. პრობლემა რაში მდგომარეობს? ახლა აგიხწერთ მე ჩვენთან როგორ არის სიტუაცია და თუ საქართველოში სხვანაირად არის მითხარით. რეალურად ესე ხდება, რომ ვინაიდან ასიმპტომურია ეს მდგომარეობა და პაციენტს არაფერი არ აწუხებს, როგორც წესი ხდება ესე, რომ სხვა მიზეზის გამო მიმართავს იგი ექიმს და თუ რაღაც მიზეზით ექიმმა ეჭვი აიღო ამ მდგომარეობაზე, შეუძლება გააგზავნოს სპეციალისტთან, გასტროენტეროლოგთან ჩაუტარდეს გამოკვლევები, რომლის დროსაც ასე ვთქვათ, შემთხვევით გამოვლინდება ღვიძლის ცხებოვანი დაავადების არსებობა და რაც აკეთებს სპეციალისტი ისევ ვინაიდან კონკრეტული წამალი არ არსებობს, როგორც ვთქვით, ისე უკან აგზავნის ზოგადი პრაქტიკის ექიმთან, რათა მან მართოს მდგომარეობა და მართვა მდგომარეობს, როგორც გითხარით, იმაში, რომ ცხოვრების წესის შეცვლას თავაზობს, დიეტის შეცვლას თავაზობს და როგორც წესი პაციენტი არ ემორჩილება. კვლევებმა გვიჩვენეს, რომ პაციენტის დამყოლობა ამ შემთხვევაში არის ძალიან დაბალი, რაც ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, პაციენტი არაფერი არ აწუხებს, ვერაფერს ვერ გრძნობს და შესაბამისად ვერ ხვდება ფსიქოლოგიურად თუ რატომ უნდა შეიცვალოს ცხოვრების წესი. ეს არის სიტუაცია, რომელთაც ჩვენ გვაქვს საქმე და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ალბათ იგივე პრობლემა უნდა იყოს და მით უმეტეს იგივე პრობლემა უნდა იყოს, იმიტომ რომ ქართული საჭმელი ასეთი გემრიელია და საუკეთესო მსოფლიოში შემიძლია ვთქვა. So what's the consequence of that? The consequence is the patient doesn't listen to the doctor. The doctor feels good, I gave the advice, and this condition continues in the background, no symptoms, until the symptoms start. Either the patient's not feeling well, the patient's getting recurrent infections, and something makes the doctor do a liver function test, and then, oh my God, what's going on here? And the question, this is my appeal to the general doctors here, the family doctors. I want to say you can do something before, but it's about raising awareness. და შემდეგ რა ხდება, ესე იგი ექიმი კმაყოფილია, იმიტომ რომ მან თავის საქმე გააკეთა, რეკომენდაცია გასცა, პაციენტი წავიდა, არასდროს აღარ მოვიდა უკან ამ ექიმთან, სანამ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ არ დაეწყო მას გარკვეული სიმპტომების გამოვლინება, რამაც ისევ მიიყვანა ექიმთან და კეთდება ღვიძლის ფუნქციური ტესტები და უკვე ძალიან შორსწარსული ცუდი მდგომარეობა გამოვლინდება. ასე რომ ერთადერთი რაც ამ შემთხვევაში ზოგადი პრაქტიკის ექიმს შეუძლია გააკეთოს, ეს არის ცნობიერების ამაღლება ამ პაციენტებში დასაწყისიდანვე. So we have for Tromil, for Vertigo Heal, for Neurexin, we have advisory boards, and for HEPA-comp and non-alcoholic liver disease, we have a scientific advisory board where we have the top professors in Germany sitting and giving us advice. And I want to tell you how they answered my question. I asked them, I said to them, we understand the patient pathway. We understand all the problems in this patient pathway. Nobody's blaming anybody. But my question to you is, what can family doctors do to identify non-alcoholic fatty liver disease early on? ჩვენ ყავს ბევრი კოლეგა გერმანიაში, რომელთაც აქვთ გამოცდილება ჰეპარ კომპოზიტომის გამოყენებისა
ამ პაციენტებთან და ხედავენ უკვე შორს წასულ შედეგებს მდგომარეობის და მათ ჩვენ დავუსვით კითხვა რა თქვენი აზრით რა შეიძლება გააკეთოს ზოგადი პრაქტიკის ექიმმა იმისათვის რომ უფრო ადრეულ სტადიაზე მოხდეს ამ დაავადების იდენტიფიცირება და მათ ასე მიპასუხეს. So the expert said to me, they only have to do 3 things. 1, obese patient. 2, elevated ALT. 3, echogenic liver on ultrasound. If you have obese patient, elevated ALT, liver, and an echogenic liver on ultrasound, 95% probability of a fatty liver. Of course, you will not confirm this with biopsy. This is ridiculous. And even MRI for the medical system is too expensive. But the research that they've done, there is very high probability of fatty liver with these 3 variables: obesity, elevated ALT, and an echogenic liver. Echogenic. This is on ultrasound, it looks lighter. Lighter. Yes. ხო, ესე იგი, მათ ასე მიპასუხეს, რომ არის 3 კრიტერიუმი, რომელთა არსებობა პაციენტში 95%-ით გვაფიქრებინებს, რომ ამ პაციენტს ავარაუდოდ აქვს ღვიძლის სხიმოვანი დაავადება. ეს არის სიმსუქნე, ALT-ს მაღალი მაჩვენებლები და მაღალი ეკოგენობის ღვიძლი ულტრაბგერით გამოკვლევაზე. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ამ პაციენტს ბიოპსიას ვუკეთებთ დაუყოვნებლივ, ან თუნდაც MRT გამოკვლევასაც კი არ გავაგზავნით მისი ღვიძლი ღირებულების გამო, მაგრამ ამ 3 ნიშნის არსებობის შემთხვევაში 95% დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ პაციენტს ღვიძლის სხიმოვანი დაავადება აქვს. So, as a family doctor, this is what I would do if I were you. If I have an obese patient, I would always do their ALT, or at least once. Of course, you will do many other tests. I'm not saying you shouldn't, but ALT you must do. If the patient's obese and the ALT is elevated, then it's worth either in your own room, if you have one, or you send it to radiology for an ultrasound. An ultrasound is much cheaper than MRI. It's non-invasive, no radiation. So this is something very easy to do. ჩემი რჩევა ოჯახის ექიმებთან იქნებოდა ასეთი, რომ თუ ყავთ პაციენტი, რომელსაც აქვს სიმსუქნე, აუცილებლად ერთხელ მაინც რაღაც ეტაპზე მას გაუკეთეთ ALT-ს სინჯი და ულტრაბგერითი გამოკვლევა ღვიძლის, რომელიც არაინვაზიურია, გაცილებით უფრო იაფია ვიდრე MRT გამოკვლევა, ასე რომ ეს ძალიან ადვილი შესასრულებელია ეს რჩევები. Okay, so what I'm going to tell you the answer, how you can treat it, and I want to show you the evidence of why I suggest this to be a possible treatment. Remember, we're talking about NAFLD. We're going from a normal liver to fatty liver to inflamed liver to fibrosed liver. We are not talking about cirrhosis and hepatocellular carcinoma. And what we want to do is make a difference between a normal liver and a fatty liver. If a patient has a severely inflamed liver and fibrosis, this already is in a very dangerous place. We want to try and change in the window between a normal liver and a fatty liver, the early onset. And my recommendation to you is to use hepacompositum, and I want to show you why. და რაზე გვინდა ესე იგი ვისაუბროთ, გვინდა გაჩვენოთ ახლა მტკიცებულებები იმისა, თუ როგორ რა მტკიცებულებები არსებობს ეპარკომპოზიტომით მკურნალობის ეფექტურობის და გავიხსენოთ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ სპექტრზე მდგომარეობების, რომელიც იწყება ნორმალური ღვიძლით, შემდეგ ცხიმოვანი ღვიძლის, შემდეგ ჰეპატიტით, ციროზი და კარცინომა და ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვსაუბრობთ კარცინომაზე და არც ციროზზე, ის კი არა ღვიძლის ესეთი ხატული ანთებითი და ფიბროზული მდგომარეობაც უკვე საკმაოდ საშიში ტორიტორია, როდესაც უკვე შორსწასული მდგომარეობაა და ამაზე კი არ მინდა დღეს გავამახვილო ყურადღება. არამედ საწყის სტადიაზე დაავადების, როდესაც იწყება ამ ცხიმოვანი პროცესის დაწყება, აი ამ დროს რომ ჩავერიოთ მკურნალობით, აი ამან შეიძლება მოქცეს დადებითი შედეგი და დავიცვათ პაციენტი დაავადების პროგრესირებისაგან ჰეპარკომპოზიტუმით და მოგშემოგთავაზებთ აი ამ კვლევების შედეგებს, რომლებიც ამას ადასტურებს. So first we look at the STEM model quickly, and I just want to show you the results.
So this was the first experiment we did. We did two. We did a STEM model and we did an LDLR-laden mouse model. And paradoxically, we published on the latter before the former. ეს არის ერთ-ერთი როგორც გითხარით ორი მოდელი ჩავატარეთ, სტამით და ლეიდენის მოდელით იყო კვლევები ჩატარებული და ეს არის ერთ-ერთი მათგანი გამოქვეყნებული. Просто ეს პირველი ჯერ არ არის გამოქვეყნებული და მეორე ისე მოხდა რომ უფრო ადრე გამოგვაქვეყნეთ და ამიტომ ჯერ გამოქვეყნებელი კვლევის შედეგებს გთავაზობთ. So the manuscript for these results is being written as I speak now. We will submit it quite soon. And I'm showing you unpublished results. So please don't take pictures, otherwise the journal will reject us. ანუ როგორც გითხარით, ეს არის ჯერ ხელნაწერის სტადიაში და გადაცემულია დასაბეჭდად, ამიტომ რადგანაც გიზიარებთ ამას, გთხოვთ, რომ თუ შეიძლება სურათები არ გადაუღოთ და არ გაავრცელოთ, იმიტომ რომ ეს თუ გამომცემლობამდე მივიდა, შემდეგ აღარ დაგვიბეჭდავენ ამ კვლევას. This experiment was very simple. We had these LDLR-laden mice. I won't go into the specifics of it, it's not so important for now, but they're special mice that when they get fed a high-fat diet, they behave a certain way. And what we did was we used a special drug called streptozotocin. Streptozotocin invokes an inflamed and fibrosed liver. And we gave this high-fat diet to these animals, plus streptozotocin, for 9 weeks. And at the end of 9 weeks, we analyzed them. თაგვებზე არის ეს კვლევა ჩატარებული და მათ ეძლეოდათ მაღალცხიმიანი დიეტა და ასევე ინექცია წამლის სტრეპტოზოტოკსინის, რომელიც იწვევს ღვიძლის გაცხიმოვნებას და ორივე ეს ეძლეოდათ ამ თაგვებს და ხდებოდა მათზე დაკვირვება 9 კვირის განმავლობაში. And quite commonly in an experiment like this, you will have multiple arms. First, you will have what you call a normal arm. So this would be the same mice without a high-fat diet and without streptozotocin. We want to see what happens to them. Without. And then you will have something called the disease control. So it's the same mice with the high-fat diet with the streptozotocin. You will have a placebo control, and then you will have a positive control. We used a drug called telmisartan. It's an angiotensin receptor blocker. And we used hepacompositum. So it's normal, it's disease control, it's placebo, positive control, and hepacompositum. 5 arms. ესე იგი, რამდენიმე ჯგუფად იყო დაყოფილი ეს გამოსაკვლევი თაგვები. ნორმალური საკონტროლო ჯგუფი, ანუ რომელთაც არც ეს ჩარევა უტარდებოდათ მაღალცხიმიანი დიეტით და იმ წამლით, რომელიც იწვევს ღვიძლის გაცხიმოვნებას, ანუ უბრალოდ ჯამრთელი ნორმალური თაგვები იყვნენ. შემდეგ იყო დაავადებული თაგვების საკონტროლო ჯგუფი, რომელთაც დაავადებას მართებდნენ, მაგრამ მკურნალობას არ უტარებდნენ. იყო პლაცებო კონტროლირებული ჯგუფი, საკონტროლო ჯგუფი სხვა წამლით, ანუ ტალმისარტანით, ანგიოტენზინ რეცეპტორების ბლოკერით და ჩვენი საკვლევი ჯგუფი, რომელთაც ჰეპარკომპოზიტუმით უტარდებოდათ მკურნალობა. And when you do a study like this, you want to measure what's called the NAS score, which stands for Non-Alcoholic Fatty Liver Disease Activity Score. And this score has 3 things. It measures steatosis, it measures hepatocellular ballooning, and it measures inflammatory cell infiltrate. შეფასება ხდებოდა ეგრეთ წოდებული NAS ქულის მეშვეობით, რომელიც ქულა, რომელიც რაღაც სამ სხვადასხვა კომპონენტს საზღვრავს და ამის საშუალებით ფასდება აქტივობა, ღვიძლის ცხიმოვანი დაავადების აქტივობა. And look how remarkable this is. So I'm sorry because of the resolution you can't see so clearly, but this is the normal and this is the NAS score. And what you want to see for validation is that in the normal mice there should be a 0 NAS score. ხო, ნუ ეს ნორმალური ჯგუფი, ანუ ჯამრთელი ჯგუფი, შესაძლებლად არის ნაჩვენები, რომ აი ეს NAS ქულა, რომლითაც ფასდება დაავადების აქტივობა, ამ ჯგუფის შემთხვევაში უნდა იყოს 0, მათ ეს დაავადება არ აქვთ. And then the second and the 4th one from the left, this is the disease control and placebo control. And they should be the same, and they should be very high. And if you look at them, you can see how high they are. მეორე და მეოთხე ჯგუფები, ეს არის მეორე არის
საკონტროლო ჯგუფი, რომელსაც დაავადებას მართებდნენ, მაგრამ მკურნალობას არ უტარებდნენ საერთოდ და მეოთხე ჯგუფი არის დაავადებული თაგვების ჯგუფი, რომელსაც პლაცებოთი მკურნალობდნენ. ლოგიკურად ამ ორივე ჯგუფში დაავადების აქტივობის მაჩვენებელი უნდა იყოს საკმაოდ მაღალი და ასეც არის ცუდად ჩანს, მაგრამ მაინც ჩანს, რომ მეორე და მეოთხე მაჩვენებლები მაღალია მეორე და მეოთხე ჯგუფებში. And then there's one last thing to validate your model. You must demonstrate a positive control. And here we use telmisartan. This is an angiotensin receptor blocker, but in these mice, it protects them. So if you look, I just want to see where it is here. Yeah. So if you look, it's number 3 from the left. Telmisartan significantly reduced the NAS score. So you have normal mice that were 0, you have disease control and placebo control, which is very high, and you have a positive control, which is very low, and this means your model is validated. Now we want to put hepacomp in and see what happens. და ასევე პოზიტიური კონტროლის ჯგუფი ყავდა აქ, რომელთაც ტალმისარტანით უტარდებოდა მკურნალობა და ტალმისარტანი ცნობილია, რომ დადებითად მოქმედებს ამ მდგომარეობაზე და ლოგიკურად ისე უნდა ყოფილიყო, რომ ტალმისარტანის ჯგუფში ნასკულის მაჩვენებელი დაბალი უნდა ყოფილიყო და ასეც არის. ეს არის მესამე ჯგუფი, მესამე მაჩვენებელი. ანუ ამ კონტროლით დადასტურდა, რომ ეს მოდელი სწორია და სწორად გვიჩვენებს მაჩვენებლებს, ანუ ნორმალურ ჯამრთელ ჯგუფში არის 0 ნასკულა, მეორე და მეოთხე ჯგუფებში, რომელიც არის მკურნალობის გარეშე და პლაცებოს ჯგუფი, მაღალია ნასკულის მაჩვენებელი და ტალმისარტანის ჯგუფში, რომელიც ეფექტური სამკურნალო საშუალებაა, იქ შედარებით უფრო დაბალია ქულის მაჩვენებელი. ანუ მოდელი არის გამართული და სწორად გვიჩვენებს შედეგებს. And look how cool these results are. So if you have a look, this is the last one and 3 from the last, the hepacomp, this HC24. You can see statistically significant reduction in NAS score comparable to the positive control. და მე ბოლო ჯგუფი და ბოლოდან მესამე არის ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფები. So what's the difference between these? Statistically significantly lower. No, these two groups. So these two groups Yes. are statistically significantly lower than the control. Difference between them. No, they're the same. Same. Just different time periods. Ah, Both hepacomp. ხო, ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფებია მეხუთე და ბოლო. ანუ ბოლო და ბოლოდან მესამე, ეს არის ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფები, უბრალოდ დროის სხვადასხვა მომენტში აღებული და აქ არის სტატისტიკურად სარწმუნო გაუმჯობესება პოზიტიურ კონტროლთან შედარებით. I will go a little bit quicker because of the time. If you look at the histology, and you can't see it clearly here because of the projector, but in the vehicle control, so this is placebo, you can see very clearly there's a difference to what hepacomp achieved. In the vehicle control, you can clearly see hepatocellular ballooning and steatosis, and you can see the nuclei of the inflammatory cell infiltrate. If you look at the hepacomp group, you see dramatically decreased ballooning, you see dramatically decreased steatosis, and you can see a decrease in inflammatory cell infiltrate. Vehicle group is placebo? Placebo. Yes. ამგვარად აქ ჰისტოლოგიური სურათი არის შედარებული პლაცებო ჯგუფის და ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფის დროის სხვადასხვა მონაკვეთებში, ანუ მარცხენა არის პლაცებოს ჯგუფი და მარჯვენა არის ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფი და მნიშვნელოვანი ჰისტოლოგიური განსხვავება არის, ანუ პლაცებოს ჯგუფში იქ არის ანთებითი კერები, არის სტეატოზის მაჩვენებლები, ცხიმოვანი ჩანართები და ამ ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფში ეს ყველაფერი გაცილებით უფრო მცირედ არის გამოხატული. And if you look, we used serous red staining to see whether there was a direct effect on fibrosis. And I won't go through all the results with you because of time, but just compare placebo to hepacomp in the liver lobule. You can see how much fibrosis there is with placebo. If you compare it to hepacomp, you see a dramatic reduction in the fibrosis. ვეცდები მოკლედ, იმიტომ რომ უკვე დრო იწურება, მაგრამ აი ყურადღება მიაქციეთ პლაცებოს ჯგუფს და ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფს შორის განსხვავება სპეციალური შეღებვის შედეგად გამოჩენილი ფიბროზის მიდამოები, რამდენად ფიბროზი უფრო მეტად არის გამოხატული პლაცებოს ჯგუფში, ჰეპარკომპოზიტუმის ჯგუფში ფიბროზი გაცილებით უფრო შეჭმუხნულია, ასე ვთქვათ, და ნაკლებად არის გამოხატული.
Then to quickly tell you of the second experiment, and I just touch on the results. This was published already. You can read the manuscript yourself. This was done in Frontiers of Endocrinology in 2021. რაც შეეხება მეორე კვლევას, ეს მეორე მოდელი ლეიდენის მოდელით ჩატარებული, რომელიც ვახსენეთ, ეს უკვე გამოქვეყნებულია რეალურად. So this experiment was even simpler. We did an analysis over 24 weeks, and in this we had mice that we gave a high-fat diet to, and we had two arms, placebo and hepacomp, and a third arm where they were just getting a normal diet. აქ ეს კიდევ უფრო მარტივი არის დიზაინი ამ ექსპერიმენტისა. აქ ყავდა თაგვების ჯგუფი, რომლებსაც ჩვეულებრივად ყვებავდნენ მარცვლეულით და თაგვები, რომელსაც ყვებავდნენ მაღალცხიმიანი დიეტით, საკვებით და ამ ჯგუფში, ამ მაღალცხიმიანი კვების ჯგუფში თავის მხრივ კიდევ ორი ჯგუფი გამოიყო, რომელსაც უტარდებდნენ მკურნალობას ჰეპარკომპოზიტუმით და მკურნალობას ფიზიოლოგიური ხსნარით, ანუ პლაცებოთი. And these mice are special mice for this experiment. They're called LDLR-laden mice because when you give them a high-fat diet, you see abnormal changes in the fat tissue, you see abnormal changes in the liver, and increased permeability in the gut. ეს არის განსაკუთრებული თაგვები, განსაკუთრებულად შერჩეული თაგვები, ეგრეთ წოდებული ლეიდენის თაგვები, რომელზეც დადასტურებულია, რომ ისინი მათი ორგანიზმი ესეთ რეაქციას ახდენს მაღალცხიმიანი საკვებით კვებაზე, რომ მათ ცხიმოვან ქსოვილში იწყება გარკვეული ცვლილებები, ღვიძლში ხდება გარკვეული ცვლილებები და ნაწლავების განვლადობა იმატებს. And particularly in the liver, three things happen in this mice. And the question was, can hepacomp address this? There's steatosis, increased cholesterol, and inflammation. Ну, კერძოდ საინტერესო იყო ჩვენთვის განსაკუთრებულად ღვიძლში მომხდარი ცვლილებები, რომელთაც მიაკუთვნება სტეატოზი, ქოლესტერინის ცვლის დარღვევა და ანთება. So look at what hepacomp achieved. Firstly, hepacomp lowered the amount of cholesterol in the liver, the free cholesterol, number one. ანუ რა გააკეთა ჰეპარკომით მკურნალობა. პირველ რიგში შემცირდა თავისუფალი ქოლესტეროლის შემცველობა. And then secondly, on histology, hepacomp also lowered the inflammatory cell infiltrate, particularly polymorphonuclear cells. ასევე ჰისტოლოგიურად შემცირდა ინფილტრატები, განსაკუთრებით პოლიმორფონუკლეური უჯრედები. And to understand how it did that, we also took tissue and we did transcriptomic analysis of that tissue. And we could see genes that are relative to inflammation, like CXCL1, which is a neutrophil chemotactic gene. These were upregulated in the control mice and downregulated with hepacomp. უფრო ზუსტად რომ დაგვედგინა ეს ღვიძლში როგორ მოხდა ჰისტოლოგიური ცვლილება, გავაკეთეთ ტრანსკრიპტომის ანალიზი და ვნახეთ, რომ ერთ-ერთი ქემოკინი CXCL1 ქემოკინი, რომელიც მონაწილეობს ამ ნეიტროფილური ინფილტრაციის პროცესში, ეს ქემოკინი იყო სტიმულირებული დაავადებულ თაგვებში, ხოლო ჰეპარკომპოზიტუმის გამოყენების შედეგად მოხდა მისი შემცირება, მისი დაუნრეგულაცია. We, like the inflammation, like the air, we are building a disease map to run advanced analysis with these liver experts that I mentioned. შემდეგ შევადგინეთ ესეთი კომპიუტერული რუკა ამ დაავადების შემადგენელი პროცესებისა იმ ექსპერტებთან ერთად, რომლებიც ადრე ვახსენე. So I like to leave you with 4 or 5 quick thoughts. First thought is NAFLD is a spectrum of diseases and we must focus on trying to treat this as early as possible. და ბოლოს რა ძირითადი დასკვნები შეიძლება გავაკეთოთ აქედან რამდენიმე მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება. პირველი არის ის, რომ დაავადება არის საკმაოდ გავრცელებული და იზრდება მისი გავრცელება, შედგება პროგრესული მდგომარეობების სპექტრისაგან და რაც უფრო ადრე დავიწყებთ, უსასრულია რაც შეიძლება ადრე ჩავერიოთ ამ სპექტრის მიმდინარეობის პროცესში. Family doctors can also screen, looking at obese patients, elevated ALT and echogenic liver. დაავადების სკრინინგი შეიძლება განხორციელონ ოჯახის ექიმებმა სიმსუქნის მქონე პაციენტებში ALT-ს განსაზღვრის და ღვიძლის ეკოსკოპიის საშუალებით. And what do we know hepacomp has the potential to do? It has antifibrotic,
anti-inflammatory and cholesterol-lowering effects. რაც ვიცით ჩვენ რომ ჰეპარკომპოზიტუმს რისი უნარი აქვს, რისი პოტენციალი აქვს, ეს არის ანტიფიბროზული მოქმედება, ანთების საწინააღმდეგო მოქმედება და ქოლესტერინის დონის შემცირება. So considering the prevalence that I showed you, please think about in your practice with your patients, please think about trying to screen them earlier, that they don't go to the later phase of non-alcoholic steatohepatitis, and think not only of HEPA-comp, but diet and lifestyle changes, and also focusing on the other metabolic syndrome factors like obesity, type 2 diabetes, and insulin resistance. ამიტომ ასეთი ფართო გავრცელების გათვალისწინებით ჩემი თხოვნა იქნება, რომ მოახდინოთ დაავადების სკრინინგი, რაც შეიძლება ადრე მოახდინოთ მისი გამოვლენა და ადრეულ სტადიაზე, სანამ გადავა ჰეპატოსტეატოზის და ფიბროზის სტადიაზე, მანამდე მოახდინოთ ჩარევა, რაც შეიძლება მოხდეს არა მხოლოდ ჰეპარკომპოზიტუმით, რომელსაც აქვს ამისი პოტენციალი, ასევე ცხოვრების წესის ცვლილებით, ვარჯიშით და დიეტის შეცვლით. I want to thank you for your attention and the possibility to discuss these topics with you. It's been an honor for me. Thank you. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და იმისთვის, რომ მომეცა საშუალება ამ საკითხების თქვენთან განხილვის, დიდი პატივი იყო ეს ჩემთვის. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის ბატონ მაირონს, მინდა გადავუყადო. ნუ ეხლა კომენტარს არ გავაკეთებ, იქიდან გამომდინარე, რომ დრო ცოტა გადავაცილეთ და მინდა შემდეგი ჩვენი მომხსენებელი მოვიწვიო. ქალბატონი პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი მაცაცო კუბლაშვილი მოხსენებით იმუნური სისტემის მართვა ხშირად მოვალე ბავშვებში. გთხოვთ და სანამ მოემზადება, სანამ იქნება პრეზენტაცია გამზადებული, ძირფასო კოლეგებო, მინდა გითხრათ, რომ მნიშვნელოვანი კვლევები იყო ტრავმებთან დაკავშირებით და ზოგადად თქვენ ამ კვლევების ნახვა შეგიძლიათ საიტზე, რომელიც არის ცალკე ტრავმელ G, სადაც არის სხვადასხვა მტკიცებითი როგორც ბაზა, ასევე ინფორმაცია ტრავმებთან დაკავშირებით და ასევე შეგიძლიათ ჩვენ საიტზე ადევნოთ ჰეპარკომპოზიტუმის თან დაკავშირებით სიახლეები და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრეპარატი, რომელიც მართლა მინდა რომ უფრო აქტიურად გამოიყენებოდეს ვიდრე როგორც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, საქართველოშიც რა თქმა უნდა, რახან პრობლემა ნაკლები არ არის საქართველოში მოიხსენებათ. უკვე ქალბატონი მაცაცო მზად არის და დაიწყებს მოხსენებას. ისმის ჩემი ხო? ეს ხელში უნდა დავიჭირო ბიჭი. ჩიბეში ხარ ჩავით. არა, მანდარა. მაშინ არ გამიყას ეს. მოგესალმებით, ძვირფასო კოლეგებო. სანამ ჩემ მოხსენებაზე გადავიდოდე, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სულ რაღაც 2 დღის უკან გახლდათ ექიმთა საერთაშორისო დღე 30 მარტი, რომელიც ფაქტიურად საქართველოში არც თუ ისე პოპულარულია და მინდა თითოეულ თქვენთაგას გულით და სულით მოგილოცოთ ეს დღე. ეს გახლავთ ალბათ ჩვენთვის ღვთისდაცული პროფესია, ღვთისკურთხეული პროფესია გახლავთ და ღმერთი იყოს ჩვენი ფარველი ჩვენ საქმიანობაში. ეხლა კი მადლობა, მინდა რომ გაიხარეთ. მინდა რომ ჩემი მოხსენების შესახებ 2 სიტყვა წაგიმძღვაროთ. გარდა იმისა, რომ მენეჯმენტური კუთხით მუშაობ, ვარ კლინიცისტი პედიატრი და გარკვეულწილად ჩემი მოხსენება არის აგებული, დაფუძნებული კლინიკურ დაკვირვებაზე, ანუ ჩემს პრაქტიკულ კლინიკურ დაკვირვებას გულისხმობ, ანუ ჩემს პრაქტიკულ დაკვირვებას პაციენტებზე და 2 სიტყვით თავს თუ არ შეგაწყეთ, მოგახსენებთ ამის შესახებ. იმუნური სისტემის მართვა ხშირად მოავადე ბავშვებში. დიდი მადლობა.
მოგეხსენებათ, რამდენად მნიშვნელოვანი და მტკივნეული პროცესი გახლავს მშობლებისთვის, ახლა ჩვენ ექიმების ხედავთ და აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ნაცნობი თემა გახლავს ყოველთვის მომართვიანობის ძირითადი მიზეზი არის ის, რომ აი ჩემი შვილი ხშირად სივდება, იმუნური სისტემა არამდგრადია და ძირითადად მშობლების წუხილი გახლავთ ამის შესახებ და ჩემი თემაც აქედან გამომდინარე სწორედ ამას მიუძღვენი. ნახეთ სლაიდებით იქიდან გამომდინარე საბაზისოდ მაინც მინდოდა გარკვეული რაღაც მონაცემის კუთხით ყოფილიყო ჩასმული, თორემ ეს იმუნური სისტემის შესახებ ნამდვილად არ იყო ეხლა ის რომ თქვენთან დაუშვათ ეს განვიხილო ეს თემა ექიმებთან, კოლეგებთან ამის შესახებ უბრალოდ ორიოდე სიტყვით მაინც გავიხსენოთ იმუნური სისტემა, თვალი გადავავლოთ უბრალოდ ეგრეთ წოდებულ ჩვენს იმუნურ სისტემას, ვეძახით ხატოვნად რომ ეს არის ორგანიზმის ფარი, დამცავი ფარი და სლაიდიც გვიჩვენებს ამის შესახებ, უჯრედების, ქსოვილების და ორგანოების ერთობლიობა გახლავთ რა თქმა უნდა. იმუნური სისტემა თავის მხრივ აყალიბებს იმუნიტეტს, რომლის ორ ძირითად სახეობას გამოყოფენ, ეს გახლავთ თანდაყოლილი და შეძენილი იმუნიტეტი. თანდაყოლილი იმუნიტეტი მემკვიდრეობით გადაეცემა და აქ გახლავთ ჩამონათვალი უჯრედებისა, ნახეთ მოცემულია სლაიდზე, რომელიც მონაწილეობს ამ თანდაყოლილ იმუნიტეტში. ფიქრობ, რომ აქ რო შევჩერდე, უფრო სწრაფად გადავდივარ, რაღაც ის უფრო გახსენებითი სლაიდები გახლავთ ჩვენთვის. და ნახეთ დენდრიტული უჯრედი, რომელიც იმუნურ სისტემაში იღებს მონაწილეობას, დენდრიტული უჯრედების კიდევ ერთი სახე ფოლიკულური დენდრიტული უჯრედი. შემდგომ კომპლიმენტის სისტემა, ნახეთ ესე ანიმაციურად ეს ცილების ჩამობრძანება ჩვენ სლაიდზე, ანუ 30 ცილა, რომელიც იღებს იმუნურ სისტემაში მონაწილეობას. ციტოკინი, ვადაღებული თემა მოგეხსენებათ კოვიდის დროს ციტოკინური შტორმი და ასე შემდგომ აღარ შევეხები ამ თემას და წარმოდგენილი გაქვთ აქ ეს სლაიდიც. შემდგომ ნახეთ შეძენილი იმუნიტეტი, ეს უფრო მშობლების გასაგონად არის ვიდრე რა თქმა უნდა ექიმების. იმუნური სისტემა განსაკუთრებით ყალიბდება ინფექციების გადატანის შემდგომ. ჩვენ ასევე ვამშვიდებთ ჩვენ მშობლებს, თავისთავად ცხადია, ვეუბნებით ხოლმე, რომ არა უშავს ბავშვი, რაც უფრო ხშირად ავადობს, მისი იმუნური სისტემა უფრო მეტად მდგრადი გახლავთ. ნახეთ ბავშვებში ყველაზე ხშირია რესპირატორულ ვირუსური ინფექციები, განსაკუთრებით კი სკოლამდელ ასაკში. სკოლამდელ ასაკში რატომ არის, ეს უკვე ჩვენთვის კარგად არის ნაცნობი, იმიტომ რომ სოციალიზაციასთან დაკავშირებით, ბავშვის ბაღში სიარულთან დაკავშირებით, სკოლაში სიარულთან დაკავშირებით, ის რომ ბავშვს არ აქვს დაუშვათ დაიცვას თავისი ჰიგიენური წესები რაღაც დონეზე იმ მხრივ, როგორც ჩვენ უფროსებს გვჭირდება, თავისთავად ცხადია ვირუსის ხვედრა პირის ღრუში და ცხვირხახაში თავისთავად იწვევს ავადობის გამწვავებას. ხშირი, თუმცა აქვე დავამატებ ერთ ძალიან ისეთ მშობლებისთვის დამამშვიდებელ ფრაზას, ხშირი ავადობა ბავშვებში ნამდვილად არ ნიშნავს დაბალ იმუნიტეტს და ამაში მეთანხმებით რა თქმა უნდა. იმუნიტეტის გაძლიერების ყველაზე მნიშვნელოვანი გზებია. ესეც დაცნობი თემა, მაგრამ მაინც უნდა შევხებოდი გარკვეული პროტოკოლიდან გამომდინარე, ეს გახლავთ სრულფასოვანი ბალანსირებული კვლევა. ამას აღარ ჩაუყრდნები რას ნიშნავს სათანადო რაოდენობით ჯანსაღი ცოცხალი წყლის მიღება. აქ ძალიან მინდა ორიოდე სიტყვა გითხრათ, რატომ გამოვყავი ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემი მინიჭებული გახლავთ ეს ორი ეპითეტი, ჯანსაღი და ცოცხალი. წყალი რა თქმა უნდა ვიცი რომ ყველა ცოცხალია, მაგრამ ჩემი პრაქტიკული დაკვირვებით ერთ-ერთ რაიონული ტერიტორიიდან პაციენტების მომართვის ჯგუფი, ან პაციენტები რომლებიც მომართავდნენ, ამ ჯგუფს ემოვახდინე დაკვირვება, რადგანაც მიუხედავად იმისა, რომ იყო მოწესრიგებული ბალანსირებული კვლევა, ჩემი დამოკიდებულებით, ანუ ჩემს ასე ვთქვათ, პრაქტიკაში არ არის პოლიფარმაციის გამოყენება. მიზეზი ვერ მოვძებნე იქიდან გამომდინარე, რომ ყველა მშობელი მიჩიოდა, რომ ბავშვთან იყო
კუჭნაწლავის დისფუნქცია, ყაბზობა ეგრეთ წოდებული. ნუ რაღაცნაირად მე თვითონ ეს დაუკვირდი, რა უნდა ყოფილიყო ამის მიზეზი და ეს იყო ალბათ რა ვიცი ინტუიციურად თუ გარკვეულწილად ამ ტერიტორიული კოჰორტის საცხოვრებელი პირობების შესწავლის შემდგომ აღმოჩნდა რომ ყველა ისინი მოიხმარდნენ ეგრეთ წოდებულ ბოთლის წყალს. მოგეხსენებათ რომ ეს ბოთლის წყალი უნდა ემსახურებოდა შენახვის პირობებს, ჩვენ კი ვარიგებთ მშობლებს, რომელსაც გადმოვასხამთ, ანუ გავხსნით, უნდა გადმოვასხათ მინის ჭურჭელში და 24 საათი აქვს მას თავისი მოქმედების, ასე ვთქვათ, მიღების ვადა, რომ ბავშვთა კვებაში იყოს გამოყენებული, თუნდაც დიდებისთვის არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა ამ წესების დაცვა სამწუხაროდ არ ხდება. და მოხდა ისე რომ ნამდვილად აი ჩემი პრაქტიკული დაკვირვებით გეუბნებით რომ განსაკუთრებულად წამოვიდა ეს პრობლემა. შემდგომ სულ რაღაც აქ მე არ დავიწყე არავით არის ზედმეტად უკვე პრობლემას როდესაც ვიპოვით და მიზეს როცა პოულობთ ზოგადად ჩვენს საექიმო პრაქტიკაში, რა თქმა უნდა ასეთი პრობლემის აღბოხრა და მართვა ძალიან ადვილია. და შევცვალეთ, მოვიძიე ალტერნატივა, რომ იქ მიმდებარე ტერიტორიაზე იყო წყაროს წყალი, ჯანსაღი წყალი და დავიწყეთ ამ წყლის გამოყენება და პრობლემა მოგვარდა. ორიოდე სიტყვით მინდოდა რომ ესეც მეთქვა, იმიტომ რომ ნამდვილად და ჩვენ ექიმობის, ასე ვთქვათ, კონსილიუმები, იმიტომ გება და ექიმების, ასე ვთქვათ, შეხვედრები, რომ ჩვენს პრაქტიკულ დაკვირვებებს ერთმანეთს უზიარებთ და ეს განსაკუთრებით გვეხმარება ხოლმე დაუშვათ რომელიმე დაავადების ან ნოზოლოგიის მართვაში. შემდგომი ფიზიკური მოწესრიგებული ძილი უკაცრავად, მოწესრიგებული ძილი, ფიზიკური აქტივობა, ვარჯიში, თუნდაც ბავშვთა ასაკში ეს უნდა იყოს 2-3 დღე მაინც ჩართული კვირაში. მავნე ჩვევების აღმოფხრა, ნახეთ, მავნე ჩვევების აღმოფხრაზე, ნუ შეიძლება ითქვას, რომ მაგალითად ექიმებს არ გაუჩნდებათ ეს შეკითხვა, მაგრამ შეიძლება მშობელს ვინმეს გაუჩნდეს, აი ბავშვთა ასაკში მავნე ჩვევა რა შეიძლება იყოს. ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც იმუნურ სისტემაზე ძალიან დამდგუნველად ცუდად მოქმედებს, ეგრეთ წოდებული, ეს არის ონიკოფაგია, ანუ ფრჩხილების კვნეტა. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მავნე და საკმაოდ საჭიროა ჩვევა გახლავთ და მშობლებიც ამის შესახებ ძალიან ბევრს გვიჩივიან და მე ვფიქრობ, ანუ ესე ჩემი პრაქტიკული დაკვირვებაა და თქვენ ალბათ თქვენც ასე ვთქვათ გავიზიარებთ ერთმანეთის აზრს, რომ ალბათ უფრო გაჯეტებთან ურთიერთობამ წამოიღო ეს პრობლემა და ხშირად გვაქვს ის რომ მშობელი გვიჩივის, რომ აი ბავშვს მუდმივად ფრჩხილები აქვს ბეჭდ და ეს კიდევ უფრო იწყებს იმუნურ სისტემაზე ცუდი ზემოქმედება და რატომ იწყებს, ნუ აღარ შევჩერდებით დროიდან გამომდინარე, ეს თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ. რაც შეეხება, ნახეთ, არამიზან მიმართული ანტიბიოტიკოთერაპიის და პოლიფარმაციის თავიდან აცილება, აი ამ საკითხს კი ფაქტიურად ეს სწრაფად ვერ ჩავატებთ, ეს არის უზარმაზარი და დიდად საჭიროა პრობლემა, რომელიც დღესდღეობით დგას და ჩვენ ამასთან გვიწევს შეხება, იმიტომ რომ უამრავი რეცეპტი ხდება ჩვენთვის, ჩვენთან კოლეგების და ჩვენიც კიდე სხვასთან და ასე შემდგომ. აქედან გამომდინარე, ნახეთ, გადავალ უკვე თერაპიული მეთოდების, თანამედროვე მედიცინაში თერაპიული ზემოქმედების 4 ძირითადი მიმდინარეობა გახლავთ. ჩვენთვის ნაცნობი სუპრესია, ანუ დადრგუნვა, ჩანაცვლებითი თერაპია, მასტიმულირებელი თერაპია და მეოთხე, ანუ ეგრეთ წოდებული ინოვაციური ახალი გზა ბიორეგულაციური თერაპია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველი გახლავთ და აი ამ ბიორეგულაციურ თერაპიას უძველესი ანტიკური საფუძველი გააჩნია და რატომ ვამბობ ამ სიტყვებს, შემდგომაც დაუბრუნდები. და ერთი რაც მინდა ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად გამოვყო ბიორეგულაციური თერაპიის დროს ადამიანის ორგანიზმის ფუნქციის კორექცია, ნახეთ, დადრგუნვა ან ჩანაცვლება არ ხდება. ანუ ზემოთ ჩამოთვლილი ამ სამიდან არც ერთი არ ხდება. ანუ ორგანიზმი გვაძლევს კლინიკურ პასუხს, რომლის შედეგი ავტორეგულაცია, ანუ ორგანიზმი თავად იწყებს თავისი პრობლემების დარეგულირებას. ანუ ირთვება თვით გარკვევლების მექანიზმი უკაცრავად. ესე იგი, ეს რას ნიშნავს, რომ ორგანიზმს აქ დავდებ შეიძლება? ორგანიზმს ეძლევა ბიძგი იმისთვის, რომ მოერიოს, დადრგუნოს, გაადევნოს ორგანიზმი და ესა თუ ის ავადობა.
ბიორეგულაციური თერაპია და შესაბამისად პრეპარატები ორი მიმართულებით ეხმარება პატარებს: იმუნური სისტემის ბუნებრივი გაძლიერებითა და ავადობის დამარცხებით. აქაც აღარ შევჩერდები, ნაცნობი გახლავთ თქვენთვის, რა თქმა უნდა, მხოლოდ რამოდენიმე თეზის ჩამოვაყალიბო ბიორეგულაციური თერაპიის ეს არის ნახეთ, ბუნებრივი და უსაფრთხო მკურნალობის მეთოდი ყველა ასაკის ადამიანისათვის და მათ შორის მე აღარ ჩავიტანე სლაიდში, გამოიყენება ფართოდ ვეტერინარული კუთხითაც, ანუ ცხოველებზეც. ბიორეგულაციური მედიცინა არის ეფექტური. ბიორეგულაციური პრეპარატები არ შედის უარყოფით რეაქციაში სხვა მედიკამენტებთან. ეს განსაკუთრებით გვჭირდება, ჩემო ძვირფასო კოლეგებო, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ხოლმე, რომ საჭიროებას მოითხოვს, სხვა პრეპარატიც იყოს ჩართული ნოზოლოგიის სამკურნალოდ და აქ ეს ფაქტიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამ მიმართულებით, ანუ ბიორეგულაციური თერაპიული მიმართულებით მკურნალობას ახასიათებს ინდივიდუალურობა, ეს ინდივიდუალურობა ორგანიზმის ინდივიდუალურობიდან გამომდინარე გულისხმობს ეს თეზისი, ბიორეგულაციური მიდგომა კურნავს მთლიანად ადამიანის ორგანიზმს, ანუ მთლიანად ადამიანს და არა მხოლოდ კონკრეტულ დაავადებას. ესეც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახლავთ ამ თერაპიის და კიდევ დაუბრუნდები ამ ბოლო განცხადებას და რატომ ნახავთ სლაიდების ველობისას. წეგან მოგახსენით, რომ ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველი გახლავთ. ბიორეგულაციურ მედიცინას აქვს უძველესი ანტიკური საფუძველი, მათ შორის ჩვენი ქართული და ჩვენ საამაყოთაც აგვაქვს ის, რომ მედიცინას ჩვენი კოლხი ქალწულის მედია სახელი ჰქვია და პირველად სხვათა შორის გერმანელმა მეცნიერმა დაამკვიდრა მსოფლიო ესე ვთქვათ ტერმინოლოგიაში კურა მედიანა, ეს ტერმინი გერმანულ აიშპრეგელმა მოცემული მაქვს, ანუ მკურნალობა მედიასეულად და ეს მკურნალობა მედიასეულად მე აღარ გავშალე ეს თემა, გახლავთ, იმიტომ რომ თქვენ ყველა მიცით, რომ მედია ცნობილი იყო თავისი ეგრეთ წოდებული მცენარეული და განსაკუთრებული წამლებით. შემდგომ ნახეთ, ბიორეგულაციური მეთოდის გამოყენების ერთ-ერთი საინტერესო, ანუ რომ აღარ შევაჩეროთ თქვენი ყურადღება და დაგღალოთ ასე ვთქვათ, აი ამ განსაკუთრებული რაღაც სლაიდებით, ბიორეგულაციურ თერაპიაზე მე მოგახსენეთ 2-3 სიტყვით და თქვენც არაჩვეულებრივად გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ. მე მხოლოდ რამოდენიმე კლინიკურ შემთხვევაზე შევაჩერებ თქვენს ყურადღებას. პირველი ეს გახლავთ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ჩემთვის და რატომაც მსვლელობის დროს თქვენც მიაქცევთ ყურადღებას. ალბათ დამეთანხმებით, ჩემო კოლეგებო, რომ კოვიდის პერიოდმა ფაქტიურად უახლესი, ანუ ჩვენი თანამედროვე მედიცინა გაყო ორ ნაწილად. კოვიდამდელი, ანუ რაც იყო მანამდე და კოვიდის შემდგომი მედიცინა. იქედან გამომდინარე, რომ აბსოლუტურად ატიპიურად მიმდინარეობს ყველა ვირუსული, ყველა ბაქტერიული თუ ყველა ნოზოლოგი აღარ დავაკონკრეტებ, სახეცვლილი, რომლის გამოცნობა, გარკვეული ინტუიციის, გარკვეული რაღაცა მინიმალური ჩივილის ანამნეზის შეგროვების შედეგად გვიხდება და საკმაოდ პრობლემულ პერიოდში გვიწევს ჩვენ მუშაობა და ალბათ ამაში ყველა თქვენთაგანი დამეთანხმებთ, რომ პრაქტიკოსი ექიმები ბრძანდებით, როგორც მაქვს ინფორმაცია. ეხლა უკვე მოგახსენებთ ამ შემთხვევის შესახებ. ბავშვი 1 წლის და 4 თვის კოვიდის გადატანის შემდგომ ამ პატარას დაიწყო მაღალი ტემპერატურა. ანუ ეს ტემპერატურები გრძელდებოდა მუდმივად თვეების განმავლობაში, მაგრამ განსაკუთრებულად საყურადღებო გახლავთ ის, რომ 6 დღის შემდგომ მიმართეს კლინიკას და აი რატომ ქრონოლოგიურად რატომი და მივყვე, რომ მე გაჩვენებთ ამ ბავშვის მკურნალობაში რამდენი კვლევა, რამდენი ასე ვთქვათ რეცეპტი, დანიშნულება, რამდენი შრომა და პლუს მშობლების ჯაფა იყო ჩადებული. 6 დღის შემდგომ მიმართეს კლინიკას ამ გახანგრძლივებული ტემპერატურის ასე ვთქვათ ჩივილით. მოხდა რა თქმა უნდა პროტოკოლით ბავშვის მკურნალობა იქ შეფასდა, რომ ეს იყო პოსტკოვიდური მდგომარეობა.
და 5 დღის განმავლობაში უმკურნალეს ბავშვს, შემდგომ გამოიწერა და ბინაზე გაწერიდან 2 კვირაში, შესაბამისი პრეპარატებით, მე შეგნებულად არ ვასახელებ პრეპარატებს და არ მაქვს წარმოდგენილი რეცეპტები, თუმცა ჩართული იყო მკურნალობაში ანტიბიოტიკოთერაპია, მინდა გითხრათ, ბინაზე გაწერიდან 2 კვირაში ბავშვს ისევ დაიწყო მაღალი ტემპერატურა, ჰექტიური ნიშნებით, 39 და 3, 39 და 5 მინიშნებულიც მაქვს აქ. და როდესაც მშობლებმა გადაწყვიტეს ბავშვის ტრანსპორტირება, გზად ამ ბავშვს დაიწყო გულყრა. რის გამოც მოთავსდა შესაბამის კლინიკაში და მინდა გითხრათ აქვე დავძინო, რომ ეს ბავშვი პედიატრიული თითქმის ყველა კლინიკაში არის მოთავსებული, ყველა კლინიკაში არის ნამყოფი, თუ კი რომელიმე მათ შორის რაიონში, თბილისში და ყველგან ძირითადი ავადობის შეფასება მიდიოდა სიმპტომურად, ანუ ის იყო ცხელება და რაც გულყრის მართვა. თუმცა გულყრის მართვისას შეფასება მოხდა ნევროლოგის მიერ, ეს იყო ფებრილური გულყრა, ჩატარებული იყო ელექტროენცეფალოგრაფია, მაგრამ არაფერი განსაკუთრებული ამ ეგეზე არ დადასტურდა. ანუ ნევროლოგიური კუთხით ეს ბავშვი იყო აბსოლუტურად სუფთა. შემდგომ დაახლოებით 20 დღეში, როდესაც ისევ გამოწერეს ბინაზე, დაიწყო ისევ მაღალი ტემპერატურა, ისევ გულყრით, თითეული ტემპერატურის პერიოდი, ანუ გრძელდებოდა, როდესაც ტემპერატურა ანუ ნიშნულები, როდესაც ადიოდა მაღალ ციფრებზე, ანუ ჰექტიურ ტემპერატურას უახლოვდებოდა, ბავშვს ეწყებოდა გულყრა. ეს ბუნებრივია, ფებრილურ გულყრასაც ასე ახასიათებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ვიცით. და რაღაც მექანიზმით, ანუ ეს პაციენტი მოხდა ჩემთან. და როდესაც მოხდა ჩემთან ეს პაციენტი, აი ეს არის, ნახეთ, ჩავსვი დაუბრუნდ ნაწილი გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ იმ კვლევების, რაც ამ პაციენტს ხელთ ჰქონდა. მე მაქვს საკმაოდ საინტერესო ვიდეო მასალაც, როდესაც გულყრა გამომიგზავნეს და უბრალოდ ეს არა თემატური უკაცრავად უბრალოდ ესთეტიკური თვალსაზრისით არ მინდოდა რომ თა რაღაც დამძგუნველიც იქნებოდა ამის ყურება და რაღაცა არ ჩავხდა ეს სლაიდში, თუმცა გამშობლოს ძალიან უნდოდა რომ არა ვეხა ვერ დავარღვევდი არასრულწლოვანის ასე ვთქვათ უფლებებს და დავეკითხე მშობლოს, მითხრა რომ ყველა ინფორმაცია განათავსეთ, იმიტომ რომ ეს არის მაგალითი, რომ არ სჭირდება ავადობას ბევრი წამალი. ეს არის თვითონ მშობლის სიტყვები, რომელიც მინდა რომ თქვენ გადმოგცეთ. და ნახეთ, ანამნეზის და უამრავი კვლევის შედეგად დეტალურად გაცნობის შემდგომ გადავწყვიტე მხოლოდ და მხოლოდ გადამემოწმებინა სისხლის საერთო ანალიზი. მოგეხსენებათ, რომ ეს არის ორგანიზმის შინაგანი მდგომარეობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია და სადაც გამოიხატა ლიმფოციტოზი, მიწერია ეგ ზემოთ, აი აქა, და ჰემოგლობინის არც თუ ისე დაბალი მაჩვენებელი A7. როდესაც ანამნეზურად ვიკვლევდი, რა თქმა უნდა, მშობლისგან ამ პაციენტის შესახებ კიდევ განსაკუთრებით რამაც მიიპყრო ჩემი ყურადღება იყო ის, რომ ბავშვის კუჭნაწლავის დისფუნქცია, ანუ არ იყო მოწესრიგებული, აღენიშნებოდა ყაბზობა 2-3 დღეში, შეიძლება მეტიც კუჭის მოქმედება, ეს რა თქმა უნდა უკავშირდებოდა გარკვეულწილად ამდენი რთული მედიკამენტის მიღებასაც, თავისთავად ცხადია. და გადავწყვიტე, რომ ფაქტიურად ამ სისხლის საერთო ანალიზის და ზოგადი ანამნეზური მონაცემების საფუძველზე დამეწყო მოქმედება და ჩამერთო მასთან მკურნალობა. ანუ აღარ დავიწყე ზედმეტად კიდევ რაღაცეების, ასე ვთქვათ, გამოკვლევა და ბავშვის მკურნალობაში ჩავრთე, ნახეთ, ფერმენტი და უკვე აღნიშნე რატომაც ფერმენტი, ბეჯგუფისა და ელ-კარნიტინის კომბინირებული პრეპარატი. ანუ რატომ ბეჯგუფი და ელ-კარნიტის აღარ შევეხები, იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთ კვლევაში, რომელიც წარმოდგენილი იყო, ბავშვს არ ქონდა არავითარი წეღანაც აღნიშნე, არც EEG-ში, ელექტროენცეფალოგრაფიაში, არც ნევროლოგიის დასკვნაში არ იყო რაიმე ის, რომ დავყნობოდით დაუშვათ და ამ კუთხით ყოფილიყო ბავშვის მკურნალობა. ერთ-ერთი მიზეზი მოგეხსენებათ ბავშვთა ასაკში და მით უფრო თუ ბავშვს არ აქვს სრულფასოვანი კუჭნაწლავის ფუნქცია, არსებობს B12-ის
ნაკლებობის შედეგად გამოწეული გულყრა. მოგეხსენებათ, რომ B12 ჩემო ძვირფასებო არ სინთეზირდება ჩვენს ორგანიზმში, მას ჩვენ მხოლოდ ალიმენტარული ანუ კვების გზით ვიღებთ და იქიდან გამომდინარე თუ კუჭნაწლავი სწორად არ ფუნქციონირებს და მით უფრო რომ ამ ბავშვთან ალიმენტარული ფაქტორებიც ჰქონდა რომ არ იღებდა სულფასოვან ხილს, ვიტამინებს და ასე შემდგომ, რაც აუცილებელი იყო მისი ჯანმრთელობისთვის, თავისთავად ცხადია, ჩემი ვარაუდი წავიდა იქ, რომ აქ აუცილებლად მექნებოდა ამ ვიტამინის ნაკლებობა, ჩავრთე კომბინაცია და მესამე განსაკუთრებულად ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე პრეპარატი ლიმფომიოზოტი, რომელიც ჩემთვის, ჩემი პრაქტიკული დაკვირვებით, გამოცდილებით, შინაგანი ინტუიციით, რომელიც ექიმებს მე-6 გზნობა შეიძლება ჩაითვალოს, ჩემთვის არის უნიკალური პრეპარატი. აი გულახდილად გეუბნებით, რომ მე ამ პრეპარატს, როდესაც მშობელს უწერ, თან ვეუბნები, რომ ეს გახლავთ პრეპარატ და პრეპარატი, მეფე პრეპარატი, რომელიც ყველაფერს მოგვიხსნის, ყველანაირად გვეშველება. და აი იმდენად მადლობელი ვარ ამ პრეპარატის და არა იმიტომ, რომ დავშვა ჩვენ აქ ვართ და ამიტომ ეს არის ჩემთვის მარჯვენა ხელი სამუშაო მძიმე ავადობების სამკურნალოდ. და აი რატომ ეს მოქმედების მექანიზმი ჩვენი ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ ორიოდე სიტყვით მაინც გეტყვით. ლიმფომიოზოტთან დაკავშირებით, ანუ სლაიდი. აჰა, ხო, ესე კი ბატონო, დიახ. დედის გადმოცემა, ანუ მინდა გითხრათ, რომ ქრონოლოგიაც რო არ დავარღვიო, როდესაც მკურნალობა ჩამთავრდა, ანუ ეს სამი პრეპარატი, რომელიც მე ჩამოვთვალე, ფერმენტი, ბეჭდგუფის და ელკარნიტინის კომბინაცია და ლიმფომიოზოტი. როდესაც მკურნალობა დამთავრდა ამ ბავშვთან, მინდა გითხრათ, რომ ესე იგი, სადღაც ჩემთან მოხდა ბავშვი 1 წლის შემდგომ ავადობის დაწყებიდან, აგვისტოს თვეში. აგვისტოს თვიდან მე დავიწყე მკურნალობა ამ ბავშვთან, ორჯერ იყო ჩართული ლიმფომიოზოტის კურსი, ამ კომბინაციის შემდგომ მონოთერაპიის სახით მქონდა ჩართული და იანვრის თვეში მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ ისეთ ძალიან მცირეოდენი მონაკვეთით დაფიქსირდა გულყრა და ამის შემდგომ, ანუ მე გეუბნებით 2021 წლის მონაცემს, ამის შემდგომ ამ ბავშვთან პრაქტიკული რწმუნებულებით, მტკიცებულებით გეუბნებით, რომ ამ ბავშვთან გულყრა აღარ ყოფილა. გულყრა მოიხსნა ბავშვთან, თუმცა მაინც პერიოდულად იქიდან გამომდინარე ბავშვი და მისი ასაკიდან გამომდინარე ვირუსული ინფექციები იყო, ჩივილი ვირუსული ინფექციების კუთხით და ხშირად ამ გაციებას ეძახიან მშობლები, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს რინოვირუსის სახეობა გახლავთ და რინიტის ჩივილებით ხშირად დედას მოუმართავს. მინდა გითხრათ, რომ ამ პერიოდში ვიყენებდი, თუმცა ჩემს სლაიდებში არ გახლავთ ვიბურკოლის სუპოზიტორიებს, ვიყენებდი მასთან და მხოლოდ არ დავასახელებ სუბუქ ჩაის. გახლავთ ეს საბავშვო მკურნალობაში ჩაი და ვიბურკოლის ანთელი, რომელიც მშვენივრად მილაგებდა, თუმცა პერიოდულად, ანუ ამ რინიტის გამოვლინებებზე მაინც ჩივილი იყო მშობლისგან. ამიტომ გადავწყვიტე, რომ მასთან ლიმფომიოზოტთან ერთად ჩამერთო კომბინაციაში ეუფორბიუმ კომპოზიტუმი, ესეც შეუდარებელი პრეპარატი თავისი მოქმედებით. ნახეთ. და აი ეს ჩემი კაბინეტი გახლავთ და პრეპარატების გადაცემა, როდესაც ბავშვის თვითონ მობილიზებული იმით, რომ ეს იყო განსაკუთრებული შემთხვევა, რომ მას უკვე ეს ავადობა აღარ ექნებოდა, ასე ვთქვათ, და აქაც მინდა, რომ ჩემი პრაქტიკული მტკიცებულობა მოგახსენოთ შემოკარგება, რომ ამ ბავშვთან იმ პერიოდში, ანუ დაკვირვების პერიოდი ხანგრძლივდება ანუ რაც დავიწყეთ დაახლოებით 1 თვის განმავლობაში და თვენახევარი უფრო სწორად, ზუსტად რომ გითხრათ, საერთოდ არანაირი რინიტის, არანაირი გაციების ეპიზოდი არ მქონია. ეს ბავშვი აბსოლუტურად სრულფასოვნად აგრძელებს ბაღში ციარულს, თამაშს და ასე შემდგომ. და რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, ბავშვი რო ჯანმრთელია, დედაც ძალიან და მშობლებიც ძალიან ბედნიერი, თავისთავად ცხადია. ნუ აი, როგორ გითხრათ, ლიმფომიოზოტზე
ნამდვილად ველოდებოდი, რომ ის აუცილებლად გამიმართლებდა ამ პრობლემას, ნებისმიერი ნაზალურ манипуляციებს მინდა გითხრათ, ცოტა შორს დგევარ ხოლმე, იმიტომ რომ მინდა რომ ნაკლებ ჩარევა მოვახდინო ჩემი პაციენტების ორგანიზმში და მათ თვითონ ვაცალო და თვითონ იბრძოლო, თვითონ გამოიმუშაონ ყველაფრის მიმართ იმუნიტეტი. მოგეხსენებათ, აქვე ვიტყვი, რომ ვირუსი არაკეთებს იმდენ ცუდს, მშობლებს რომ ეშინიათ ორგანიზმის რამდენადაც ბევრი და არამიზნობრივად ჩართული პრეპარატები, მათ შორის კიდევ უფრო ანტიბიოტიკოთერაპია. და აქ უკვე წარმოგიდგეთ, წეღანაც ავუნიშნე, ორ პრეპარატს, რომელიც იყო მკურნალობაში ჩართული, ჩემი უსაყვარლესი ლიმფომიოზოტი, მეფე პრეპარატი და ეოფორბიუმ კომპოზიტუმი. ნახეთ, ორიოდე სიტყვით მხოლოდ ამ პრეპარატების შესახებ ლიმფომიოზოტზე, ანუ მისი ფორმები მინდა ვიცით, რომ ეს არის საინექციო ფორმა, გახლავთ წვეთი და გახლავთ აბი ტაბლეტი. მე უმეტესად ბავშვებში წვეთს მოვიხმარ. ნახეთ, ლიმფომიოზოტი, საინექციო ხსნადი ტაბლეტი წვეთები, აქ გამოვყავი და ალბათ ჩანს ჩემი სიყვარული ამ პრეპარატის მიმართ, რომ უანალოგოა თავისი შემადგენლობით, მოქმედების მექანიზმით და თერაპიული ეფექტის მხრივ. ანუ ამის შესახებ მე უკვე ვისაუბრე, რას ნიშნავს მისი უკაცრავად მოქმედების მექანიზმი და თერაპიული ეფექტი. შემადგენლობას რაც შეეხება, აღარ გავაკეთე ამაზე სლაიდი, რომ გარკვეულწილად პრეპარატს კარგად ვიცნობთ. მხოლოდ და მხოლოდ მოქმედების უნიკალურობაში რას გულისხმობთ, ნახეთ, მსგავსი პრეპარატის არარსებობა ბაზარზე უჯრედს შორის სივრცეს და ლიმფურ სისტემასთან ფარისებურ ჯირკვალთა და სხვა მიმართებაში ააქტივებს ლიმფოიდურ ქსოვილს, რომელიც ასოცირებულია ორგანიზმის ლორწოვან გარსებთან, მაგალითად ნაწლავებში ფეირის ფოლაქები, რითაც აძლიერებს ნაწლავის ლორწოვანის ადგილობრივ იმუნიტეტს და ამაღლებს დისბიოთერაპიის ეფექტურობას. აი ზუსტად ამ კომპონენტით, აქ რაც აგვაქვს, ამ მიმართულებით იყო ჩართული აღნიშნულ პაციენტთან ჩემი მხრივ ლიმფომიოზოტი და ბოლოს უკვე ნახეთ ამაღლებს ბიოშეღწევადობას სხვა ფარმაკოლოგიური პრეპარატებისადმი სხვა ფარმაკოლოგიური პრეპარატებისადმი და ესეც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე მჭირდებოდა მკურნალობაში სხვა პრეპარატების ჩართვაც მოგეხსენებათ. ორი სიტყვით გეტყვით ეოფორბიუმ კომპოზიტუმზეც, ანუ ეს პრეპარატიც არის შეუდარებელი თავისი მოქმედებით, სისხლძარღვების შემიწყვეტებელი ეფექტი არ გააჩნია, ის არ იწვევს მიჩვევას და ხანგრძლივი დროით მისი გამოყენება, ანუ მიზანი შეწონილია, იქიდან გამომდინარე, რომ უკვე აღნიშნე, რომ ის არ იწვევს შეჩვევას. ფარმაკოლოგიური მოქმედება ნახეთ, ეფექტურად ალაგებს ანთებას, მისი დადგუნის გარეშე აქტივებს ადგილობრივ იმუნიტეტს, ვირუსა წინააღმდეგო ხსნის ლორწოვანის შეშუპებას, გააჩნია რეგენერაციის უნარი, ფლობს უსაფრთხოების მაღალ დონეს. და ნახეთ, ნატრიუმის ქლორიდის იზოტონური ხსნარის მეშვეობით ხელს უშლის ლორწოვანის გამოშრობას. ატენიანებს მას, ქვეითება ფრონტალური დაძაბულობა, მოგეხსენებათ, რომელიც ტკივილს იწვევს, უმჯობესდება ნაზალური პასაჟი და ცხვირით სუნთქვა. ცხვირით სუნთქვა რამდენად მნიშვნელოვანია, ამაზეც აღარ შევაჩერებ თქვენს ყურადღებას, მხოლოდ 2 წუთით ეს არის მტკიცებულებაზე დაფუძნებული მონაცემი, რამდენად, ანუ სამი პირველი ეს გვიჩვენებს დიახ სვეტი ჩატარებული კვლევების ეფექტურობას, კლინიკური კვლევების ეფექტურობა და მოგეხსენებათ კლინიკური კვლევების ეფექტურობა რამდენად მნიშვნელოვანია პრეპარატის ვარგისიანობისა და მით უფრო თუ აქ არის 94.4% მწვავე სინუსიტების მკურნალობა, ნახეთ, უკაცრავად მწვავე სინუსიტების, ნახეთ, კარგი და ძალიან კარგი 94.4, მწვავე რინიტის, კარგი და ძალიან კარგი, ქრონიკული სინუსიტების, კარგი და ძალიან კარგი 75.4%. ფაქტიურად ეს პრეპარატიც გახლავთ საკმაოდ ეს სლაიდიც მინდა განსაკუთრებულად შევარჩიე, იმიტომ რომ ჯანმრთელი ბავშვები ჩვენი სრულფასოვანი ბედნიერება გახლავთ და მოცემული სლაიდზე ყველა ის ჯანსაღი პროდუქტია განთავსებული, რომელიც აუცილებელია ჩვენთვის და ჩვენი ბავშვების და ჩვენი შვილების იმუნური სისტემისთვის და განსაკუთრებულად ჩავსვი ბოლოს რომ გითხარით რომ ბიორეგულაციური თერაპია
კურნავს ადამიანს და არა ავადობას, ზუსტად ამას ემსახურება ჩვენი მედიცინის მამის ჰიპოკრატეს ეს უკვდავი სიტყვები, ექიმა უნდა უმკურნალოს ავადყოფს და არა ავადმყოფობას. 2000 მაქვს დრო გავტონმა ნენა, არა, შემთხვევა მინდოდა განმეხილა კიდევ ბოლო შემთხვევა 2 სიტყვით. კარგით, მაშინ დროის უკოლავიდან გამომდინარე კიდევ მინდოდა რაღაც მესაუბრო, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ეს ჯანსაღი გული თქვენ ჩემგან. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო მაცაცო. გაიხარეთ. საინტერესო მოხსენებისთვის. შემდეგ მოხსენებას გავაგრძელებთ. ქალბატონი მაკაბულეიშვილის საჭმლის მომნელებელი ტრაქტის ზოგიერთი დაავადებების კორექცია თანამედროვე მიდგომა. და სანამ ჩარტი გითხარი ეს ჩემის მეთქი. ის ჩემის ერთი ძირფასო კოლეგებო, მანამდე გავაკეთებ განცხადებას, სერტიფიკატების აღება შესაძლებელი იქნება ღონისძიების შემდეგ, სადაც რეგისტრაცია მოხდა და ეს ხელში ეს კურსი. ხო, ქალბატონო მაკა. დავიწყოთ ხომ მოგესალმებით ყველას და ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ დღეს ჩვენი შეხვედრისათვის. ვიცი თითოეული თქვენთაგანი ძალიან სასიამოვნო და საინტერესო, ძალიან სრულყოფილი მოხსენებები იყო თითოეული ეს მოხსენება, მაგრამ ცოტა ვხედავ რომ უკვე მაინც შუადღისპირია დავიღალით, ამიტომ მაქსიმალურად ვეცდები რომ მოკლედ, კომპაქტურად და სწორად გესაუბროთ იმ თემებზე, რაც დღევანდელ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე გახლავართ მაკაბულეიშვილი, მედიცინის აკადემიური დოქტორი, პროფესორი, თერაპევტი, გასტროენტეროლოგი, კარდიოლოგი, პულმონოლოგი. მე გახლავართ ევროპის კარდიოლოგთა და გასტროენტეროლოგთა და პულმონოლოგთა ასოციაციის სრული წევრი. მე გახლავართ კლინიკური ექსპერტი რუსთაველის ფონდის და გახლავართ საქართველოში 8 უნივერსიტეტის პროფესორი და ასევე ვარ უცხოეთში 2 უნივერსიტეტის ერთგან აფილირებული და ერთგან მიწვეული პროფესორი. ასე რომ დღევანდელ დღეს ბევრს აღარ შეგაწყენთ თავს, მოდით პირდაპირ გადავიდეთ თუ რა არის ის რთული გამოწვევები, ის მთავარი გამოწვევები, ის მნიშვნელოვანი თემები, რომელიც დღეისობით განსაკუთრებით გაზაფხულის დადგომასთან ერთად კუჭნაწლავის ტრაქტის პრობლემები, ის განვითარებული ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პრობლემატიკა, რომელიც უკავშირდება ხშირად, რა თქმა უნდა, როგორც კუჭის წყლულის გამწვავებას, ასევე გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემებს, ასე რომ ვთქვათ, მარტივად, რომ უფრო მარტივი იყოს გასაგებენაზე და რა თქმა უნდა, არის ამავე დროს ზაფხულის პერიოდის დადგომის პერიოდი, როდესაც ჩვენ გვაქვს ყველაზე მწვავე პერიოდი, როდესაც დგება დისბიოზი, როდესაც დგება ნაწლავური ფლორის ასე თუ ისე გარკვეულწილად სერიოზული დარღვევები, რაც ალბათ თითოეულ თქვენთაგანს, განსაკუთრებით საოჯახო მედიცინის წარმომადგენლებს, უამრავი პაციენტი მოგმართავთ ხოლმე ასეთი ჩივილებით და ეს არის არათუ ერთი პრობლემით გამოწვეული, იგი შეიძლება იყოს გამოწვეული როგორც სეზონური პრობლემებით, ამავე დროს შესაძლებელია გამოწვეული იყოს რა თქმა უნდა სხვადასხვა მიზეზებისგან. ზოგადად საჭმლის მომნელებელი ტრაქტის დაავადებების რაოდენობრივი ზრდის მიზეზი რა არის ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ეს არის ეკოლოგიური პირობების გაუარესება, ზოგადი სიტუაცია, რა თქმა უნდა ადგილობრივი და ზოგადი იმუნიტეტის დასუსტება, განსაკუთრებით კი უამრავი შემთხვევები იყო და თქვენ ალბათ უამრავი პაციენტი ყავდათ, როდესაც განსაკუთრებით კოვიდის პერიოდში, ვირუსული ინფექციების პერიოდში, ეხლაც აი ამ პერიოდშიც ძალიან ხშირად მიმდინარეობდა გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემები და ძალიან პროცენტული მაჩვენებლებით ძალიან დიდი იყო კოვიდის შედეგადაც და ზოგადადაც ანუ იმ ერთ-ერთი მთავარი ჩივილის როგორც არის გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემები, ეს არის დისბიოზი, ეს არის ნაწლავური ფლორის პრობლემა და ეს არის რა თქმა უნდა ხშირი ფაღარათი და რომელიც გარკვეულწილად წლების განმავლობაში ეს შეიძლება ითქვას თვეების განმავლობაში და აი არის ისეთი სიტუაციები კვლევებმა გვაჩვენა, როდესაც პირველი კოვიდის არსებობის დროსაც კი დღემდე ადამიანებს ისევ დარჩათ გარკვეულწილად
გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემები და არა მარტო ეს ჩვენ ვიცით რომ ძალიან ბევრი პრობლემები წარმოჩინდა და დადგა ძალიან ბევრი აუტოიმუნური დაავადების ასე რომ ვთქვათ დასაწყისის ეტაპად შეიქმნა კოვიდი და ვირუსული ინფექციებიც რა თქმა უნდა რომლებიც ეხლა საკმაოდ მწვავედ არის ამ ეტაპისთვის ვიტყოდი ეს არის ის პერიოდი, როდესაც რა თქმა უნდა, გამწვავებები გვაქვს ვირუსული ინფექციების და წარმოდგენილია ამავე დროს ნაწლავური ვირუსული ინფექციების სახითაც ძალიან ბევრი პაციენტია დამეთანხმებით ალბათ. მიკროორგანიზმების ანტიბიოტიკების რეზისტენტული შტამების განვითარება, ალერგიული რეაქციების რაოდენობის ზრდა და უამრავი პრობლემა, რამაც შეიძლება გამოიწვიოს გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემები, ეს არის ნერვული გადაძაბვა და ის გადაძაბვები, რომელიც და ის ნერვული სტრესი, რომელიც უამრავი პროცენტული, აი უსაზღვრო პროცენტული მაჩვენებლით არის დღეს წარმოდგენილი ჩვენს ზოგად ყოფიერებაში და რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ შეიძლება გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემები გამოწვეული იყოს როგორც გენეტიკური ფაქტორის მოქმედებით, იგი შეიძლება იყოს საოჯახო გენეტიკური და საოჯახო, ანუ ამავე დროს ანამნეზის უდიდესი მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს იმ ხანგრძლივი დღეს კოლეგას ჰქონდა მოხსენება და უსმენდი მე და ძალიან მნიშვნელოვანი იყო დისლიპიდემიასთან მიმართებაში საუბარი, როდესაც ჩვენი კოლეგა საუბრობდა გაცხიმოვნებასთან მიმართებასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო მოხსენება იყო და აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ხშირად არ გვაქვს იმის საშუალება ჩვენს მოსახლეობას, რომ კვება იყოს ისეთი, რომელიც მათთვის აუცილებელია. კვება იყოს ისეთი რაციონალური, რომელსაც ჩვენ მათ ვთავაზობთ, რომ იყოს ჟანსაღი ცხოვრების წესი, რომ არ გავითარდეს დისბიოზი. იგივე დისბიოზის პერიოდში, იგივე გასტროენტეროლოგიური კუჭნაწლავის, ანუ ასე რომ ვთქვათ, ტრაქტის პრობლემების შემთხვევაში, იგივე კუჭის წყულის შემთხვევაში, იგივე გასტრიტების შემთხვევაში, ჩვენ ყველა ვარიანტში გვჭირდება განსაკუთრებული კვება, რომელიც დაკავშირებულია თავისთავად სხვადასხვა პრობლემებთან. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მედიკამენტოზური მოქმედების მექანიზმსაც აქ ახსენა ჩვენმა უცხოელმა კოლეგამ, ამავე დროს მედიკამენტების მოქმედების შედეგად იყო საუბარი თუნდაც იგივე ტრaumatologiურ მიმართულებაში და იყო ამავე დროს რევმატოლოგიურ პათოლოგიებზე საუბარი, თუ რაოდენ კარგი შედეგი აქვს, მაგრამ ამავე დროს აღნიშნულ მედიკამენტებზეც იყო საუბარი და ზოგადი მიმოხილვაც, მაგრამ ამავე დროს რაოდენ საყურადღებოა, როდესაც ჩვენ მოგომართავს არა თუ ერთი, არამედ უამრავი პაციენტი, ვისაც დღესდღეობით მე მგონი არ მეგულება ისეთი ექიმი, ვისთანაც პაციენტი არ ყოფილა, ვისაც ხერხემლის პათოლოგია და პრობლემა არ აქვს და ვისთვისაც რა თქმა უნდა არ დაუნიშნია ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული მედიკამენტი. რა თქმა უნდა, ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდულ მედიკამენტს ალტერნატივა არ ყავს, მაგრამ ეს მედიკამენტები არის ამავე დროს ცხადია პრევენცია აუცილებლად გასათვალისწინებელია და იმიტომ არის ზუსტად შინაგანი მედიცინა და დიფერენცირებული დიაგნოსტიკა და ანამნეზური მონაცემების აკრება, რაზეც უდიდესი ყურადღება გაამახვილა დღეს ჩვენმა კოლეგამ და ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ზუსტად იმ სტანდარტით ისაუბრა ჩვენმა გერმანულმა კოლეგამ, როგორი სტანდარტითაც გერმანიაში მუშაობენ. 3 წელიწადი მე გერმანიაში მუშაობდი და ამიტომ ის სტანდარტი არის ის, რომ ჯერ პირველ რიგში უნდა გავიგოთ ჩვენ თუ რა სჭირს პაციენტს, ჩვენ უნდა სრული დიაგნოსტიკა გავაკეთოთ, რასაც თითოეული თქვენთაგანიც აკეთებს, დარწმუნებული ვარ და შემდგომში დავნიშნოთ ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული მედიკამენტები და რა ისე, როდესაც ინიშნება ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული მედიკამენტები განუსაზღვრელი ვადით და შემდგომში ვღებულობთ რას? ვღებულობთ არა მარტო კუჭნაწლავის ტრაქტის პრობლემებს, არამედ დამეთანხმებით ალბათ უამრავ სხვადასხვა მეტაბოლურ პრობლემებსაც და დარღვევებსაც და მთელი ორგანიზმის ფუნქციონირების პრობლემის შექმნას. სამწუხაროდ ჩვენს მიერ ხშირად არის გამოყენებული ტრადიციული სტანდარტული თერაპია და მას ბევრი უკუჩვენება აქვს, ალერგიული რეაქციები ტრადიციულ სამკურნალო საშუალებებზე, ასაკობრივი შეზღუდვა მათი დანიშვნისას, სომატური უკუჩვენება, სამკურნალო საშუალებების გვერდითი ეფექტები, ეს არის ოტონეფრო, ჰეპატოტოქსიურობა და ასე შემდეგ. რაზეც უკვე ვისაუბრეთ და იგივე ანტიბიოტიკებთან მიმართებაში და დისბიოზთან მიმართებაშიც. რატომ ვირჩევთ ბიორეგულაციურ პრეპარატებს? ხანგრძლივი გამოყენების შესაძლებლობა აქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არ უნდა ჩავთვალოთ ისეთი სიტუაცია, რომ თითქოს ჩვენ ვირჩევთ მხოლოდ ბიორეგულაციურ პრეპარატებს. არა, ჩვენ მათ აუცილებლად ვიყენებთ კომბინაციაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და უმთავრესი საკითხი, მაგრამ მათი გვერდითი ეფექტები, ეს დადასტურებულია რა თქმა უნდა კლინიკური კვლევებითაც, არის შედარებით უფრო უსაფრთხოა და შეგვიძლია ისინი გამოვიყენოთ ძირითად თავისთავად გაიდლაინთან მიმართებაში ჩვენ უნდა მივყვეთ ჩვენს გაიდლაინს ყველა დაავადებასთან მიმართებაში
ამ გაიდლაინით უნდა უმკურნალოთ, მაგრამ რა თქმა უნდა ბიორეგულაციური მედიკამენტების ჩართულობის შემთხვევაში, პრეპარატების ჩართულობის შემთხვევაში ჩვენ მდგომარეობა შედარებით ჩვენს პაციენტს და ჩვენს გვიმსუბუქდება ექიმებს, იმიტომ რომ მალე ვაღწევთ შედეგს. ხანგრძლივი გამოყენების შესაძლებლობა, მაქსიმალური ინდივიდუალურობა, რეაბილიტაციის ადრეული დაწყების შესაძლებლობა, მაღალი კლინიკური ეფექტი, სხვა ტრადიციულ მეთოდებთან თავსებადობა, ემოციურ, ფსიქიკურ სფეროზე დადებითი ზეგავლენა და მოხსნის ეფექტი არ არსებობს, რაც ალბათ დამეთანხმებით, რომ აი რაც ვისაუბრე, აქამდე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. თუნდაც იგივე კორტიკოსტეროიდების დანიშვნის შემთხვევაში ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს მოხსნის ეფექტი, თუ როგორ ხსნით შემდგომში და რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაშიც და ზოგადად იმ მონაცემებით, რაც ახლა ვთქვით, აბსოლუტურად შესაძლებელია ითქვას, რომ ხანგრძლივი დროის განმავლობაში შეგვიძლია აღნიშნული პრეპარატების გამოყენება. მედიკამენტოზური მკურნალობის კურსი ჩვენ შემთხვევაში, მოკლედ მოგახსენებთ, ამ ეტაპისთვის არ გავაკეთეთ ძალიან ბევრ პაციენტზე მიუხედავად იმისა, რომ უამრავი კვლევებიც გვაქვს და შესაძლებელი იყო ესეც გაგვეკეთებინა, მაგრამ ავიღეთ 30 საკონტროლო ჯგუფი, 30 ადამიანი ავიღეთ, 30 პაციენტი, კლინიკური დაკვირვების შედეგად გამოვლინდა ამ პაციენტების უმრავლესობიდან აქ არ არის გაშლილი, მაგრამ მე შემიძლია თავისუფლად გითხრათ, რომ იყო სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფები, ყველაზე ასაკობრივი, ანუ ძირითადად გამოკვლეული იყო 40 წელს გადაცილებული ადამიანები, აქვე ისიც მინდა გითხრათ, რომ ჯგუფში იყო ამ 30 ადამიანში ისეთი ადამიანი, რომელსაც აქვთ არაერთი, არამედ 2 და 3 და სხვადასხვა სახის პათოლოგიები, მათ შორის ის ადამიანებიც საინტერესო იყო ზუსტად, რომელსაც რევმატოლოგიური პათოლოგიები აქვს და ღებულობენ ხანგრძლივი დროის განმავლობაში აღნიშნულ პრეპარატებს, იყო ამავე დროს გულსის ძაღლთა სისტემის დაავადებული პაციენტები და იყო პაციენტები, რომელსაც აქვთ ქრონიკული ბრონქიტი, ფილტვების ობსტრუქციული დაავადება და ბრონქული ასტმა, რომელთა დაკავშირებითაც რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ ასეთ შემთხვევაში კორტიკოსტეროიდების ხანგრძლივი გამოყენება და ამავე დროს ბრონქოდილატატორი მედიკამენტების ხანგრძლივი გამოყენება არის უმნიშვნელოვანესი. ამიტომ ამ ჯგუფში გამოვლინდა ზოგ შემთხვევაში გამოვლინდა როგორც პირველადი, მოგეხსენებათ, რომ დაავადება ყოველთვის არის ან პირველადი, ან არის მეორადი, ამ ზოგ შემთხვევაში გამოვლინდა როგორც პირველადი, ანუ გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემები იყო, ასეთი პაციენტი იყო ბევრი და ზოგან გამოვლინდა როგორც უკვე მოგახსენეთ, აი ეს პათოლოგიების, ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანები, რომლებსაც აღნიშნული მედიკამენტების მიღების შედეგად გამოვლინდათ ზოგს წყლული, ზოგთან ჰიპერაციდული გასტრიტი, ზოგთან დისბიოზი და სხვადასხვა შემთხვევები. გასტრიკუმელისა და ნუქს ვომიკას კომბინაცია პირველ შემთხვევაში ვიტყვი ამას აუცილებლად კლინიკური დაკვირვების შედეგად გასტრიკუმელის მიღების შედეგად პაციენტის მდგომარეობა რადიკალურად გაუმჯობესდა, რა თქმა უნდა შესაბამისი რეკომენდაცია მიეცა და გავაცანით აბსოლუტურად ყველა ის მონაცემი, რაც უკვე ჩვენ წინ თქვით, რომ მას არ აქვს მოხსნის ეფექტი, რომ არის ხანგრძლივი მოხმარების შემთხვევა შეგვიძლია რომ განვიხილოთ და მიეცეთ რეკომენდაცია როგორ გააგრძელონ ერთთვიანი კურსი და საგრძნობლად შემცირდა რა თქმა უნდა მეტეორიზმი, შემცირდა ტკივილის შეგრძნება, შემცირდა ის მრავალი სიმპტომი, რომელიც სიმპტომიც გულისევის შეგრძნება სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომელიც ახასიათებს გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემებს. ეს რაც შეეხება გასტრიკუმელს, რაც შეეხება გასტრიკუმელის და ნუქს ვომიკას კომბინაცია ავიღეთ, რომელმაც საკმაოდ კარგი შედეგი მოგვცა ამავე დროს 10 პაციენტში, რომელთაც აღენიშნებოდათ როგორც გასტროეზოფაგური რეფლუქსი და კუჭნაწლავის, ანუ ასე რომ ვთქვათ, კუჭის ყური და ამავე დროს გასტრიტი, ამავე დროს აღენიშნებოდა ქვედა საჭმლის მომნელებელი ტრაქტის პრობლემებიც, ეს იყო კოლიტი და ეს იყო ხშირ შემთხვევაში იყო უფრო მეტად დისბიოზი. დისბიოზის საკორელაციოდ ამავე დროს დამატებით დავნიშნეთ კიდე მუკოზა კომპოზიტუმის ეფექტის გავითვალისწინეთ და მინდა გითხრათ, რომ იმ სტანდარტულ მკურნალობასთან ერთად, რომელი მკურნალობაც აუცილებელია და ამაზე არავინ არ დაობს ზოგადად ამ პათოლოგიების შემთხვევაში, ჩვენმა წარმოდგენილმა კვლევამ გასტრიკუმელის, ნუქს ვომიკას და განსაკუთრებით მუკოზა კომპოზიტუმის დისბაქტერიოზების არსებობის შემთხვევაში, დისბიოზების არსებობის შემთხვევაში, გაღიზიანებული ნაწლავის არსებობის შემთხვევაში და თქვენ წარმოიდგინეთ, 2 პაციენტი მალაბსორბციის სინდრომითაც იყო და აი ასეთ პაციენტებში ჩვენ მოგვცა სასწაული შედეგი დისკომფორტის ანუ მთლიანად მოიხსნათ შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა შედარებით უფრო მეტად იყო დაკორექტირებული უკვე ანუ კუჭნაწლავის ტრაქტის მოქმედება და რაც თავარია ის რომ პაციენტს უკვე აშკარად ეთყობოდა რომ
რა თქმა უნდა არსებული კვების მექანიზმიც გაუსწორდა მედიკამენტებთან ერთად, ჩვენი შერჩეული დიეტა ქონდა თავისთავად, ეხლა ცხადია, როდესაც გასტროენტეროლოგიური პაციენტი მოდის და იმას გარკვეული პრობლემა აქვს, ეხლა მან თუ დიეტა არ დაიცვა და თუ ჩვენი რეკომენდაცია არ დაიცვა და თუ კი პარალელურად მედიკამენტთან მიმართებაში უკურიაქცია იქნება და არ შეასრულებს, რა თქმა უნდა, შედეგი ეს ცხადი არ იქნება. ეს ყველა კომპონენტი ერთმანეთის გარეშე პრაქტიკულად შეიძლება ასე ითქვას, რომ არის წარმოუდგენელი. მინდა გაგიზიაროთ ინფორმაცია საჭმლის მომნელებელი ტრაქტის ზოგიერთი დაავადების და იმ ბიორეგულაციური მედიკამენტების შესახებ, რომელთა გამოყენების შესაბამისად კორელაციაში უკვე გითხარით, მოკლედ ვეცდები ძალიან. დღევანდელ სასაუბრო თემად რამდენიმე გავრცელებული პრობლემა შევარჩიე: დისპეპსიური მოვლენები, გასტრიტი და დისბიოზი. პრაქტიკულად გასტრიტი არ არსებობს, გასტრიტი გქონდეს პაციენტს, რომელსაც გასტრიტის ფორმებიც ვიცით ჩვენ, გასტრიტი შეიძლება იყოს მწვავე, გასტრიტი შეიძლება იყოს ქრონიკულ გასტრიტსაც მისი წესი ჭირდება, ანუ ვიცით ხშირ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი გვეუბნება, ექიმო, იცით რა, მე გასტრიტი მაქვს, მაგრამ არ აქვს ინფორმაცია თუ როგორი გასტრიტი აქვს, ეს არის მჟავიანობა მომატებული, ეს არის აბალმჟავიანობა, ნორმალური მჟავიანობიანი თუ როგორი ტიპისა აქვს რა ტიპის გასტრიტი აქვს არ იცის. გასტრიტის გამომწვევი მიზეზი კიდე უამრავია და ჩვენ ესეც ვისაუბრეთ. შესაძლებელია გასტრიტი ზუსტად გამოწვეული იყოს ბაქტერიული მოქმედების შედეგად, ჰელიკობაქტერი პილორის შედეგად და ეს ინფორმაციაც არ გქონდეს პაციენტს, ამიტომ აქ ძალიან ბევრი შეკითხვებია, რომელსაც ჩვენ უსვამთ აუცილებლად და შემდგომში ამ სწორ დიაგნოზისკენ მივდივართ. გასტრიტის მწვავე გასტრიტი, ახლა ვიცით რომ უეცარი ტკივილით იწყება, იგი ცოტა ხანს ვრცელდება, მაგრამ ამავე დროს ისიც აუცილებლად უნდა ვთქვათ, თუ რაოდენ მწვავეა მწვავე გასტრიტის ტკივილის შეგრძნება, იგი დიფუზურად გრძელდება მთელს მუცლის ღრუში, შეიძლება ასე ითქვას, შეიძლება ახასიათებდეს როგორც ღებინების შეგრძნებად, ახასიათებს გუძმარვაც, რა თქმა უნდა, ახასიათებს შებერილობის შეგრძნებას და ხშირ შემთხვევაში პაციენტს გონია, რომ არის ნაწლავის პრობლემა ამ დროს, როდესაც კარგად გამოვიკვლევთ და შევხედავთ და როდესაც გამოვკითხავთ, ხედავთ, რომ გვაქვს გასტრიტთან საქმე. ეხლა არის გასტრიტის ფორმები, აქ წარმოდგენილია, კარგად ხედავთ ამასაც, ეს არის ეროზიული ფორმა, რომელსაც და არაეროზიულ ფორმას განასხვავებენ. ეროზიული გასტრიტის დროს კუჭის ამომფენი გარსი ზიანდება და მასზე ჩნდება მცირე ზომის ზედაპირული ნახეთქები, ასე რომ ვთქვათ, ეროზიები, რომელიც შემდგომ შესაძლებელია კიდევ უფრო გართულდეს და გადავიდეს ფართომასშტაბიან წყლულში და ზედაპირული ნახეთქები, ეროზიები და არაეროზიული გასტრიტი, მხოლოდ ლორწოვანი გარსის ანთებით რომ შემოიფარგლება და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ეროზიული და არაეროზიული გასტრიტის დიაგნოსტიკის დასმა თავისთავად ხდება მხოლოდ ფიბროგასტროსკოპიის რეკომენდაციის შედეგად და ჩვენ უკვე ვგებულობთ თუ რა ტიპის გასტრიტთან გვაქვს საქმე და როგორ უნდა მოვიქცეთ და რა თქმა უნდა ჩვენ ვგებულობთ ამავე დროს ბიოფსიული მასალითაც, ვგებულობთ ამავე დროს აუცილებელი და უმნიშვნელოვანესია, მე როდესაც გერმანიაში მუშაობდი, პირადად ვაკეთებდი ხოლმე გასტროსკოპიას, ყველა პაციენტს უკეთებდნენ ბიოფსიას. ყველა პაციენტს უკეთებდნენ ბიოფსიას, იმიტომ რომ ყველა პაციენტის ჰელიკობაქტერი პილორუსს ეძებდნენ. რა თქმა უნდა, სხვა პათოლოგიებიც ბიოფსიის შედეგად იქ სიმსივნეები და ყველაფრის და ამავე დროს მჟავიანობასაც კი ასე განსაზღვრავდნენ. თუმცა ჩვენ გამოვრიცხავთ იმ ფაქტს, რომ კი არ გამოვრიცხავთ ასეა, რომ რა თქმა უნდა ჰელიკობაქტერი პილორის დასადგენად მარტო ბიოფსია არ არის ერთ-ერთი მთავარი მეთოდი, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი უტყუარი მეთოდია, მაინც ჩვენ შეგვიძლია სისხლში ვნახოთ, შეგვიძლია ვნახოთ ამოსუტკულ ჰაერში, შეგვიძლია ჰაერში, შეგვიძლია ვნახოთ განავალში, ამიტომ არის სხვადასხვა საშუალება, მაგრამ ყველაზე ინფორმატიული ჩემთვის მაინც ყოველთვის არის, როდესაც ბიოფსია კეთდება. სხვადასხვა ფორმებია წარმოდგენილი გასტრიტის, როგორი მნიშვნელოვანი ატროფიული გასტრიტია, ჰიპერაციდული გასტრიტია, აქ არის სისჩაქცეული ფორმა, როდესაც არის ხოლმე ესეთი ხედავთ, როგორი განსაკუთრებული ფორმები აქვს. სხვადასხვა ფორმის გასტრიტებია, ყველა ამ გასტრიტების ფორმას ჩვენ გვაძლევს ერთადერთი საშუალება, ეს საშუალება არის ფიბროგასტროსკოპია. რა თქმა უნდა, ბარიუმის ფაფით გასტრიტის დიაგნოსტიკას ჩვენ ვერ დავსვამთ. ხშირად მოდის პაციენტი, რომელიც გვეუბნება, რომ მე ვერ მოვახერხებ ფიბროგასტროსკოპიის ჩატარებას, იმიტომ რომ არ შემიძლია, ესეც ახლა გვესმის ემოციურად, რა თქმა უნდა, ეს წარმოუდგენია და არ არის სასიამოვნო პროცედურა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ დღეს ამის პრობლემა საერთოდ არ უნდა იყოს, ძალიან მცირე ნარკოზით ეს ყველაფერი ძალიან კარგად კეთდება, ანუ გაყუჩებით და შესაბამისად უტყუარი დიაგნოსტიკაა. ჩვენ შეიძლება დავაგვიანოთ დიაგნოზი, არ გავაკეთოთ გასტრიტის, ასე რომ ვთქვათ, სწორი დიაგნოსტიკა და ასეთ შემთხვევაში შეიძლება პაციენტს სხვა პრობლემატიკა ჰქონდეს და მას შეუქმნათ მის ყოფას ცხოვრება. რა იწვევს გასტრიტს, მე თქვენ მოგახსენეთ უკვე, 1-2 წინადადებით კიდევ ვიტყვი, აუტოიმუნური დაავადებები, იწვევს დასხივება, რადიაცია, მედიკამენტოზური შესაძლებლობა
შესაძლებელია ვირუსული ინფექცია მოგახსენეთ, მათ შორის ციტომეგალოვირუსის სიზარღვოვანი დაზიანება და როდესაც ჩვენ შევხედეთ აქ ფორმებს, ზუსტად წარმოდგენილია ყველა ის გამომწვევი, რომ გამომწვევიც შემდგომ მის შესაბამის სურათს გვიდებს გასტრიტის სახით. ნუ კუჭლაწყობის მექანიკური დაზიანება, მაგალითად გასტროსკოპი ძალიან ხშირად ალბათ მოგეხსენებათ, არის ესეთი შემთხვევები, როდესაც ზიანდება მექანიკურად, ანუ თუნდაც იგივე ბიოპსიის აღების პროცესში, ჩვენ მასალას როდესაც ვიღებთ, იქ ვხედავთ, როდესაც ვუყურებთ გასტროსკოპიას, რომ სისხლის ელემენტიც არის იქ იმ ადგილს ჩვენ ვაზიანებთ, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ნუ ეს არის ჩვეულებრივი მეთოდი, უბრალოდ უნდა იყოს სწორად გაკეთებული და ისეთი რაოდენობის დაზიანება ქსოვილის არ უნდა მოხდეს, რომელმაც შესაძლებელია შემდგომ არ ქონდეს პაციენტს პრობლემა და მას დამატებით პრობლემები შეუქმნას. კლინიკა არაეროზიული გასტრიტის მთავარი სიმპტომები წარმოდგენილია სურათზე, ძალიან კარგად არის, მეც ამას არ ჩავიკითხავ, მოკლედ გეტყვით თუ რა არის კლინიკა. კიდევ ერთხელ ვიტყოდი, შებერილობა, დიფუზური ტკივილი, ტკივილი ეპიგასტრიუმის მიდამოში, ტკივილი შესაძლებელია გადადიოდეს უკან, ანუ თირკმელების საპროექციო მიდამოში, ტკივილმა შესაძლებელია მიიღოს გაუსაძლესი ხასიათი თუ ეს მწვავე გასტრიტის შემთხვევაშია, ტკივილი შეიძლება არსებობდეს ყრუ ხასიათის და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ქონდეს პაციენტს, თუ კი ეს არის, რა თქმა უნდა, ქრონიკული გასტრიტი, ტკივილის გაძლიერება დაკავშირებულია მკვებასთან, ტკივილის გაძლიერება შეიძლება იყოს, კვებამდე ტკივილის გაძლიერება შეიძლება იყოს, კვების შემდგომ ტკივილი, მშიერი ტკივილი, ანუ როდესაც ვეძახით ხოლმე ესე ტკივილს და რა თქმა უნდა, ამის სტრესულ მდგომარეობასთან ალბათ თითოეულ ჩვენთაგანს მე მაგალითად გამოცდებს, როდესაც ვაბარებდი ხოლმე, პირველი რაც მეწყებოდა და როდესაც ნერულობდი, იყო ხოლმე კუჭის მიდამოში ტკივილი. და რა თქმა უნდა, ხშირად მახსოვს ჩემს მეგობრებს ჰქონდათ ხოლმე დისბაქტერიოზის მომვლენებით. ალბათ ესეც გასაკვირი არ არის, ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ნევროლოგიასთანაც, თავისთავად გასტრიტის და კუჭნაწლავის ტრაქტის პათოლოგიების, განსაკუთრებით წყურის გამომწვევი, ერთ-ერთი მთავარი მიზეზით არის ზუსტად ნევროლოგიური მდგომარეობაც. დიაგნოსტიკა და მკურნალობა მიმდინარეობს სტანდარტული მეთოდების გათვალისწინებით, გასტრიკუმელს მივადექით ახლა, პირველი არჩევის ორგანომიმართული პრეპარატი გასტრიტებისა და კუჭის დისფუნქციის დროს, მოგახსენეთ ჩვენი კვლევის შესახებ, გასტრიკუმი საბაზისო პრეპარატად გამოიყენება გასტრიტის ყველა ფორმის სტადიის და ყველა ფორმის სამკურნალოდ და როგორც დავასახელე, ყველა იმ გასტრიტის ფორმა, რომელიც გაჩვენეთ, ასეთ შემთხვევაში გასტრიკუმი არის მართლაც არაჩვეულებრივ კომბინაციასთან ერთად, რომელი კომბინაციას ჩვენ ზოგადად გაგვაჩნია, ანუ რაც არის აუცილებელი და მოწოდებული გასტრიტის სწორი დიაგნოზის დადასტურების შემთხვევაში ფორმის უკვე არსებობას, როდესაც ჩვენ ვიცით თუ რა ფორმის გასტრიტთან გვაქვს საქმე. თერაპიული ეფექტი ახდენს ანთებითი პროცესის მიმდინარეობის ოპტიმიზირებას, კუჭში ტკივილგამაყუჩებელი მოქმედება აქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აწესიგებს კუჭის მჟავა წარმოქმნილ ფუნქციას და მოტორიკას თავისთავად და ხელს უწყობს საჭესმომნელებელი ტრაქტის ნორმალიზებას, ამცირებს გასტროპტოზს. გასტრიკუმელი ეფექტურია და იგი ყველაზე მეტად როგორც გითხარით, მას ნაკლები გვერდითი მოვლენები ახასიათებს, შესაძლებელია როგორც უკვე თავში ვთქვი, ხანგრძლივი გამოიყენება გასტრიტის სამკურნალოდ საბაზისო პრეპარატად, არჩევის პრეპარატია საწყის სტადიაში, გამოიყენება კუჭის დისპეპსიური მოვლენების დროს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გულძმარვა და ტკივილი, რომელიც ერთობლივად, ნუ ეს სიმპტომები ყოველთვის ვიცით, ჩვენ ერთობლივად არის წარმოდგენილი, გამოიყენება მონოთერაპიის სახითაც რეგულაციური მოქმედება. აქვს სწრაფი ეფექტი. დისპეპსია და ორი სიტყვის რეფლუქს ეზოფაგიტი, გასტროენტეროლოგიური რეფლუქს ეზოფაგიტი დღეს არის ვიტყოდი ჩვენს მოსახლეობაში და ქვეყანაში ალბათ და ზოგადად მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული დაავადება, ძალიან ბევრ ადამიანს აღენიშნება რეფლუქს ეზოფაგიტი. რეფლუქს ეზოფაგიტის შემთხვევაშიც, ნუ რა ხდება, როგორც ვიცით, რეგურგიტაცია ხდება, ეხლა აქ სურათზეც კარგად არის წარმოდგენილი, მაგრამ არ შეგაწყენთ თავს და ხდება რა თქმა უნდა შესაბამისად ამის ფონზე რა მიზეზები. მიზეზები იგივე შესაძლებელია იყოს საყლაპავის თიაქარი, შესაძლებელი იყოს კარდიის უკმარისობა, გააჩნია გამოკვლეული ჩატარებული კვლევის შედეგად თუ საყლაპავის, ანუ ეზოფაგის რომელ ნაწილშია პრობლემა შექმნილი. შეიძლება იყოს ნერვული სერიოზული სტრესი, ხშირ შემთხვევაში ძალიან გთხოვთ, ეს აუცილებლად უნდა ვთქვა და ალბათ თქვენ ყოველთვის აქცევთ ყურადღებას, რომ სტრესულ მდგომარეობასთან დაკავშირებით მოხრჩობის შეგრძნებით მოდის ხანდახან ჩვენთან პაციენტი, რომ თვითონ ვიხრჩობი ექიმო და როდესაც გადავხედა, პირველი რიგის არის ხოლმე ყოველთვის ენდოკრინოლოგები თუ არიან დამითანხმებიან თავისთავად, მეც ამას ვაკეთებ ხოლმე. პირველ რიგში უშვებ პირველ ენდოკრინოლოგიურ კვლევას ვატარებინებ, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ფარისებრი ჯირკვის პათოლოგიებმაც ზუსტად იგივე სიმპტომი შეიძლება გამოიწვიოს, ბურთის შეგრძნება ყელში და მოხრჩობის შეგრძნება, რაც ერთმანეთთან იმდენად დაკავშირებულია, რომ
ჩვენ აუცილებლად ეს პათოლოგიები უნდა განვარჩიოთ ერთმანეთისგან, თუმცა არ გამოირიცხება ის სიტუაციაც, რომ შეიძლება იყოს ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიას და შესაძლებელია იყოს რეფლუქს ეზოფაგიტიც. ამიტომ ჩვენ ორივეს უნდა უმკურნალოთ, ამიტომ პაციენტი სწორად უნდა იყოს გამოკითხული და შესაბამისად სწორად უნდა მოხდეს შემდგომი დიაგნოსტირება. დიაგნოსტიკა კეთდება რეფლუქს ეზოფაგიტის და კარდიალური ნაწილის თუ რომელი ნაწილი რაც არ უნდა იყოს, როგორი დიაფრაგმა, საყლაპავის თიაქარი იქნება ეს თუ ეს იქნება საყლაპავის თიაქარი თუ საყლაპავის კარდიალური ნაწილის ასე ვთქვათ უკმარისობა თუ რა შეიძლება პტოზიც იყოს საყლაპავის, შესაძლებელია სიმსივნეც იყოს. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ერთადერთი სადიაგნოსტიკო მეთოდი რა თქმა უნდა გასტროფიბროსკოპია და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ შემთხვევაში დამეთანხმებით ბარიუმი. ბარიუმი, რომელიც გვაჩვენებს აბსოლუტურად სურათი ჩანს პირდაპირ, როდესაც არის კარდიალური უკმარისობა თუ რომელი ნაწილის უკმარისობა. ძირითადი სიმპტომები მე თქვენ უკვე დაგისახელეთ, დიაგნოსტიკა და მკურნალობა მიმდინარეობს სტანდარტული მეთოდების გათვალისწინების, ნუქსვომიკა ხომაკორძე მინდა ორი სიტყვა გითხრათ, პრეპარატს გააჩნია უნიკალური უნარი ნაწილობრივ ან მთლიანად აიცილონ თავიდან სტანდარტულ მედიცინაში გამოყენებული პრეპარატების მავნე გვერდითი ეფექტი, დრენაჟი, საერთო დრენაჟი და დეზინტოქსიკაციის როლს ასრულებს ნუქსვომიკა ხომაკორდი. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ნაღმდენია ამავე დროს. ამცირებს მეტეორიზმ, დისპეპსიას. წარმოიდგინეთ, რაოდენ მნიშვნელოვანი არის მისი ჩართულობა, როდესაც დეზინტოქსიკაციის საკითხში გვეხმარება. უპირატესობა, უკვე ამას იგივეა და არ გავიმეორებ, პრაქტიკულად უფრო გაშლილია, ასე შეიძლება ითქვას, საშუალებას იძლევა გავლენა იმოქმედოს, ამას აუცილებლად ვიტყვი და ნორმალიზება მოახდინოს ვეგეტატიკურ ნერვულ სისტემაზე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი ამ სლაიდში, იმიტომ რომ ეს ძალიან სერიოზული თემაა და მოკლედ მოგახსენებ დისბიოზი, რომელიც ჩემი უსაყვარლესი თემაა, დისბიოზი, რომელიც ფლორის 95-99% ლაქტობაქტერიები და ბიფიდობაქტერიები შეადგენენ, ნაწლავებში ჩვენ გვყავს მოკლედ რო ვთქვა, ზუსტად ერთი კვირის წინ გორში გქონდა ლექცია და მე მგონი ძალიან საინტერესო იყო ამასთან დაკავშირებითაც, იგივე დისბიოზზე ჩვენ გვაყავს მეგობარი ბაქტერიები, მაგრამ როდესაც ხდება ჩვენი მეგობარი ბაქტერიების განადგურება, რა თქმა უნდა, გვიტევენ ამავე დროს ძალიან სერიოზულად ჩვენი არასასურველი, არასასიამოვნო, არამეგობარი ბაქტერიები და ასეთ შემთხვევაში ხდება მთლიანი წონასწორობის დარღვევა და რა თქმა უნდა მიმდინარეობს ნაწლავური დისბიოზი. ნაწლავური დისბიოზი დღევანდელ დღეს არის ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა და პრობლემა. დისბიოზი შესაძლებელია გამოიწვიოს სხვადასხვა დაავადებებმა, დისბიოზი შესაძლებელია გამოწვეული იყოს მალაბსორბციის სინდრომისგან, შესაძლებელია გამოწვეული იყოს უიპლის დაავადებისგან, შესაძლებელია გამოწვეული იყოს გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომისგან, შესაძლებელია იყოს გამოწვეული ცელიაკიისგან, ცელიაკია კიდე ცალკე მოგეხსენებათ და თუ რა არის გლუტენის აუტანლობის შემთხვევაში შესაძლებელია შეიძლება კითხვა იყოს ესეთი, რომ საქართველოში არის თუ არა უიპლის დაავადება და ცელიაკია, მოგეხსენებათ, რომ ძირითადი დამახასიათებელი ქვეყნები მაინც სკანდინავიური ქვეყნებია, ირლანდია და ასე შემდგომ, მაგრამ მინდა გითხრათ, სამწუხაროდ ბოლო პერიოდში საქართველოში ცელიაკიის შემთხვევებმა ძალიან იმატა. სიმართლე გითხრათ, ძალიან საინტერესო იქნება ქავტონო მანანა, თუ ჩვენ ამას გამოვიკვლევთ, მართლა მაინტერესებს, რატომ იმატა საქართველოში ცელიაკიის რაოდენობა. აი ძალიან მნიშვნელოვანია. და ბაქტერიებთან დაკავშირებით ორი სიტყვით, ეს არის პობის ბაქტერიების გამრავლების დამუხრუჭება, ჰორმონების სინთეზი, სეკრეტინი, ქოლეცისტოკინინი, გლუკოზა, დამოკიდებული ინსულინოტროპული, პოლიპეპტიდი და გასტრინი. ანუ პრაქტიკულად ჩვენ თუ დისბიოზი გვაქვს, ჩვენს ორგანიზმში ხდება მთელი რიგი პრობლემები. ასეთ შემთხვევაში გვაქვს მუდმივი, ასე რომ ვთქვათ, პრობლემა. მუდმივად ორგანიზმს ექნება როგორც ვიტამინური თერაპიის პრობლემა, ექნება ელექტროლიტური დისბალანსის პრობლემა, ექნება ზოგადად ნივთიერებათა ცვლის პრობლემა, ეს იქნება ბეჯგუფი, ეს იქნება ასე რომ ვთქვათ, მაგნიუმი, კალიუმი, კალციუმი, ეს იქნება D ვიტამინი, ეს იქნება B12, B1, B6, ყველა ჯგუფი ვიტამინების, თუ რაც არ უნდა იყოს, იგივე რკინის დეფიციტი მიმდინარეობს შემდგომში, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენთან ორგანიზმში შეწოვა დარღვეულია და ვერ ხდება ის ფუნქცია, რაც უნდა გქონდეს ნაწლავის ფლორას, ნაწლავი ვერ ასრულებს ამ ფუნქციას. რა არღვევს ნაწლავური ფლორის წონასწორობას? ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ოქსიდაციური სტრესი, უმნიშვნელოვანესია ოქსიდაციური სტრესი, დღეს კოლეგამ ახსენა ისევ გერმანელმა და მე მინდა ვთქვა, რომ ოქსიდაციური სტრესია ზუსტად ის, რამაც გამოიწვია ზუსტად კოვიდის შემდგომ
აი ყველა იმ ანთებითი პროცესების და დაავადებების განვითარება, რაც შემდგომში იყო თავისთავად მაპროვოცირებელი ციტოკინური შტორმის განვითარების. რა არის ვირუსული, რა არის ნაწლავური ფლორის წონასწორობის, რა აღადგენს, ეს არის ხანგრძლივი უკონტროლო ანტიბიოტიკოთერაპია, რა არ უყვევს უბრალოდ ჰიგიენური რეჟიმის დარღვევა, ასაკი. კლინიკა კუჭნაწლავის სისტემა, მერყევი კბილები, კარიესი, სისხლდენი ღძილები, შებერილობა, აბდომინალური დისკომფორტი, ბოყინი, გულისების შეგრძნება, ტკივილი, შარდისთვას, უჩვეულო გამონადენი, გამონაყარი, ქავილი ძალიან მნიშვნელოვანია დერმატოლოგები თუ ბრძანდებიან, როდესაც ჩვენს გვაქვს დისბიოზი, ქავილი პირდაპირ დაკავშირებულია და გამონაყარი დისბიოზთან. კლინიკურად ეს ერთმანეთთან ხშირად მოდის პაციენტი, რომელსაც აღენიშნება კანზე გაურკვეველი გამონაყარი, მიდის პირდაპირ დერმატოლოგ მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან პროფესიონალი დერმატოლოგი ყოველთვის გამოკითხავს მას კუჭნაწლავის ტრაქტის მუშაობის რეჟიმს და გამოკითხავს თუ როგორ არის ნაღულის ბურთთან მიმართებაში პაციენტის მდგომარეობა. კანი, ატოპიური დერმატიტი, ფსორიაზი, აკნე, იმუნური სისტემა, ზოგადად საერთო სისუსტე, გაღიზიანებადობა, შფოთვა და დეპრესია. იმუნური სისტემა რო ქვეითდება ასე დროს ამას საუბარი არ უნდა, იმიტომ რომ ორგანიზმი იცლება მთლიანად მაკრო-მიკრო ელემენტებისგან. იმ ადამიანებს, ვისაც კარდიოლოგიური პრობლემები აქვს, თავისთავად კალიუმის დეფიციტის არსებობის შემთხვევაში წარმოვიდგინოთ თუ რა ემართებათ, ისედაც მათთვის აუცილებელია კარდიოლოგიური პრობლემების პაციენტებისთვის კალიუმი უმნიშვნელოვანესია რომ ნორმაში იყოს, დისბიოზის აღმოცენების შემთხვევაში კიდევ უფრო რთულად გვაქვს საქმე. მუკოზა კომპოზიტუმი. ეს არის ექსკრეტორული, შემწოვი, სეკრეტორული, ბარიერული, მექანიკური, იმუნური და სატრანსპორტოს ფუნქციები მისი, ანუ თუ რას წარმოადგენს, ეს არის რეპარაციული, ანტიეროზიული, წყლური საწინააღმდეგო, ანთების საწინააღმდეგო იმუნომოდულაციური, სპაზმოლიზური, მუკოლიზური, სეკრეტომოტორული და დეტოქსიკაციის როლს ასრულებს და უპირატესობები ექიმისთვის, როგორც უკვე მოგახსენეთ, წეღან ჩატარებული კვლევაც გაჩვენეთ და გითხარით, თუ რაოდენ კარგი შედეგი დადო განსაკუთრებით პერისტალტიკის და დისბიოზის არსებობის შემთხვევაში. მადლობა ყურადღებისათვის. დიდი მადლობა. სადი მოკლედ. საინტერესო მოხსენებისთვის, რა თქმა უნდა, გასტროენტეროლოგიური პრობლემები საქართველოში ეს ჩვენი ყოველდღიურიდან გამომდინარე აქტუალურია და დისბიოზიც განსაკუთრებით. დიდი მადლობა, სანამ შესვენებაზე გავიდოდეთ, მინდა გითხრათ, გავაკეთო განცხადება, რომ 22 აპრილს იგეგმება ბონის უნივერსიტეტის პროფესორის კაიმის მასტერკლასი. ბევრი თქვენთაგანი შეიძლება 2019 წელს ყავდა მოწვეული და ჩაატარა მაგან მასტერკლასი და გარკვეული თხოვნით ჩვენ 2 წელი ველოდით, იქიდან გამომდინარე რომ პროფესორი ძალიან დაკავებულია. 22 აპრილს აქ გაიმართება, შეზღუდული იქნება მოხვედრა დასწრება და აქედან გამომდინარე სურვილი ვისაც აქვს დარეგისტრირდით, შესაძლებელია ჩაეწეროთ ჩვენ სარეგისტრაციო კოლეგებთან. დიდი მადლობა და ეხლა გავდივართ შესვენებაზე 1 საათით, 15 საათზე და 25 წუთს გელოდებით საინტერესო მოხსენებებით, განსაკუთრებით საყრდენ მამოძრავებელი სისტემის მხრივ. მადლობა. მომხსენებლებს გთხოვთ დარჩეთ
ჩვენ არ ვაკეთებთ ამას გამხნევებისთვის. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას რეკორდების მოსახსნელად. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას იმისთვის, რომ მოვხვდეთ ჟურნალის გარეკანზე. ჩვენ დავბივართ იმიტომ, რომ ამის სურვილი გვაქვს. ჩვენ ვაიძულებთ საკუთარ თავს ამას, იმიტომ რომ ასე ვსურს. ოფლსუღლით იმიტომ, რომ ასე გვინდა და არანაირმა ანთებამ არ უნდა შეგვაჩეროს. ტრაუმელი ეფექტური სამკურნალო საშუალებაა, რომელიც თავიდან გვაცილებს ანთებას. Hier in Baden-Baden, an unserem Hauptstandort von HEL, produzieren wir Arzneimittel, die weltweit in über 50 Länder gehen. Ärzte, Apotheker und Patienten vertrauen weltweit auf die Qualität unserer Arzneimittel. Wir stellen unsere Arzneimittel tagtäglich nach den GMP-Standards her. GMP steht dabei für die Good Manufacturing Practice. Das bedeutet, dass es weltweit einheitliche Regeln gibt, wie man Arzneimittel herstellt, und denen entsprechend unterliegen wir hier. Nationale und internationale Zulassungsbehörden überprüfen das regelmäßig und entsprechend inspizieren und zertifizieren uns dann auch gemäß dieser GMP-Standards. Jede einzelne Mitarbeiterin und jeder einzelne Mitarbeiter von HEL tragen tagtäglich dazu bei, dass diese hohe Qualität unserer HEL-Arzneimittel gewährleistet werden kann. So wird jeder Arbeitsschritt zu 100% korrekt durchgeführt, er wird dokumentiert und wird hinterher auch genauestens überprüft. Auch technisch sind unsere Produktionsanlagen auf dem neuesten und modernsten Stand. Darüber hinaus werden wir mittels des KVP, des kontinuierlichen Verbesserungsprozesses, dafür sorgen, dass sowohl die Maschinen als auch die Prozesse sich immer weiter verbessern, damit wir unserer hohen Verantwortung als Hersteller von Arzneimitteln tagtäglich gerecht werden können. ზამთრის მოახლოებასთან ერთად დგება სეზონური ინფექციების პერიოდი. დაწყებული ყელის ტკივილით, სურდოთი და ხველით. გაციების არასასიამოვნო სიმპტომები შესაძლებელია გაგრძელდეს 14 დღემდე. მოცემული სიმპტომების განვითარება ძირითად შემთხვევაში განპირობებულია ვირუსის სასუნთქ გზებში მოხვედრით. ინფექციის კონტროლის ქვეშ მოსაქცევად აუცილებელია მასზე რეაგირება პირველი სიმპტომების გამოჩენისთანავე. ენგისტოლი ბუნებრივი პრეპარატია, რომელიც ებრძვის ვირუსულ ინფექციებს ორმაგი მოქმედების მექანიზმით. მაკროფაგების რიცხვისა და მათი აქტივობის ზრდის მეშვეობით, იგი აძლიერებს თქვენი ორგანიზმის ბუნებრივ დამცველობით ძალებს, რომლებიც ხელს უწყობენ სასუნთქი გზების ვირუსებისგან გათავისუფლებას. ამავდროულად, ენგისტოლი ამცირებს ანთებით მედიატორებს, რის შედეგადაც მცირდება ანთებითი რეაქცია. ენგისტოლის მეორე მოქმედების მექანიზმი ანტივირუსულია. ერთის მხრივ, მას შეუძლია ხელი შეუშალოს ვირუსების რეპლიკაციას, ხოლო მეორეს მხრივ, ენგისტოლი ასტიმულირებს იმუნური უჯრედების მიერ ანტივირუსული ნივთიერებების გამოყოფას, რომლებიც შემდგომში ასუსტებენ ვირუსს. ამ ორმაგი ეფექტური მექანიზმის საშუალებით, ენგისტოლის მიღება განაპირობებს გაციების სიმპტომების მნიშვნელოვან შემცირებას და სწრაფ გამოჯამრთელებას. Hier am Standort Baden-Baden prüfen wir unsere Produkte und unsere Rohstoffe mit hochspezialisierten Mitarbeitern nach GMP-Forderungen und internationalen Arzneibüchern. Dabei steht die Qualität unserer Produkte im Vordergrund.
Ich bin verantwortlich für die Qualitätskontrolle bei der Firma Hehl. Und in dem Zuge ist es mir sehr, sehr wichtig, dass am Ende der Patient qualitativ hochwertige Produkte auch bekommt. Die Qualität wird sichergestellt an den Rohstoffen und an den Hilfsstoffen, die zur Herstellung verwendet werden, durch eine Wareneingangsprüfung und eine Freigabe, gefolgt von Im-Prozess-Kontrollen im Rahmen der Herstellung unserer Produkte, und den Abschluss bildet dann die Freigabe bzw. die Qualitätsprüfung an den Fertigprodukten, die sowohl durch einfache nasschemische Reaktionen als auch durch Identitäts- und Reinheitsprüfung mit komplexen, komplizierteren Geräten durchgeführt werden. In unseren Laboren ist uns eine hochwertige technische Ausstattung wichtig, ebenso wie optimale Prozessabläufe. Das heißt, dass wir unsere Prüfungen optimal im Fluss angeordnet haben möchten. Wir möchten kurze Wege, wir möchten alle Materialien an Ort und Stelle haben, sodass unsere ganzen Prüfungen auch standardisiert ablaufen können. Dadurch stellen wir sicher, dass wir immer auf dem gleichbleibenden hohen Niveau prüfen. Wir wählen hier Ausstattung, die den aktuellen GMP-Anforderungen und den Forderungen der Arzneibücher entspricht. Und diese Anforderungen gehen eben auch immer mehr in Richtung Präzision und Nachweis der Präzision der Methoden. Und das ist mit diesen neuen modernen Geräten sehr einfach abbildbar und belegbar. Wir sind natürlich ein gesundheitsbewusstes Unternehmen, sodass uns die ergonomischen Arbeitsplätze wichtig sind. Arbeitssicherheit steht an erster Stelle und natürlich auch so, dass die Mitarbeiter bei ihrer Arbeit gesund bleiben. Wir haben höhenverstellbare Tische, wir haben höhenverstellbare Abzüge, sodass wirklich wir auch ergonomisch auf einem sehr hohen Standard arbeiten. Ein zweiter wichtiger Aspekt für uns ist die Nachhaltigkeit, also dass wir auch mit unseren modernen Verfahren tatsächlich nicht nur Prüfaufwände reduzieren, sondern auch Hilfsstoff, Lösemittelverschwendung, Chemikalienverschwendung. Wir wollen eben auch versuchen, mit möglichst wenig Umweltbelastung dann unsere Produkte frei zu prüfen und auf den Markt zu bringen. Durch die strengen Qualitätsprüfungen kann sich der Patient wirklich darauf verlassen, dass dieses Produkt die gleichbleibend hohe Qualität hat, die er auch erwartet. Was mich persönlich zufriedenstellt, ist, wenn ich abends heimkomme und kann sagen, ja, wir haben jetzt hier wieder Produkte hergestellt, wie Norexan, wie Traumel, die Millionen von Patienten weltweit helfen, die anerkannt sind und die wir auch guten Gewissens dann den Patienten geben können. რატომ აქვს ისევ ეს შეშუპებები? ორგანიზმიდან ჭარბი სითხე გამოიყოფა ლიმფის მეშვეობით. როცა ლიმფოდრენაჟი ირღვევა, ვითარდება შეშუპებები. ლიმფომიოზოტი დაგეხმარებათ გაიუმჯობესოთ ბუნებრივი ლიმფოდრენაჟის პროცესი. ლიმფომიოზოტი, თქვენი დამხმარე შეშუპების დროს. გამოყენებისას გაიცანოთ ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. LS1100 dry fluorescence immunoassay analyzer. Time resolved fluorescence immunoassay. 7-inch touchscreen. Specimen. Whole blood. Serum. Plasma. Built-in thermal printer. Built-in lithium battery. Standby time 10 hours. High accuracy and high sensitivity. Portable. Anytime and anywhere.
მე ვარ ბალერინა. და ბალეტის გარეშე ჩემი ცხოვრება წარმოუდგენლად მიმაჩნია. დღე არ გავა, რომ მე დარბაზში არ მივიდე და ბოლომდე არ დავიხარჯო. საკმაოდ რთული პროფესია გვაქვს და ბევრი მოგვეთხოვება, იმიტომ რომ მაყურებლის წინაშე უნდა წავსდგეთ და გადმოვცეთ რაღაც ამბავი, ისტორია და მათთვის ეს გასაგები უნდა იყოს. ამისათვის ძალიან ბევრი შრომაა საჭირო. საერთოდ ყველა პროფესია ძალიან ბევრ შრომას და თავდადებას მოითხოვს. და თუ გვინდა რომ რაიმეს მივაღწიოთ, არ უნდა დავნებდეთ, არასდროს ცხოვრების არც ერთ ეტაპზე არ უნდა დავნებდეთ. გავიხსენებ ერთ-ერთ რეპეტიციას, როდესაც გადამიბრუნდა ფეხი და დავეცი. საკმაოდ ძლიერი ტრავმა მქონდა. ერბზე მტკიცები დამეჭიმა, მაგრამ ვერ გავჩერდებოდი, იმიტომ რომ სპექტაკლი უკვე ძალიან ახლოს იყო. ესე დროს მე მაქვს საუკეთესო გამოსავალი, ტრაუმელი, რომელიც მარტივად და ეფექტურად მეხმარება მსგავს სიტუაციებში, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში დავუბრუნდე ჩემს საქმიანობას და სცენას, რაც მთავარია. ნერვულმა მოუსვენრობამ შეიძლება გამოიწვიოს სტრესი და ძილის დარღვევები. ნეურექსანი მოგანიჭებთ თვითკონტროლის შეგრძნებას, რაც მნიშვნელოვანია დღის სწორად სამართავად, იმისთვის რომ ღამით უკეთ გეძინოთ. ნეურექსანი თქვენი გზა სიმშვიდისკენ. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იხტუნე, ითამაშე, ისე ირნე და დატკბი ზამთრით, მაგრამ მანამდე. მოემზადეთ ცივი სეზონისთვის თქვენ და თქვენი ოჯახი. ბუნებრივი საშუალების ენგისტოლის დახმარებით. ენგისტოლი გამოვლენისთანავე ამარცხებს გაციებას და გრიპის სიმპტომებს. დაამარცხეთ გაციება ბუნებრივი გზით ენგისტოლთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
ჩვენ არ ვაკეთებთ ამას გამხნევებისთვის. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას რეკორდების მოსახსნელად. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას იმისთვის, რომ მოვხვდეთ ჟურნალის გარეკანზე. ჩვენ დავდივართ იმიტომ, რომ ამის სურვილი გვაქვს. ჩვენ ვაიძულებთ საკუთარ თავს ამას, იმიტომ რომ ასე ვსურს. ოფლზუღრით იმიტომ, რომ ასე გვინდა და არანაირმა ანთებამ არ უნდა შეგვაჩეროს. ტრაუმელი ეფექტური სამკურნალო საშუალება, რომელიც თავიდან გვაცილებს ანთებას. Hier in Baden-Baden, an unserem Hauptstandort von HEL, produzieren wir Arzneimittel, die weltweit in über 50 Länder gehen. Ärzte, Apotheker und Patienten vertrauen weltweit auf die Qualität unserer Arzneimittel. Wir stellen unsere Arzneimittel tagtäglich nach den GMP-Standards her. GMP steht dabei für die Good Manufacturing Practice. Das bedeutet, dass es weltweit einheitliche Regeln gibt, wie man Arzneimittel herstellt, und denen entsprechend unterliegen wir hier. Nationale und internationale Zulassungsbehörden überprüfen das regelmäßig und entsprechend inspizieren und zertifizieren uns dann auch gemäß dieser GMP-Standards. Jede einzelne Mitarbeiterin und jeder einzelne Mitarbeiter von HEL tragen tagtäglich dazu bei, dass diese hohe Qualität unserer HEL-Arzneimittel gewährleistet werden kann. So wird jeder Arbeitsschritt zu 100% korrekt durchgeführt, er wird dokumentiert und wird hinterher auch genauestens überprüft. Auch technisch sind unsere Produktionsanlagen auf dem neuesten und modernsten Stand. Darüber hinaus werden wir mittels des KVP, des kontinuierlichen Verbesserungsprozesses, dafür sorgen, dass sowohl die Maschinen als auch die Prozesse sich immer weiter verbessern, damit wir unserer hohen Verantwortung als Hersteller von Arzneimitteln tagtäglich gerecht werden können. ზამთრის მოახლოებასთან ერთად დგება სეზონური ინფექციების პერიოდი. დაწყებული ყელის ტკივილით, სურდოთი და ხველით. გაციების არასასიამოვნო სიმპტომები შესაძლებელია გაგრძელდეს 14 დღემდე. მოცემული სიმპტომების განვითარება ძირითად შემთხვევაში განპირობებულია ვირუსის სასუნთქ გზებში მოხვედრით. ინფექციის კონტროლის ქვეშ მოსაქცევად აუცილებელია მასზე რეაგირება პირველი სიმპტომების გამოჩენისთანავე. ენგისტოლი ბუნებრივი პრეპარატია, რომელიც ებრძვის ვირუსულ ინფექციებს ორმაგი მოქმედების მექანიზმით. მაკროფაგების რიცხვისა და მათი აქტივობის ზრდის მეშვეობით, იგი აძლიერებს თქვენი ორგანიზმის ბუნებრივ დამცველობით ძალებს, რომლებიც ხელს უწყობენ სასუნთქი გზების ვირუსებისგან გათავისუფლებას. ამავდროულად, ენგისტოლი ამცირებს ანთებით მედიატორებს, რის შედეგადაც მცირდება ანთებითი რეაქცია. ენგისტოლის მეორე მოქმედების მექანიზმი ანტივირუსულია. ერთის მხრივ, მას შეუძლია ხელი შეუშალოს ვირუსების რეპლიკაციას, ხოლო მეორეს მხრივ, ენგისტოლი ასტიმულირებს იმუნური უჯრედების მიერ ანტივირუსული ნივთიერებების გამოყოფას, რომლებიც შემდგომში ასუსტებენ ვირუსს. ამ ორმაგი ეფექტური მექანიზმის საშუალებით, ენგისტოლის მიღება განაპირობებს გაციების სიმპტომების მნიშვნელოვან შემცირებას და სწრაფ გამოჯამრთელებას. Hier am Standort Baden-Baden prüfen wir unsere Produkte und unsere Rohstoffe mit hochspezialisierten Mitarbeitern nach GMP-Forderungen und internationalen Arzneibüchern. Dabei steht die Qualität unserer Produkte im Vordergrund.
Ich bin verantwortlich für die Qualitätskontrolle bei der Firma Hehl. Und in dem Zuge ist es mir sehr, sehr wichtig, dass am Ende der Patient qualitativ hochwertige Produkte auch bekommt. Die Qualität wird sichergestellt an den Rohstoffen und an den Hilfsstoffen, die zur Herstellung verwendet werden, durch eine Wareneingangsprüfung und eine Freigabe, gefolgt von Im-Prozess-Kontrollen im Rahmen der Herstellung unserer Produkte, und den Abschluss bildet dann die Freigabe bzw. die Qualitätsprüfung an den Fertigprodukten, die sowohl durch einfache nasschemische Reaktionen als auch durch Identitäts- und Reinheitsprüfung mit komplexen, komplizierteren Geräten durchgeführt werden. In unseren Laboren ist uns eine hochwertige technische Ausstattung wichtig, ebenso wie optimale Prozessabläufe. Das heißt, dass wir unsere Prüfungen optimal im Fluss angeordnet haben möchten. Wir möchten kurze Wege, wir möchten alle Materialien an Ort und Stelle haben, sodass unsere ganzen Prüfungen auch standardisiert ablaufen können. Dadurch stellen wir sicher, dass wir immer auf dem gleichbleibenden hohen Niveau prüfen. Wir wählen hier Ausstattung, die den aktuellen GMP-Anforderungen und den Forderungen der Arzneibücher entspricht. Und diese Anforderungen gehen eben auch immer mehr in Richtung Präzision und Nachweis der Präzision der Methoden. Und das ist mit diesen neuen modernen Geräten sehr einfach abbildbar und belegbar. Wir sind natürlich ein gesundheitsbewusstes Unternehmen, sodass uns die ergonomischen Arbeitsplätze wichtig sind. Arbeitssicherheit steht an erster Stelle und natürlich auch so, dass die Mitarbeiter bei ihrer Arbeit gesund bleiben. Wir haben höhenverstellbare Tische, wir haben höhenverstellbare Abzüge, sodass wirklich wir auch ergonomisch auf einem sehr hohen Standard arbeiten. Ein zweiter wichtiger Aspekt für uns ist die Nachhaltigkeit, also dass wir auch mit unseren modernen Verfahren tatsächlich nicht nur Prüfaufwände reduzieren, sondern auch Hilfsstoff, Lösemittelverschwendung, Chemikalienverschwendung. Wir wollen eben auch versuchen, mit möglichst wenig Umweltbelastung dann unsere Produkte frei zu prüfen und auf den Markt zu bringen. Durch die strengen Qualitätsprüfungen kann sich der Patient wirklich darauf verlassen, dass dieses Produkt die gleichbleibend hohe Qualität hat, die er auch erwartet. Was mich persönlich zufriedenstellt, ist, wenn ich abends heimkomme und kann sagen, ja, wir haben jetzt hier wieder Produkte hergestellt, wie Norexan, wie Traumel, die Millionen von Patienten weltweit helfen, die anerkannt sind und die wir auch guten Gewissens dann den Patienten geben können. რატომ აქვს ისევე შეშუპებები? ორგანიზმიდან ჭარბი სითხე გამოიყოფა ლიმფის მეშვეობით. როცა ლიმფოდრენაჟი ირღვევა, ვითარდება შეშუპებები. ლიმფომიოზოტი დაგეხმარება გაიუმჯობესოთ ბუნებრივი ლიმფოდრენაჟის პროცესი. ლიმფომიოზოტი, თქვენი დამხმარე შეშუპების დროს. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. LS1100 dry fluorescence immunoassay analyzer. Time resolved fluorescence immunoassay. 7-inch touchscreen. Specimen. Whole blood. Serum. Plasma. Building thermal printer. Building lithium battery. Standby time 10 hours. High accuracy and high sensitivity. Portable. Anytime and anywhere.
ბალტის გარეშე ჩემი ცხოვრება წარმოუდგენლად მიმაჩნია. დღე არ გავა, რომ მე დარბაზში არ მივიდე და ბოლომდე არ დავიხარჯო. საკმაოდ რთული პროფესია გვაქვს და ბევრი მოგვეთხოვება, იმიტომ რომ მაყურებლის წინაშე უნდა წავსდგეთ და გადმოვცეთ რაღაც ამბავი, ისტორია და მათთვის ეს გასაგები უნდა იყოს. ამისათვის ძალიან ბევრი შრომაა საჭირო. საერთოდ ყველა პროფესია ძალიან ბევრ შრომას და თავდადებას მოითხოვს. და თუ გვინდა რომ რაიმეს მივაღწიოთ, არ უნდა დავნებდეთ არასდროს ცხოვრების არც ერთ ეტაპზე არ უნდა დავნებდეთ. გავიხსენებ ერთ-ერთ რეპეტიციას, როდესაც გადამიბრუნდა ფეხი და დავეცი. საკმაოდ ძლიერი ტრავმა მქონდა. ერბზე მტკიცები დამეჭიმა, მაგრამ ვერ გავჩერდებოდი, იმიტომ რომ სპექტაკლი უკვე ძალიან ახლოს იყო. ესე დროს მე მაქვს საუკეთესო გამოსავალი, ტრაუმელი, რომელიც მარტივად და ეფექტურად მეხმარება მსგავს სიტუაციებში, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში დავუბრუნდე ჩემს საქმიანობას და სცენას, რაც მთავარია. ნერვულმა მოუსვენრობამ შეიძლება გამოიწვიოს სტრესი და ძილის დარღვევები. ნეურექსანი მოგანიჭებთ თვითკონტროლის შეგრძნებას, რაც მნიშვნელოვანია დღის სწორად სამართავად, იმისთვის რომ ღამით უკეთ გეძინოთ. ნეურექსანი თქვენი გზა სიმშვიდისკენ. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იხტუნე, ითამაშე, ისე ირნე და დატკბი ზამთრით, მაგრამ მანამდე. მოემზადეთ ცივი სეზონისთვის თქვენ და თქვენი ოჯახი, ბუნებრივი საშუალების ენგისტოლის დახმარებით. ენგისტოლი გამოვლენისთანავე ამარცხებს გაციებას და გრიპის სიმპტომებს. დაამარცხეთ გაციება ბუნებრივი გზით ენგისტოლთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
მოგეწია პირველი? ხო, უნდა ხა ჩვენ როგორც ჯენტლმენები. მე ხოჭარია ხო? ჩიტაია რა ხო. შეგვიძლია. დაიწყება. გერმანული ფარმაცევტული კომპანია ჰელიქ თავაზობთ ძალიან საინტერესო სამედიცინო სამეცნიერო პრაქტიკულ სიმპოზიუმს. დღეს ვიმყოფებით Radisson Blue Iveria-ში, სადაც 210-ზე მეტი სტუმარი არის ჩვენთან მოსული, რადგან გაეცნოს და აიმაღლოს ცოდნა და განვითარება ბიორეგულაციური პრეპარატების და მედიკამენტების შესახებ. ჩვენ გვყავდა მოწვეული ყავს ბადენ-ბადენი და ძალიან საინტერესო მომხსენებელი და ასევე ქართველი რამოდენიმე მომხსენებელი, რომელიც მათ ცოდნას და განვითარებას და გამოცდილებას უზიარებს თავიანთ კოლეგებს. დღეს ჩვენთან სტუმრად მოვიდა ქალბატონი ია გორგილაძე, რომელიც გვეტყვის თუ რატომ ბიორეგულაციური მედიცინა მის პრაქტიკაში. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი ხანია ჩემს პრაქტიკაში ვიყენებ ჰელის პრეპარატებს და ძალიან მომწონს, იმიტომ რომ კარგად აქრობს ანთებას, კლინიკურად დადასტურებული ეფექტი აქვს და არ აქვს გვერდითი მოვლენები. და ანუ ეფექტურად მუშაობს ნელა, მაგრამ სტაბილურად ხაია. დიახ, შედეგი ზოგ შემთხვევაში მაშინვე დგება, ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, ზოგჯერ რა თქმა უნდა ცოტა მოგვიანებით, მაგრამ აი რაც დღეს ილაპარაკა მომხსენებელმა გერმანიიდან ზუსტად ეს არის, რომ ანთებას აქრობს და ნელ-ნელა მიყავს იქეთ გამოჯამრთელებისკენ და არ ბლოკავს პროცესებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ველოდებით ლევანჩი და იას ჩვენი შემდეგი სტუმარი, რომელიც ბავშვთა მოდი მობრძანდილებან. მოგესალმებით, ჩვენი მომხსენებელი იყავით წინა სიმპოზიუმთან ხო, როგორც მახსოვს და მოკლედ რა შედეგები გაქვს, რატომ ჰელი და რატომ ბიორეგულაციური მედიცინა შენს პროფესიაში ხო? მოგახსენებთ, რომ მე ვარ ბავშვთა ორთოპედ ტრავმატოლოგი და ბავშვთა ასაკში ძალიან ხშირია მიკროტრავმები გამოწვეული, ასე ვთქვათ, ტრავმებზე. ეს არის ტკივილი, შეშუპება, მოძრაობის შეზღუდვა სხვადასხვა სახსრებში და შესაბამისად გვჭირდება მათი დახმარება. რატომ ბიორეგულაციური მედიკამენტები? იმიტომ რომ ეს არის სწრაფი, უსაფრთხო და ადეკვატური მკურნალობა ბავშვთა ასაკში. კი ბატონო, რაც თავარია, არ აქვს ალერგია, არ იწვევს ალერგიულ რეაქციას. დიახ, გვერდითი მოვლენები. და რა თქმა უნდა, ხარ კმაყოფილი ხო? ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ესე ახალგაზრდა ექიმები იყვნენ ჩართულები და ჩაბმულები და გაგვიზიარონ თავიანთი ცოდნა და თავიანთი გამოცდილება, რაც თავარი არის. მადლობა. შემდეგი ჩვენი სოსოშულღაია, მე არ შემეძლო რომ შენ არ მომეწვია და ჩვენთან არ მოსულიყავი სოსო. არა უშო სოსო ხელში დაიკავა. ბატონ გიორგი. სოსო, რატომ შენს პროფესიაში ბიორეგულაციური მედიცინა? ზოგადად რო ვთქვათ, ბიორეგულაციური მედიცინა დღევანდელ დღეს უკვე არის ახალი ინოვაციური მიმართულება თანამედროვე მედიცინაში. რა თქმა უნდა, ტრადიციულ მეთოდებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი არის ორგანიზმის შიდა რესურსების მობილიზაცია და ეს გვაძლევს გაცილებით უფრო მაღალ შედეგებს, ვიდრე მხოლოდ ტრადიციული მეთოდებით მიდგომა და პლუს ამასთან ერთად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის აბსოლუტური უსაფრთხოება, რადგან ბიორეგულაციური მედიცინის მეთოდებით, ყურნალობის მეთოდების გამოყენების დროს ჩვენ არ გვაქვს სახეზე უკვე ჩვენები. სოსო, არ შემიძლია რომ არ გითხო, შენი საყვარელი პრეპარატი რა არის ჰელის? გინდა გითხრ, ნევრექსანი ხო? ხო სწორია? არა, აბა ტესტის კომპოზიტორი. ძალიან დიდი მადლობა და რა შედეგებს გაძლევ? რომელიც პირადად გამოვცადე ჩემს თავს. კი ბატონო, საერთოდ სხვათა შორის აი პატივცემულმა გერმანელმა სპეციალისტმა რომ მოყვა პერიტონიტის შემდგომი მკურნალობა, მე პირადად ვიყავი ასე ვთქვათ პაციენტი, დიახ. პერიტონიტიანი პაციენტი, რომელმაც შემდეგ ანტიბიოტიკოთერაპიასთან ერთად გამოსცადა თავის თავზე ტრავმები და
ძალიან სწრაფი, მინდა გითხრათ და მაღალი შედეგი მივიღეთ. ძალიან დიდი მადლობა სოსო. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს. ჩვენ ონლაინ რეჟიმში გავდივართ YouTube, Facebook არხებზე და ვცდილობთ, რომ ესე უწყვეტად მივაწოდოთ ჩვენი ლექციები, მოხსენებები იმ ექიმებს და არა მხოლოდ ექიმებს, ჩვეულებრივად მომხმარებლებს, ვისაც აინტერესებს ბიორეგულაციული თერაპია. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 2023 წლის 1 აპრილია და ჰელის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში ბიომედიკა ატარებს ძალიან დიდ და საინტერესო სიმპოზიუმს. მადლობა Radissons, აი ამ გამასპინძლებისთვის და მე დაგემშვიდობებით, ახლა თვალსაზრისის სარეკლამო ჭრა არის ჩვენი ვიდეო რგოლების. დროებით. მადლობა თქვენ, ასეთი ჩვენ არ ვაკეთებთ ამას გამხნევებისთვის. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას რეკორდების მოსახსნელად. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას იმისთვის, რომ მოვხვდეთ ჟურნალის გარეკანზე. ჩვენ ვართ იმიტომ, რომ ამის სურვილი გვაქვს. ჩვენ ვაიძულებთ საკუთარ თავს ამას, იმიტომ რომ ასე ვსურს. ოფლზუღლით იმიტომ, რომ ასე გვინდა და არანაირმა ანთებამ არ უნდა შეგვაჩეროს. რაუმელი, ეფექტური სამკურნალო საშუალება, რომელიც თავიდან გვაცილებს ანთებას. Hier in Baden-Baden, an unserem Hauptstandort von HEL, produzieren wir Arzneimittel, die weltweit in über 50 Länder gehen. Ärzte, Apotheker und Patienten vertrauen weltweit auf die Qualität unserer Arzneimittel. Wir stellen unsere Arzneimittel tagtäglich nach den GMP-Standards her. GMP steht dabei für die Good Manufacturing Practice. Das bedeutet, dass es weltweit einheitliche Regeln gibt, wie man Arzneimittel herstellt, und denen entsprechend unterliegen wir hier. Nationale und internationale Zulassungsbehörden überprüfen das regelmäßig und entsprechend inspizieren und zertifizieren uns dann auch gemäß dieser GMP-Standards.
Jede einzelne Mitarbeiterin und jeder einzelne Mitarbeiter von HEL tragen tagtäglich dazu bei, dass diese hohe Qualität unserer HEL-Arzneimittel gewährleistet werden kann. So wird jeder Arbeitsschritt zu 100% korrekt durchgeführt, er wird dokumentiert und wird hinterher auch genauestens überprüft. Auch technisch sind unsere Produktionsanlagen auf dem neuesten und modernsten Stand. Darüber hinaus werden wir mittels des KVP, des kontinuierlichen Verbesserungsprozesses, dafür sorgen, dass sowohl die Maschinen als auch die Prozesse sich immer weiter verbessern, damit wir unserer hohen Verantwortung als Hersteller von Arzneimitteln tagtäglich gerecht werden können. ზამთრის მოახლოებასთან ერთად დგება სეზონური ინფექციების პერიოდი. დაწყებული ყელის ტკივილით, სურდოთი და ხველით. გაციების არასასიამოვნო სიმპტომები შესაძლებელია გაგრძელდეს 14 დღემდე. მოცემული სიმპტომების განვითარება ძირითად შემთხვევაში განპირობებულია ვირუსის სასუნთქ გზებში მოხვედრით. ინფექციის კონტროლის ქვეშ მოსაქცევად აუცილებელია მასზე რეაგირება პირველი სიმპტომების გამოჩენისთანავე. ენგისტოლი ბუნებრივი პრეპარატია, რომელიც ებრძვის ვირუსულ ინფექციებს ორმაგი მოქმედების მექანიზმით. მაკროფაგების რიცხვისა და მათი აქტივობის ზრდის მეშვეობით, იგი აძლიერებს თქვენი ორგანიზმის ბუნებრივ დამცველობით ძალებს, რომლებიც ხელს უწყობენ სასუნთქი გზების ვირუსებისგან გათავისუფლებას. ამავდროულად, ენგისტოლი ამცირებს ანთებით მედიატორებს, რის შედეგადაც მცირდება ანთებითი რეაქცია. ენგისტოლის მეორე მოქმედების მექანიზმი ანტივირუსულია. ერთის მხრივ, მას შეუძლია ხელი შეუშალოს ვირუსების რეპლიკაციას, ხოლო მეორეს მხრივ, ენგისტოლი ასტიმულირებს იმუნური უჯრედების მიერ ანტივირუსული ნივთიერებების გამოყოფას, რომლებიც შემდგომში ასუსტებენ ვირუსს. ამ ორმაგი ეფექტური მექანიზმის საშუალებით, ენგისტოლის მიღება განაპირობებს გაციების სიმპტომების მნიშვნელოვან შემცირებას და სწრაფ გამოჯამშთელებას. Hier am Standort Baden-Baden prüfen wir unsere Produkte und unsere Rohstoffe mit hochspezialisierten Mitarbeitern nach GMP-Forderungen und internationalen Arzneibüchern. Dabei steht die Qualität unserer Produkte im Vordergrund. Ich bin verantwortlich für die Qualitätskontrolle bei der Firma HEL. Und in dem Zuge ist es mir sehr, sehr wichtig, dass am Ende der Patient qualitativ hochwertige Produkte auch bekommt. Die Qualität wird sichergestellt an den Rohstoffen und an den Hilfsstoffen, die zur Herstellung verwendet werden, durch eine Wareneingangsprüfung und eine Freigabe, gefolgt von Im-Prozess-Kontrollen im Rahmen der Herstellung unserer Produkte, und den Abschluss bildet dann die Freigabe bzw. die Qualitätsprüfung an den Fertigprodukten, die sowohl durch einfache nasschemische Reaktionen als auch durch Identitäts- und Reinheitsprüfung mit komplexen, komplizierteren Geräten durchgeführt werden. In unseren Laboren ist uns eine hochwertige technische Ausstattung wichtig, ebenso wie optimale Prozessabläufe. Das heißt, dass wir unsere Prüfungen optimal im Fluss angeordnet haben möchten. Wir möchten kurze Wege, wir möchten alle Materialien an Ort und Stelle haben, sodass unsere ganzen Prüfungen auch standardisiert ablaufen können. Dadurch stellen wir sicher, dass wir immer auf dem gleichbleibenden hohen Niveau prüfen. Wir wählen hier Ausstattung, die den aktuellen GMP-Anforderungen und den Forderungen der Arzneibücher entspricht. Und diese Anforderungen gehen eben auch immer mehr in Richtung Präzision und Nachweis der Präzision der Methoden. Und das ist mit diesen neuen modernen Geräten sehr einfach abbildbar und belegbar.
Wir sind natürlich ein gesundheitsbewusstes Unternehmen, sodass uns die ergonomischen Arbeitsplätze wichtig sind. Arbeitssicherheit steht an erster Stelle und natürlich auch so, dass die Mitarbeiter bei ihrer Arbeit gesund bleiben. Wir haben höhenverstellbare Tische, wir haben höhenverstellbare Abzüge, sodass wirklich wir auch ergonomisch auf einem sehr hohen Standard arbeiten. Ein zweiter wichtiger Aspekt für uns ist die Nachhaltigkeit, also dass wir auch mit unseren modernen Verfahren tatsächlich nicht nur Prüfaufwände reduzieren, sondern auch Hilfsstoff, Lösemittelverschwendung, Chemikalienverschwendung. Wir wollen eben auch versuchen, mit möglichst wenig Umweltbelastung dann unsere Produkte frei zu prüfen und auf den Markt zu bringen. Durch die strengen Qualitätsprüfungen kann sich der Patient wirklich darauf verlassen, dass dieses Produkt die gleichbleibend hohe Qualität hat, die er auch erwartet. Was mich persönlich zufriedenstellt, ist, wenn ich abends heimkomme und kann sagen, ja, wir haben jetzt hier wieder Produkte hergestellt, wie Norexan, wie Traumel, die Millionen von Patienten weltweit helfen, die anerkannt sind und die wir auch guten Gewissens dann den Patienten geben können. რატომ აქვს ისევ ეს შეშუპებები? ორგანიზმიდან ჭარბი სითხე გამოიყოფა ლიმფის მეშვეობით. როცა ლიმფოდრენაჟი ირღვევა, ვითარდება შეშუპებები. ლიმფომიოზოტი დაგეხმარებათ გაიუმჯობესოთ ბუნებრივი ლიმფოდრენაჟის პროცესი. ლიმფომიოზოტი, თქვენი დამხმარე შეშუპების დროს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. LS1100 dry fluorescence immunoassay analyzer. Time resolved fluorescence immunoassay. 7-inch touchscreen. Specimen. Whole blood. Serum. Plasma. Built-in thermal printer. Built-in lithium battery. Standby time 10 hours. High accuracy and high sensitivity. Portable. Anytime and anywhere. მე ვარ ბალერინა. და ბალეტის გარეშე ჩემი ცხოვრება წარმოუდგენლად მიმაჩნია. დღე არ გავა, რომ მე დარბაზში არ მივიდე და ბოლომდე არ დავიხარჯო. საკმაოდ რთული პროფესია გვაქვს და ბევრი მოგვეთხოვება, იმიტომ რომ მაყურებლის წინაშე უნდა წავსდგეთ და გადმოვცეთ რაღაც ამბავი, ისტორია. და მათთვის ეს გასაგები უნდა იყოს. ამისათვის ძალიან ბევრი შრომაა საჭირო. საერთოდ ყველა პროფესია ძალიან ბევრ შრომას და თავდადებას მოითხოვს. და თუ გვინდა რომ რაიმეს მივაღწიოთ, არ უნდა დავნებდეთ არასდროს ცხოვრების არც ერთ ეტაპზე არ უნდა დავნებდეთ. გავიხსენებ ერთ-ერთ რეპეტიციას, როდესაც გადამიბრუნდა ფეხი და დავეცი. საკმაოდ ძლიერი ტრავმა მქონდა. ერბზე მტკიცები დამეჭიმა, მაგრამ ვერ გავჩერდებოდი.
იმიტომ რომ სპექტაკლი უკვე ძალიან ახლოს იყო. ესე დროს მე მაქვს საუკეთესო გამოსავალი, ტრაუმელი, რომელიც მარტივად და ეფექტურად მეხმარება მსგავს სიტუაციებში, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში დავუბრუნდე ჩემს საქმიანობას და სცენას, რაც მთავარია. ნერვულმა მოუსვენრობამ შეიძლება გამოიწვიოს სტრესი და ძილის დარღვევები. ნეურექსანი მოგანიჭებთ თვითკონტროლის შეგრძნებას, რაც მნიშვნელოვანია დღის სწორად სამართავად, იმისთვის რომ ღამით უკეთ გეძინოთ. ნეურექსანი, თქვენი გზა სიმშვიდისკენ. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიმს. იხტუნე, ითამაშე, ისე ირმე და დატკბი ზამთრით, მაგრამ მანამდე. მოემზადეთ ცივი სეზონისთვის თქვენ და თქვენი ოჯახი, ბუნებრივი საშუალების ენგისტოლის დახმარებით. ენგისტოლი გამოვლენისთანავე ამარცხებს გაციებას და გრიპის სიმპტომებს. დაამარცხეთ გაციება ბუნებრივი გზით ენგისტოლთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიმს. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას გამხნევებისთვის.
ჩვენ არ ვაკეთებთ ამას რეკორდების მოსახსნელად. ჩვენ არ ვაკეთებთ ამას იმისთვის, რომ მოხვდეთ ჟურნალის გარეკანზე. ჩვენ დავბივართ იმითომ, რომ ამის სურვილი გვაქვს. ჩვენ ვაიძულებთ საკუთარ თავს ამას, იმიტომ რომ ასე გვსურს. ოფუძღვრით იმითომ, რომ ასე გვინდა და არანაირმა ანთებამ არ უნდა შეგვაჩეროს. ტრაუმელი ეფექტური სამკურნალო საშუალება, რომელიც თავიდან გვაცილებს ანთებას. Hier in Baden-Baden, an unserem Hauptstandort von HEL, produzieren wir Arzneimittel, die weltweit in über 50 Länder gehen. Ärzte, Apotheker und Patienten vertrauen weltweit auf die Qualität unserer Arzneimittel. Wir stellen unsere Arzneimittel tagtäglich nach den GMP-Standards her. GMP steht dabei für die Good Manufacturing Practice. Das bedeutet, dass es weltweit einheitliche Regeln gibt, wie man Arzneimittel herstellt, und denen entsprechend unterliegen wir hier. Nationale und internationale Zulassungsbehörden überprüfen das regelmäßig und entsprechend inspizieren und zertifizieren uns dann auch gemäß dieser GMP-Standards. Jede einzelne Mitarbeiterin und jeder einzelne Mitarbeiter von HEL tragen tagtäglich dazu bei, dass diese hohe Qualität unserer HEL-Arzneimittel gewährleistet werden kann. So wird jeder Arbeitsschritt zu 100% korrekt durchgeführt, er wird dokumentiert und wird hinterher auch genauestens überprüft. Auch technisch sind unsere Produktionsanlagen auf dem neuesten und modernsten Stand. Darüber hinaus werden wir mittels des KVP, des kontinuierlichen Verbesserungsprozesses, dafür sorgen, dass sowohl die Maschinen als auch die Prozesse sich immer weiter verbessern, damit wir unserer hohen Verantwortung als Hersteller von Arzneimitteln tagtäglich gerecht werden können. ზამთრის მოახლოებასთან ერთად დგება სეზონური ინფექციების პერიოდი. დაწყებული ყელის ტკივილით, სურდოთი და ხველით. გაციების არასასიამოვნო სიმპტომები შესაძლებელია გაგრძელდეს 14 დღემდე. მოცემული სიმპტომების განვითარება ძირითად შემთხვევაში განპირობებულია ვირუსის სასუნთქ გზებში მოხვედრით. ინფექციის კონტროლის ქვეშ მოსაქცევად აუცილებელია მასზე რეაგირება პირველი სიმპტომების გამოჩენისთანავე. ენგისტოლი ბუნებრივი პრეპარატია, რომელიც ებრძვის ვირუსულ ინფექციებს ორმაგი მოქმედების მექანიზმით. მაკროფაგების რიცხვისა და მათი აქტივობის ზრდის მეშვეობით, იგი აძლიერებს თქვენი ორგანიზმის ბუნებრივ დამცველობით ძალებს, რომლებიც ხელს უწყობენ სასუნთქი გზების ვირუსებისგან გათავისუფლებას. ამავდროულად, ენგისტოლი ამცირებს ანთებით მედიატორებს, რის შედეგადაც მცირდება ანთებითი რეაქცია. ენგისტოლის მეორე მოქმედების მექანიზმი ანტივირუსულია. ერთის მხრივ, მას შეუძლია ხელი შეუშალოს ვირუსების რეპლიკაციას, ხოლო მეორეს მხრივ, ენგისტოლი ასტიმულირებს იმუნური უჯრედების მიერ ანტივირუსული ნივთიერებების გამოყოფას, რომლებიც შემდგომში ასუსტებენ ვირუსს. ამ ორმაგი ეფექტური მექანიზმის საშუალებით, ენგისტოლის მიღება განაპირობებს გაციების სიმპტომების მნიშვნელოვან შემცირებას და სწრაფ გამოჯამრთელებას. Hier am Standort Baden-Baden prüfen wir unsere Produkte und unsere Rohstoffe mit hochspezialisierten Mitarbeitern nach GMP-Forderungen und internationalen Arzneibüchern. Dabei steht die Qualität unserer Produkte im Vordergrund.
Ich bin verantwortlich für die Qualitätskontrolle bei der Firma Hehl. Und in dem Zuge ist es mir sehr, sehr wichtig, dass am Ende der Patient qualitativ hochwertige Produkte auch bekommt. Die Qualität wird sichergestellt an den Rohstoffen und an den Hilfsstoffen, die zur Herstellung verwendet werden, durch eine Wareneingangsprüfung und eine Freigabe, gefolgt von Im-Prozess-Kontrollen im Rahmen der Herstellung unserer Produkte, und den Abschluss bildet dann die Freigabe bzw. die Qualitätsprüfung an den Fertigprodukten, die sowohl durch einfache nasschemische Reaktionen als auch durch Identitäts- und Reinheitsprüfung mit komplexen, komplizierteren Geräten durchgeführt werden. In unseren Laboren ist uns eine hochwertige technische Ausstattung wichtig, ebenso wie optimale Prozessabläufe. Das heißt, dass wir unsere Prüfungen optimal im Fluss angeordnet haben möchten. Wir möchten kurze Wege, wir möchten alle Materialien an Ort und Stelle haben, sodass unsere ganzen Prüfungen auch standardisiert ablaufen können. Dadurch stellen wir sicher, dass wir immer auf dem gleichbleibenden hohen Niveau prüfen. Wir wählen hier Ausstattung, die den aktuellen GMP-Anforderungen und den Forderungen der Arzneibücher entspricht. Und diese Anforderungen gehen eben auch immer mehr in Richtung Präzision und Nachweis der Präzision der Methoden. Und das ist mit diesen neuen, modernen Geräten sehr einfach abbildbar und belegbar. Wir sind natürlich ein gesundheitsbewusstes Unternehmen, sodass uns die ergonomischen Arbeitsplätze wichtig sind. Arbeitssicherheit steht an erster Stelle und natürlich auch so, dass die Mitarbeiter bei ihrer Arbeit gesund bleiben. Wir haben höhenverstellbare Tische, wir haben höhenverstellbare Abzüge, sodass wirklich wir auch ergonomisch auf einem sehr hohen Standard arbeiten. Ein zweiter wichtiger Aspekt für uns ist die Nachhaltigkeit, also dass wir auch mit unseren modernen Verfahren tatsächlich nicht nur Prüfaufwände reduzieren, sondern auch Hilfsstoff, Lösemittelverschwendung, Chemikalienverschwendung. Wir wollen eben auch versuchen, mit möglichst wenig Umweltbelastung dann unsere Produkte frei zu prüfen und auf den Markt zu bringen. Durch die strengen Qualitätsprüfungen kann sich der Patient wirklich darauf verlassen, dass dieses Produkt die gleichbleibend hohe Qualität hat, die er auch erwartet. Was mich persönlich zufriedenstellt, ist, wenn ich abends heimkomme und kann sagen, ja, wir haben jetzt hier wieder Produkte hergestellt, wie Norexan, wie Traumel, die Millionen von Patienten weltweit helfen, die anerkannt sind und die wir auch guten Gewissens dann den Patienten geben können. რატომ აქვს ისევე შეშუპებები? ორგანიზმიდან ჭარბი სითხე გამოიყოფა ლიმფის მეშვეობით. როცა ლიმფოდრენაჟი ირღვევა, ვითარდება შეშუპებები. ლიმფომიოზოტი დაგეხმარებათ გაიუმჯობესოთ ბუნებრივი ლიმფოდრენაჟის პროცესი. ლიმფომიოზოტი, თქვენი დამხმარე შეშუპების დროს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. LS1100 dry fluorescence immunoassay analyzer. Time resolved fluorescence immunoassay. 7-inch touchscreen. Specimen. Whole blood. Serum. Plasma. Building thermal printer. Building lithium battery. Standby time 10 hours. High accuracy and high sensitivity. Portable. Anytime and anywhere.
შეფერხებების გამო. ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც ხედავ ახალგაზრდა ჩემს კოლეგებს, იქიდან გამომდინარე, რომ მნიშვნელოვანია ახალგაზრდა ექიმები, რომ არიან დაინტერესებული კვლევით, სამეცნიერო მუშაობით და ასე შემდეგ და აი ეხლა ვიწყებთ დღის მეორე ნახევარში ჩვენი კოლეგების წარდგენას. მოხსენებით კოჭ-წვივის სახსრების დეფორმაციების რეკონსტრუქცია და პოსტოპერაციული რეაბილიტაცია. თქვენ წინაშე წარსდგება ეხლა მიხეილ ჯანჯღავა, გთხოვთ. ბატონო მიხეილ. მოგესალმებით. ჩვენთვის დიდი პატივია წავდგეთ თქვენ წინაშე და ვისაუბრებთ ერთთან დაკავშირებულ პრობლემებზე და პოსტოპერაციული მკურნალობის შესახებ გარკვეულ მონახაზს გავაკეთებ. მინდა მადლობა გადაუხადო ბიომედიკას ამ შესანიშნავი კონფერენციის ორგანიზებისათვის, ვინაიდან ერთმანეთთან შეხვედრა, ერთმანეთთან აზრის გაზიარება ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, ვინაიდან აქ წარმოიქმნება და ლაგდება და ვიმდიდრებთ ცოდნას, რომელიც ასე თუ ისე მიმოფანტულია და არ გვაქვს შესაძლებლობა ერთმანეთს გაუზიაროთ. დღეს წავდგები როგორც საქართველოს ტერფისა და კოჭურის ახსნის ინსტიტუტის ორთოპედი, უკვე მეხუთე წელია ოპერირებს საქართველოში და ამ ინსტიტუტში კლინიკაში იყრის თავს ამიერკავკასიაში არსებული ტერფთან დაკავშირებული უდიდესი პრობლემები. ჯანმრთელობა ეს არის მოგეხსენებათ ფიზიკური, ფსიქიკური და სოციალური კეთილდღეობა, ჩვენ რა თქმა უნდა მხოლოდ ფიზიკურ კეთილდღეობას უზრუნველყოფთ. ჩვენი დარგი ეს შეისწავლის ადამიანის საყრდენ-მამოძრავებელ სისტემას, დეფორმაციებს, დაზიანებებს, მათ პროფილაქტიკას და მკურნალობას. ჩვენი მიზანი ეს არის ბავშვთა სწორი განვითარების მეთვალყურეობა, ჯანმრთელობის აღდგენა, შენარჩუნება, შეზღუდების მოხსნა, შემცირება, გაჯანსაღება, სიცოცხლის გახანგრძლივება, შრომის უნარიანობის აღდგენა, შენარჩუნება და ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება. პრეზენტაციის გეგმა, მარტივად რომ მოგახსოვოთ, ეს არის ჩვენი წარსულის ტერფის ფილოსოფიის შესახებ ვისაუბრებ რამოდენიმე სიტყვით, ტერფის ანატომიის, ტერფის ბიომექანიკის, დიაგნოსტიკის, დაავადებების, მკურნალობის და რეაბილიტაციის შესახებ. გავიხსენოთ თუ საიდან მოვდივართ, ევოლუცია და განსაზღვროთ თუ რა გვაქვს საერთოდ ჩვენ შორეულ წინაპრებთან. ყველა ორგანიზმი ფორმირებულია ისე, რისთვისაც მას ჩვენ ვიყენებთ, თუ რა ფუნქციას ასრულებს. რომ შევადაროთ, თუ რა საერთო გვაქვს და როგორ განსხვავდება ტერფები, მოცემული გვაქვს გიბონის, ორანგუტანის, გორილას, შიმპანზის ტერფები. იმის დამიხვედრით, თუ როგორ ვიყენებთ, როგორ დგავართ, როგორ გადავადგილდებით, ტერფების განსხვავებულია. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მონათესავე, ყველაზე ახლოს მდგომი ჩვენთან, ეს არის შიმპანზე. უფრო სიღრმისეულად რომ აღნიშნოთ, პრაქტიკულად ანატომიურად მსგავსი ვართ, მხოლოდ პირველი მეტატარზალი, პირველი თითი განსხვავდება, ვინაიდან შიმპანზე ამ პირველ თითს იყენებს როგორც მოჭიდების ფუნქციას და პარალელურად დამატებით რაიმე სხვა ანატომიური ერთეული პრაქტიკულად არ აქვს, იდენტურია. თუკი ჩვენ უბრალოდ გავაკეთებთ იმას, რომ პირველი მეტატარზალური ძვალს მივიტანთ, მედიალიზაციას გავაკეთებთ, მივიღებთ ამ ადამიანის პრაქტიკულად იდენტურ ტერფს. მხოლოდ ცვლილებით არა ვართ იდენტური ჩვენ შორეულ ნათესავებთან, ეს არის მთლიანად კუნთოვანი, სახსროვანი, მყესოვანი სტრუქტურების მსგავსება, მაგრამ განვითარებასთან ერთად გარკვეულმა სტრუქტურებმა დაკარგა თავისი ფუნქცია და პრაქტიკულად გაქრა. ერთ-ერთი ნიშან-თვისება, რითაც შეიძლება ჩვენ აღვიქვათ, რომ გადავადგილდებოდით 4 კიდურზე, ეს არის მსგავსება ზემო და ქვემო კიდურს შორის. რომ შევადაროთ, ასე ვთქვათ, მენჯის ტოლად შესაძლოა ავიღოთ ბეჭის ძვალი, ბარძაყი და მხრის ძვალი პრაქტიკულად იდენტური არის, თუმცა ფუნქცია როგორც კი ზედაკვიდურმა დააკარგა, ხორდობის ის რა თქმა უნდა გადაგვარდა, შეიცვალა და მივიღეთ იმ ფორმით, რაც გვაქვს. სხივი და იდაყვი შესაძლოა იდენტურად ავიღოთ როგორც წვივის ძვლები და ფალანგები და ტერფი და მტევანი პრაქტიკულად მისი ფუნქციიდან გამომდინარე შეცვლილი გვაქვს. გადავიდეთ სტრუქტურაზე. ტერფი უნივერსალური, უნიკალური, რთული სტრუქტურა, რომელსაც გვაქვს 26 ძვალი, 33 სახსარი, 6-ვე ტიპი სახსრების, გვაქვს 4 კუნთოვანი შრე, გვაქვს 3 ძირითადი თაღი და ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რამ, ტერფს შეუძლია ჩვენი წონის 4-ჯერ მეტი ძალის აწევა ნორმაში, მას შემდეგ უკვე გარკვეული პრობლემებს წარმოქმნის. ტერფი შესაძლოა დავყოთ მე კლასიკური ანატომიის ახსნით არ შემოვიფარგლები, მე მინდა სხვა კუთხით დაგანახოთ ტერფი თუ რაოდენ მნიშვნელოვანია.
ტერფის შესაძლოა დავყოთ ორ, ასე ვთქვათ, სვეტად. მედიალურ ლატერალურ სვეტად, იგივე ტიბიალურ და ფიბულარულ სექტორად შესაძლოა დავყოთ და ეს სექტორები ყველა სხვა სახსრებს შორის უფრო მეტად მობილურია. ესეც რა თქმა უნდა მომდინარეობს იქიდან თუ საიდან განვითარდა ტერფი. არის გარკვეული ცხოველები, გარკვეული ჩვენი შორეული მონათესავე მაიმუნი და ასე შემდეგ, რომელსაც საერთოდ გაპობილი აქვს წინა ტერფი. ესეც ერთ-ერთი დასტურია იმის, რომ ადამიანის განვითარება დაიწყო შორეული პერიოდიდან. მედიალური სვეტი, რომელშიც 18 ძვალი გვაქვს, კოჭი ძვალი, რომელზეც მოგვიანებით ვისაუბრეთ, რომელიც არის ერთ-ერთი გამორჩეული და ძირითადი ძვალი, მთელი ტერფის მაკონტროლებელი ძვალი, კოჭი ძვლის წინ გვაქვს ნავისებური ძვალი, მას შემდეგ გვაქვს სამი სოლისებური ძვალი, მის წინ რა თქმა უნდა მეტატარზალური ძვლები და ფალანგები. ასევე რომ გადავიდეთ ლატერალურ სეგმენტში 10 ძვალი გვაქვს, ქუსლი, რომელიც არის ყველაზე დიდი ძვალი ორგანიზმში და მასზე მოდის მთელი ორგანიზმის სიმძიმის ცენტრი, რომლის მდებარეობას, რომლის ფორმას, რომლის ანატომიას უნიშნულოვანესი როლი აქვს. კუბისებური ძვალი. ეს არის უნიკალური ძვალი, ვინაიდან ეს არის ტერფის საძირკველი. ჩვენ თუ კუბისებურ ძვალს ამოვიღებთ ტერფიდან, ან რაღაც მხრივ მოხდა ტრავმა, მისი დეფორმაცია მივიღეთ, მოხდება ტერფის ჩაქცევა, ჩავარდნა. ამიტომ ყველა სტრუქტურას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. წინა სეგმენტი ეს არის, რა თქმა უნდა, მეტატარზალური და შემდეგ ფალანგები. ასევე ტერფის შესაძლოა დავყოთ სამ სექტორად. ეს არის წინა ტერფი, შუა ტერფი, უკანა ტერფი. რატომ არის მნიშვნელოვანი ამ სტრუქტურების ცოდნა? ტერფის ყველა ნაწილს აქვს მისთვის დამახასიათებელი უნივერსალური, უნიკალური ფუნქცია, რომელიც მან უნდა შეასრულოს. თუ კი რომელიმე ნაწილის ანა დეფორმაცია ან რაიმე პრობლემა გვაქვს, ის თავის ფუნქციას ვერ შეასრულებს. რაც შეეხება სახსრებს, ტერფზე გვაქვს პრაქტიკულად ყველა სახსარი, ეს არის სფერული ფორმის, უნაგირა, ბრტყელი, ელიფსური, ცილინდრული, ჭაღისებრი და ასევე გვხვდება ნახევრად სახსროვანად მოწოდებული, ეს არის ეგრეთ წოდებული ჰაგლუნდის სახსარი, როდესაც ძვალსა და რბილ ქსოვილს შორის გვაქვს გარკვეული კავშირი. რაც შეეხება კუნთოვან სისტემას, 100-ზე მეტი კუნთოვანი სტრუქტურა გვაქვს, ამ კუნთებით არის, რომ ჩვენ შეგვიძლია მართოთ, შეგვიძლია დავიმორჩილოთ ჩვენი კიდური. დორზალურად 1 შრე, პლანტარულად 4 შრე კუნთების, რომელიც ამორტიზაციის, ნატიფი მოძრაობის შესრულებაში გვეხმარება. ინერვაცია ძალიან ლამაზად და კარგად არის ტერფზე წარმოდგენილი. ასევე სისხლომარაგება უნიშნულოვანესია, აქაც უნივერსალურია ტერფი, როგორც ვიზუალურად, ისე სიხმის შეეული ანალიზით, თუმცა თქმა უნდა ამაზე არ დაკონკრეტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ფუნქცია, ადამიანის შესაძლებლობა გადაადგილების, რომლის შესრულებაში ჩართულია როგორც საყრდენ-მამოძრავული სისტემა, ასევე ნერვული სისტემა. და ერთობლივი შეთანხმებული განმეორებადი ადეკვატური იმპულსების გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია მართოთ კიდურები, ასე თქვა, მივმართოთ ისინი სასრული მიმართულებით და გადავაადგილდეთ. შევინაჩინოთ წონასწორობა მყარ ზედაპირზე. როგორც აღნიშნეთ, ტერფი უნივერსალურია და გვეხმარება როგორც სწორ ზედაპირზე, ასევე უსწორ მასწორო ზედაპირზე წონასწორობა შევინარჩუნოთ. და ტერფი არის გამტარი სიმძიმის ცენტრის და გრავიტაციის. ტერფი გვეხმარება კავშირს პირდაპირ სამყაროსთან და მისი ფორმა დღევანდელი რაც გვაქვს, ეს არის ის, რასაც ბუნება, ასე ვთქვათ, საშუალებას გაძლევს, მაგრამ თუ კი გვაქვს მაგალითად დახრილი ზედაპირი და სიმძიმის ცენტრი გადაადგილებულია, გრავიტაციის, ასე ვთქვათ, მიზიდულობის ძალა ჩვენზე სხვანაირად მოქმედებს, ჩვენ შესაძლოა შევიცვალოთ ჩვენი ტერფის ფორმა. ეს რა თქმა უნდა თეორიულ დონეზე, თუ კი წარმოვიდგენთ, რომ გრავიტაციის მიზიდულობის ძალა არ იქნება 3.8 ნიუტონი და იქნება განსხვავებული, ჩვენ შესაძლოა საერთოდ არ დაგვჭირდეს ტერფის ყრდნობის ქუსლის ნაწილი და გადავადგილდეთ მარტო წინა ტერფით. ეს რა თქმა უნდა თეორიულ დონეზე. სიარულის ციკლი შესაძლოა დავყოთ. ქუსლის შეხების ნაწილი, ადრეული შუა სტადია, მოგვიანებითი შუა სტადია, როდესაც ტერფი სრულად არის დაყრდნობილი, ქუსლის აწევის ეპიზოდი და შემდგომ ეტაპი ეს არის თითებით ბჯენის გაკეთება. პირველი ეტაპი ეს არის ტერფის სუპინაცია, როდესაც ვდებთ ტერფის სუპინაციაში, შემდეგ მცირედი პრონაცია და გახანგრძლივებული სუპინაციის პერიოდი. ზუსტად ეს ნეიტრალური პოზიცია, მცირე პრონაციის პერიოდია ჩვენთვის საინტერესო. შესაძლოა გავყოთ ორ სეგმენტად, ეს არის ტერფის შეხების და შენელების ეპიზოდი და მეორე ნაწილი ტერფის აწევის, ანუ აჩქარების ეპიზოდი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად გავიაზროთ თუ რა ხდება რეალურად სიარულის დროს, თუ რაოდენი რთულ მექანიზმთან გვაქვს საქმე.
ტერფი როგორც გითხარით არ არის მხოლოდ ცალკე მდგამი ორგანო და სრულად ქვემო კიდური ერთმანეთთან თანწყობილი არის. როგორც იქნება ტერფი, წვივი, მუხლი, მეჯბარწაკი, ხერხემალი ეს ერთი მთლიანობა და ამიტომაც უმნიშვნელოვანესია გავიაზრო თუ ძირითადი ტერფი რა მდგომარეობაში გვაქვს. თუ კი ტერფი, მუხლი, მეჯბარწაკი, ხერხემალი ეს არის ერთად თანწყობილი სწორი სტრუქტურები, მივიღებთ იდეალურ ორგანიზმს, რომლის ფუნქციონირებაც იქნება გამართული. გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, ეს არის დიაგნოსტიკა. ტერფის პირველი დიაგნოსტიკა ჯერ კიდევ მუცლად ყოფნის პერიოდში არის შესაძლებელი. და მაგალითად ტეფრუდობის 90% დიაგნოსტირებულია მუცლად ყოფნის პერიოდში. ეს უმნიშვნელოვანესი ადგილი და მშობელი მომზადებულია, ინფორმირებულია იმ პრობლემის შესახებ, რაც აქვს და უკვე ემზადება ამისათვის. Შემ დიაგნოსტიკის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ტიპი, თუ შეიძლება გავყოთ ინსპექცია, შესაძლოა ვიხილოთ პოლიდაქტილი, ის როგორც მარტივი, ისე რთული, ასე ვთქვათ, ფორმები, სინდაქტილი, ის როგორც მარტივი, ისე რთული ფორმები. შეგვიძლია ვნახოთ ექტოდაქტილი, რომელიც ეს არის ასაც თვალით შეგვიძლია ძალიან მარტივად ყოველგვარი ინსტრუმენტული კვლევის გარეშე ვნახოთ ვერტიკალ ტალუსი, გარკვეული საწევლას ტიპის მსგავსი დეფორმაციები და სხვა რთული დეფორმაციები, რომელსაც ჩვენ ვიზუალურად მარტივად ვაკეთებთ დიაგნოსტიკას. ერთ-ერთი და საინტერესო და ახალი ზუსტად სადიაგნოსტიკო, რასაც მინდა რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია, ეს არის მეტადაქსუს ატუნქტუსი, როდესაც მხოლოდ წინა ტერფის დეფორმაცია გვაქვს და რომლის კურნალობას თანამედროვე დღესდღეობით არის ძალიან მარტივი. ოქრო შვალედი ეს არის 2 თვიდან 9 თვის ასაკი, თუ კი ჩვენ გამოვიყენებთ უნივერსალურ ნეონატოლოგ ბრეის, დაახლოებით 2 კვირაში გვაქვს იდეალური შედეგი და გვაძლევს პრაქტიკულად 99%-იან შედეგს. რა თქმა უნდა, კურნალობა მიმდინარეობს სპეციალური პროტოკოლის შესაბამისად. ეს სიახლეა და მინდოდა ჩამატებია ამ პრეზენტაციაში. დიაგნოსტიკის, როგორც ვთქვით, შეხედვით ძალიან ბევრი ინსპექციის, ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღება ჩვენ შეგვიძლია. რო ვიცოდეთ რა არის ნორმა, ნორმასთან შედარებით გადახრას ყველას, რა თქმა უნდა, ვეძახით დარღვევას. ნორმაში მუხლი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, წინ შებრუნებული და წვივიდან დაშვებული სწორი ხაზი უნდა ემთხოვდეს ტერფის მეორე თის. სხვა ყოველი გადახრას მივიჩნევთ, რა თქმა უნდა, პრობლემას, როგორც ასე ვთქვათ, წინიდან შეფასებით, ასევე ქუსლისა და ახილევსის მდებარეობით ამ ყველაფერს განსაზღვროთ. დიაგნოსტიკის ერთ-ერთი ყველაზე კარგი და სრულფასოვანი კვლევა არის ტერფის რენტგენი ფუნქციური დატვირთვით. პირდაპირ ლატერალური და დორზიფლექსია პლანარფლექსიის პროექციაში, რომელსაც ვიყენებთ ტერფის სტრუქტურული და ბიომექანიკის შესასწავლად. ერთ-ერთი დიაგნოსტიკის სახეობა ეს არის პლანტოგრაფია, ტერფის დგომით სკანირება და პოდოგრაფია, სიარულის პერიოდში ტერფის ყრდნობის შესწავლა. ტერფის შემდგომი დიაგნოსტიკა ეს არის ტერფის ანალიზი, ეგრეთ წოდებული გაით ანალიზი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია შევისწავლოთ პრაქტიკულად წვივის, ბარძაყის, ტერფის თითქმის ყველა კუნთი და ზუსტად ვიცოდეთ თუ რა დარღვევასთან გვაქვს საქმე. ერთ-ერთი საინტერესო დიაგნოსტიკური სახეობა ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფია ფუნქციური დატვირთვით. არა უბრალოდ მოსწონებულ მდგომარეობაში, არამედ ყრდნობით. ასევე ვიყენებთ მაგნიტორეზონანსულ კვლევას, რომელიც მნიშვნელოვანია სტრუქტურული და ასე ვთქვათ მორფოლოგიური გარკვეული დეტალების დასაზუსტებლად. როგორც ვთქვით, კოჭის ძვალი ეს არის უნივერსალური, უნიკალური, ყველაზე ზევიდან, თეთრ ტერფზე ზევიდან მდგარი ძვალი, ეს არის როგორც ვთქვათ მეფე ძვალი, რომელიც ასე ვთქვათ მართავს მთელ ტერფს და მის ქვევით არსებული ტარზალური სახსრები თითქმის მართველი არის მთელი ტერფის. კოჭის ძვალს არ უერთდება არც ერთი კუნთი, არც ერთი მყესი და მისი გაკონტროლება ჩვენ არ შეგვიძლია. მაგრამ ის ასრულებს გადამწყვეტ მნიშვნელობას. ჩვენ სამგეროდ შეგვიძლია კოჭის ძვლის წინ მდებარე ნავისებური ძვლის მართვა, ჩვენ შეგვიძლია ქუსლის ძვლის მართვა და ამით კომბინაციით ჩვენ შეგვიძლია კოჭის ძვალი დავაბრუნოთ ჩვენს სასურველ პოზიციაში. რატომ არის მნიშვნელოვანი? როგორც ვთქვი, ქუსლი ეს არის ბაზისი და თეთი ძირითადი ძვალი. ქუსლის ძვალზე გვაქვს სამი სასახს ზედაპირი, რომელიც კოჭის ძვალთან არის მიმართებული, უკანა, შუა და წინა ზედაპირი და სიმძიმის მთელი ცენტრი წესით უნდა მოდიოდეს წერტილზე, რომელიც სლაიდზეა მითითებული. და მთელი ორგანიზმის სიმძიმის დაახლოებით 52 არის უკანა ფასიაზე, 48% წინა ფასიაზე. მაგრამ თუ კი გვაქვს გარკვეული პრობლემა ტერფში და არ არის მაგალითად სტაბილურობა, შესაძლოა გარკვეული სიმძიმის გადაადგილება მოხდეს. სლაიდზე წარმოდგენილია ასე ვთქვათ სტაბილური ტარზალური სახსრები. ხედავთ როგორ მინიმალურად ხდება კოჭის ძვლის გადაადგილება ქუსთან მიმართებაში და რაოდენ სტაბილურია. ანუ სახსრების სასახ ზედაპირული კონგრუენტულობა ძალიან კარგია. ეს არის ნორმა, რაც გვინდა გქონდეს ყველა ორგანიზმში, მაგრამ ყოველთვის რა თქმა უნდა ასე არ ხდება, როდესაც გვაქვს
ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გავრცელებული პრობლემა ეს არის კოჭიძვლის არასტაბილურობა და როდესაც კოჭიძვალი განიცდის ჩავარდნას, ხიბლოთ გარკვეულ პრობლემას დარზალურ სახსრებში. უფრო სიღრმისეულად რო ჩავყვეთ თქვენ ხედავთ სლაიდზე თუ რაოდენ არასტაბილურია კოჭიძვალი, როგორ განიცდის ის, როგორ მედიალურად, ასევე წინ მიმართულებით ჩავარდნას და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ტერფის ბიომექანიკას დაგვირგვებს. როგორც თქვით, კავშირი ტერფსა და ზემო სართულებს შორის ძალიან მნიშვნელოვანია და ერთმანეთზე კაფიო დასახვას ტოვებს, როდესაც გვაქვს ტერფის პრობლემა, მუხლის სახსარი განიცდის გარკვეულ როტაციულ დამატებით ბრუნს მოძრაობას, რომლის ფუნქცია საერთოდ არ არის მუხლის, რომ დამატებით როტაციები გააკეთოს და რომელიც შემდგომ გართულებებს შესაძლოა მოგცეს, როგორც არის რბილ-ქსოვილოვანი და ძლოვანი დაზიანებები და ართროზული ცვლილებებიც. დიაგნოსტიკისას ვიყენებთ როგორც შესწავლას ყრდნობით, ასევე ყრდნობის გარეშე. დავადგენთ რამდენად სტაბილურია ტერფი. როდესაც გვაქვს არასტაბილურობა და როგორც ნახეთ, ტერფი არის ჩავარდნილი. ტერფის სიარულის, ასე თქვათ, სქემაში გახანგრძლივებული გვაქვს პრონაციის პერიოდი, რაც ართულებს გრეხს, ბიომექანიკას გვიცვლის. რომ განმასხვაოთ რა დარღვევები გვაქვს, როდესაც კოჭიძვალი არის დისლოცირებული, ეს არის ნორმაში უნდა კონდეს ღია სინუსი, რაც არ აგვაქვს ტარზალური სახის დისლოკაციის დროს. ნავისებური ძვალი არის სწორ პოზიციაში, ხოლო დისლოკაციის შემთხვევაში გვაქვს ჩავარდნილი, საიმლაინი დარღვეული გვაქვს, სასახზე დაპირები დარღვეული გვაქვს. ეს ყველაფერი და კოჭის დახრის კუთხე უნდა იყოს ნორმაში 21 და გვაქვს 21-ზე მეტი. ასევე პირდაპირ პროექციაშიც გვაქვს გადახრილი კოჭიძვალი და ეს როგორც ვისაუბრეთ, ეს ყველაფერი გარკვეულ პრობლემას გვაძლევს. რომ აღვიქვათ ეს ყველაფერი, როდესაც გვაქვს გარკვეული პრობლემა შენობის როგორც კედლის, ისევე საძირკვლის, პირველი ვირჩევთ, რომ გავაკეთოთ არა კედლის, არამედ კედლების როგორც სიმპტომური მკურნალობა, ასევე პირველ რიგში ვიწყებთ გარკვეული საძირკვლის კორექციას და ვიწყებთ ტერფის გასწორებას. ტერფის კორექციისათვის ბევრი ათასობით მეთოდიკა არსებობს, თუ როგორ შეიძლება დავასტაბილუროთ, გავასწოროთ. ერთ-ერთი არის მსგავსი რთული ტრამვირებადი ოპერაციული ჩარევები, მაგრამ მისი გართულებიდან გამომდინარე არ არის მიზანშეწონილი, რომ მსგავსი ტრამვული ოპერაციები ვაწარმოოთ. ამიტომ შემოთავაზებულია უნივერსალური ექსტრაოსიალური სტაბილიზაცია. ეს არის სპეციალური იმპლანტი, რომელიც სრულად ასტაბილურებს ქორწივის სახსას, რომლის გამოყენება არის ძალიან მინიმალიზიური ოპერაციული ჩარევა, მაქსიმუმ 2 სანტიმეტრიანი განაკვეთი. ოპერაციის დროს სრულად სტაბილიზდება. შესაძლოა თუ კი მაუსი ვიჩანს, მაგრამ არ ჩანს. ეხლა ინტრაოპერაციულად შეუძლებელია ვნახოთ წვივის ხაზი, როგორ კუთხით დეფორმაცია არის ქუსლთან მიმართებაში. ჩვენს მიერ გამოყენებული მიმართველის ზომის განსაზღვრის ჩაყენების შემთხვევაში სრულად ვასწორებთ ქუსლის მიმართება წვივთან, ვიყენებთ იმ ზომის იმპლანტს, რომელიც გაიზომა და ის თავსდება სინუსში, რომელიც არ იდმება არც სახსარში, არ აზიანებს ძვალს და ვღებულობთ უნივერსალურ უნიკალურ შედეგს. ამ დროს ის სიმძიმის ცენტრი, რომელიც გადაადგილებული იყო, როგორც გითხარით, ეს ყველაფერი უბრუნდება თავის საწყის მდგომარეობას და ტერფის ბიომექანიკას სწორდება. რა თქმა უნდა, ეს ოპერაციული ჩარევა მიმდინარეობს ელექტროოპტიკური გამოსახულის ქვეშ, ვამოწმებთ ყველა დეტალს და სავარაუდო გართულება შესაძლოა იყოს, როგორც არის იმპლანტის დაძვრა, იმპლანტის დაზიანებას ხედავთ, თუ რაოდენ მინიმალიზურია ეს ჩარევა. ეფექტი მსგავსი დეფორმაციიდან შეგვიძლია მივიღოთ გამართული ტერფი, რენტგენულად გამოიყოფა. როგორც ხედავთ, ნავისებური ძვალი აწეული, სინუსი ღია, საიმლაინი ღია და უნივერსალური შედეგი გვაქვს, ვინაიდან დახრის კუთხე იდეალურად სწორდება. გარდა ამისა, სიმაღლე, ვინაიდან კოჭიძვალი ჩავარდნილია, ოპერაციის შემდგომ გარკვეულ 9 სანტიმეტრიანი შესაძლოა მატებაც კონდეს. მინდა შემდეგი სლაიდს წარმოგიდგინოთ, თუ რამდენად ასტაბილურებს ტარზალურ სახსრებს იმპლანტი. ხედავთ ოპერაციამ და ოპერაციის შემდგომ სულ ვიდეო რგოლებს, როგორც პირდაპირ პროექციაში, ასევე ლატერალურ პროექციაში. როგორც თქვით, ტერფი არის ბაზისი, ძირითადი ნაწილი, რაზეც არის დაფუძნებული მთელი ორგანიზმი. თუ როცა გვაქვს ტერფის პრობლემა,
მუხლი როტირებულია, ბარძაყი შეტრიალებულია, მენჯის ასიმეტრია გვაქვს და გვაძლევს გარკვეულ ხერხემლის ასიმეტრიას, ხოლო ოპერაციის შემდგომ ჩვენ გვაქვს გამართული სტრუქტურა. ვიზუალურად როგორ გამოიხატება? სლაიდზე მოცემულია ცალმხრივი მარჯვენა მარცხენა მხარეს შესრულებული ოპერაციის შემდგომი პერიოდი. თქვენ ხედავთ რაოდენ სწორად იტვირთება მთელი ტერფი. როგორც ვიზუალურად, ასევე თქვენ შეგვიძლიათ იხილოთ რენტგენოლოგიურად იგივე პაციენტის და რაოდენ სწორად არის გასწორებული მისი ტერფი. ამიტომ მცირე შეფასება არ არის აუცილებელი და არ არის რეკომენდირებული ტრამვირებადი დიდი ოპერაციული ჩარევის წარმოება, ეს შესაძლებელია მარტივი უნივერსალური იმპლანტის გამოყენებით. პოსტოპერაციული მოვლა. რა თქმა უნდა, ყოველ ოპერაციის შემდგომ გჭირდება გარკვეული მობილიზაცია, ჩვენ შემთხვევაში ეს არის 4-6 კვირა სპეციალური ქენბუცის გამოყენებით, კიდურის დაატვირთვის პროტოკოლის შესაბამისად ეტაპობრივი დაატვირთვა, ჭრილობის შეხვევა, ანტიბიოტიკე თერაპია, ნაწლავის მიკროფლორის და მარიგულირებული პრეპარატები, არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები, ანტიკოაგულანტები, ვიტამინოთერაპია და შემდგომი რეაბილიტაციული მკურნალობა. რა თქმა უნდა, ეს იცვლება იმის დამიხვედრით, თუ რა ასაკის პაციენტთან გვაქვს საქმე და რა გვერდითი თანხლები დაავადებები აქვს. ჩვენი კვლევის არსი რა არის? მოგახსენებათ, პოსტოპერაციულ პერიოდში კიდურის ხანგრძლივი მობილიზაციის შემდეგ, რომელიც 3 კვირა და მეტი შესაძლებლობა მიმდინარეობს, იწვევს კიდურში ნივთიერებათა ცვლის დარღვევას, რაც უარყოფითად აისახება და გვაძლევს შემდგომ გარკვეულ პრობლემას. ეს არის ტკივილი, შეშუპება, დაუტვირთავი ოსტეოპოროზი, სახსროვანი და რბილგსოვლოვანი კონტრაქტურები და ხრტილოვანი საფარულისა და ჰიალურონური სითხის ცვლილებები. რაც საერთო ჯამში გვაძლევს ცხოვრების რეჟიმში დაბრუნების, ასე ვთქვათ, გახანგრძლივებას. ამიტომ აუცილებელია ვაწარმოოთ იმობილიზაციის პერიოდში საპროფილაქტიკო და სამკურნალო ღონისძიებები. იმობილიზაცია, როგორ თქვით, ეს არის ჩვენ ხელში ძალა, მართოთ ტკივილი, გავაკეთოთ ტკივილის კოპირება, სტაბილიზაცია, შეხორცება შევუწყოთ ხელი, აღდგენა შევუწყოთ ხელი, მოსვენება გავაკეთოთ, მაგრამ ეს არის მხოლოდ ერთი მხარე. საპირისპირო ჩვენ გვაქვს კუნთების ატროფია, გვაქვს სიძარღვოვანი დარღვევები, გვაქვს კანის საფარულის გამოფიტვა, გვაქვს კატაბოლიმიზმის სიჭარბე, სახსრის კონტრაქტურა, დაუტვირთავი ოსტეოპოროზი და გვიანი რეაბილიტაცია. რა თქმა უნდა, ეს ოდესაც მოძრაობა არ არის, ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია, თუმცა თუ კი შევძლებთ, რომ სწორად მართოთ იმობილიზაციის პერიოდი, შედეგიც რა თქმა უნდა იქნება სასურველი. ამ ყველაფრის მონიტორინგის, როგორც რენტგენოლოგიური ულტრაბეერთი კვლევით, ფიზიკური გამოკვლევის მონაცემებით და პაციენტთან პირდაპირ გამოკითხვის წესით, ასე ვთქვათ, ვაჯამებთ. ჩვენს მიერ იმ ოპერაციულ ჩარევას, რაც ვისაუბრეთ, კონკრეტულად ამ პაციენტებიდან გვაქვს გარკვეული ჯგუფი შექმნილი, გამოყოფილი, რომელთაც გამოვიყენეთ პრეპარატები. ეს არის ოსტელი, ტრაუმელი, ცელის კომბინაცია და ჩვენ ვიცით, რომ ტრაუმელი ეს არის ანთების საწინააღმდეგო და მისი დამასრულებელი ექსტიდაციური და ასე ვთქვათ, შეშუპების საწინააღმდეგო ეფექტის მქონე ტკივილ დამაყუჩებელი და კომბინაციაში წელთან ერთად ჩვენ მივიღეთ იდეალური შედეგი. ეს იყო დაზუსტებული, ვიცოდით და მსგავსად არის ბევრი კვლევა, რომ საერთო ჯამში გვაძლევს ტკივილის კლინიკურად მნიშვნელოვან დაქვეითებას, ფიზიოლოგიური ფუნქციის გაუმჯობესებას, უსაფრთხო და კარგად გადაიტანება. მაგრამ ჩვენს ასე ვთქვათ, ყოფაცხოვრებაში, ჩვენს აქტიურ მუშაობაშიც დავნერგეთ და ოსტელთან ერთად მივიღეთ იდეალური შედეგი, რომელსაც ახლა მოგახსენებთ. შერჩეული ყავთ 17 პაციენტი, რომლისგანაც მიღებული გვაქვს ინფორმირებული თანხმობა და ვინც იყო არასრულწლოვანი, რა თქმა უნდა, მეორევისაგან თანხმობა. უსაწყლოდ გადავიცით მედიკამენტები და მიმდინარეობდა ეტაპობრივი მეთვალყურეობა. გვექნებოდა თუ არა გარკვეული ალერგიული რეაქციები, იქნებოდა თუ არა სრულად კოპირებული ის საინტერესო დეტალები, რაც ჩვენ მქონდა. საკონტროლო ჯგუფში ყავდა 15 პაციენტი, რომლის ასაკობრივად იგივე, ასე ვთქვათ, კონტინგენტი ყავდა, ზუსტად იგივე ოპერაციული ჩარევა იყო წარმოდგენილი და კიდურის იმობილიზაცია და დატვირთვა ზუსტად იდენტური ჰქონდა. ქალების რაოდენობა არის 51%, მამაკაცების 59%. ასაკობრივი განაწილება ყველაზე მეტად ეს იყო 11-დან 15 წლამდე ასაკის ბავშვები, საერთო ასაკი ეს არის 14.7. ტკივილის მართვა. ტკივილი ეს არის ორგანიზმის რეაქცია მავნე ზემოქმედების მქონე გამღიზიანებლის სტიმულაციაზე, როდესაც საკმაოდ ინტენსიურია და ახდენს გავლენას აქვს უნარი გამოიწვიოს ქსოვლის დაზიანება და საფრთხე შეუქმნას მას. გამოვიყენოთ 10 ბალიანი სისტემა ოპერაციის პირველ კვირაში.
და საკონტროლო ჯგუფში, ვისაც მსგავსი ოპერაცია ჩატარებული ჰქონდა და ვიყენებდით სხვა ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდულ საშუალებებს, მასთან შეფასდა როგორც ეს იყო 4.5 ბალი, ხოლო ჩვენ შემთხვევაში ჩვენს მიერ დაკვირვებულ ჯგუფში ტკივილის ინტენსივობა 11-დან 15 წლის ასაკში ეს იყო 3 ქულა, ხოლო უფრო მოზრდილებში 21-30 წლის პაციენტებში ეს იყო 4.5. შემდეგ ეტაპი ეს იყო პირველი კვირის შემდგომი პერიოდი, ტკივილის ინტენსივობა პრაქტიკულად გაქრა, ჰქონდა მხოლოდ დისკომფორტის შეგრძნება და მტკივნეულობის გარეშე პერიოდი. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი შედეგი იყო ჩვენთვის. რაზეც ვისაუბროთ, ეს იყო პოსტოპერაციული სხვა გართულები, როგორიც არის კუნთის ატროფია, სახსის კონტრაქტურა და დაუჭირთავი ოსტეოპოროზი. აქაც შეფასების კრიტერიუმად ავიღეთ 10 ბალიანი სისტემა. ჩვენი კვლევა, რასაც გავაკეთეთ, ეს არის რა თქმა უნდა მიმდინარე პროცესი და რომლის რა თქმა უნდა გარკვეული დრო ჭირდება საერთო ანალიზის გასაკეთებლად, ჯერჯერობით სულ რამოდენიმე კვირა, რამოდენიმე თვეა გასული და ეს არის სრული შედეგი. საკონტროლო ჯგუფში კუნთის ატროფია შეფასდა 6 კვირიანი იმობილიზაციის მერე 8 ქულით, ხოლო ჩვენ შემთხვევაში ჩვენს ცდისპირებში ეს იყო 4 ქულა, საკმაოდ კარგი შედეგი არის. შემდეგ ეს არის სახსრების კონტრაქტურა. შეფასდა საკონტროლო ჯგუფში ეს იყო 6 ბალი, ჩვენს ცდისპირებში ეს იყო 2 ქულა. საკონტროლო ჯგუფში დაუჭირთავი ოსტეოპოროზი, რა თქმა უნდა, პირდაპირ დენსიტომეტრია ჩვენ არ გვიწარმოებია, ეს არის რენტგენოლოგიურად, დამეხმარებით ტრავმატოლოგებსა ძალიან მარტივად ახსაქმელია, თუ რამდენ არის ძვალი ჭალებში გამოფიტული. შეფასებული იქნა 5 ბალით, ხოლო საკონტროლო ჩვენ ცდისპირებში ეს იყო 3 ქულა. ძალიან კარგი შედეგია, ასე ვთქვათ, ეს რა თქმა უნდა მხოლოდ მცირე ნაწილია, 17 პაციენტი ეს არ გულისხმობს, რომ შესაძლოა განმაზოგადოთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ყველაზე, მაგრამ იმდენად დამაჯერებელი, იმდენად კარგი შედეგია, მისი გამოყენება ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ფართო მასებშიც. ჩემ პრეზენტაციის გზავნილი ტერფი უმნიშვნელოვანესი სტრუქტურული ერთეულია, ტერფის ბიომექანიკური აღდგენა პრინციპულად აუცილებელია, მინიინვაზიური ჩარევები და დროული რეაბილიტაცია აუცილებელია, ჰომეოპათიური პრეპარატების გამოყენება უსაფრთხოა და ცალსახად შედეგიანია და პრევენციული პროფილაქტიკური ღონისძიების გატარება ჯანმრთელობის სტაბილურობის განაპირობებელია. მადლობა ყურადღებისათვის. თუ კი გაქვთ კითხვები, შემიძლია გიპასუხოთ. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ. 94 სლაიდი იყო და 29 წუთი და 24 წელი. ანუ საქმე მაგაშია, რომ სადღაც 25 წლის გამოცდილება მაქვს და არ მინახია მართლა ასე კონსტრუქციულად და ძალიან ესე იგი კარგად ჩაეტია თავის დროს. კიდე გადარჩა. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი ჩვენი პრეზენტაცია, ჩვენი მოხსენება არის ასევე საყრდენ-მამოძრავებელი სისტემის და კერძოდ თანდაყოლილი და მეორადი გენეზის ოსტეოპოროზის მკურნალობა და ბატონ გიორგი ჭუმბურიძეს თხოვთ ამ პრეზენტაციით. არ მუშაობს რა მაგას ელემენტი ხო არ დაუჭდა შეიძლება არ ეჭერს ის აქტივდება უფრო მეტად მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ პირველ რიგში დაპატიჟებისთვის და ესეთი კარგი ორგანიზებისთვის. მე გახლავართ გიორგი ჭუმბურიძე, ორთოპედ ტრავმატოლოგი, წარმოვადგენ საქართველოს ტერფისა და კოჭწევის სახსრის ინსტიტუტს და დღეს ვისაუბრებ თანდაყოლილი და მეორადი გენეზის ოსტეოპოროზის მკურნალობის შესახებ. მიმოვიხილოთ ჯერ სტრუქტურულად რა არის ოსტეოპოროზი. ოსტეოპოროზი ეს არის ძვლების სისტემური დაავადება, რომელიც ძვლოვანი მასის შემცირებით, ძვლების სიმყიფისრითა და მოტეხილობის განვითარების სიხშირით ხასიათდება. ჯანოს მონაცემებით 50 წლის ასაკის ზევით ყოველი მესამე და მეხუთე მამაკაცი ოსტეოპოროზით არის დაავადებული, რაც დედამიწაზე 200 მილიონზე მეტ ადამიანს შეადგენს. ჰისტოლოგიურად, ესე იგი, რომ გავშალოთ ძვალი და შევხედოთ განივჭრილში, ხო? გარეთ შრე არის კორტიკალური შრე, მყარი შრე,
და შიგნით აშრეს ეწოდება ღრუბლისებური ძვალი, რომელიც შედგება ტრაბეკულებისგან. ტრაბეკულები ახდენს ღრუბლისებური ძვლის დამცავ ფუნქციას, ხოლო კორტიკალური შრის ირგვლივ მდებარეობს ოსტეონები, რომელიც ძვლის მთელ სიგრძეზე არის მოთავსებული. ჰაუერსის არხის ირგვლივ მოთავსებული ლამელა შედგება ორი ნაწილისგან. ეს არის ორგანული კოლაგენი და არაორგანული ჰიდროქსიაპატიტი, იგივე კალციუმის ფოსფატი. მათ ირგვლივ მდებარეობს ლაკუნები, რომლის ფუნქცია არის ოსტეოციტების პროლიფერაცია. ძვლის რემოდელირება, ღრუბლისებური ძვლის განახლება ხდება 60 წელიწადში ერთხელ, კომპაქტური ძვალი განახლდება 10 წელიწადში ერთხელ. ხოლო ძვლის რემოდელირება ორი ეტაპისგან შედგება. პირველი ეს არის ძვლის რეზორბსია, როდესაც ოსტეობლასტები ახდენენ ძვლის დაშლას და მეორე არის ძვლის ფორმირება, როდესაც ოსტეოკლასტები, უკაცრავად ოსტეობლასტები აყალიბებენ ახალ ძვალს. ძვლის რემოდელირების პროცესში ყველაზე დიდი მნიშვნელობა ენიჭება კალციუმის დონის რეგულირებას, რომელიც დამოკიდებულია პარათორმონის კალციტონინის და D ვიტამინის ნორმალიზებით. აი ეს ფაქტორები, როდესაც არის ნორმის ფარგლებში, ჩვენ ვღებულობთ ძვლის სიმტკიცის მასას, რომელიც თავის peak bone mass ინგლისურად, რომელიც თავის პიკს აღწევს 20-30 წლის ასაკში. აღსანიშნავია, რომ ქალებში უფრო სწრაფად ხდება ეს ყველაფერი ვიდრე მამაკაცებში. ფაქტორები, რომლებიც ახდენენ გავლენას, ეს არის პირველ რიგში გენეტიკური ფაქტორები და ცნობილია, რომ აფრიკის კონტინენტზე მცხოვრებ ადამიანებს აქვთ უფრო კარგი ძვლის სიმტკიცე, ნუტრიცია, იგივე კვებითი ხელშეწყობა, D ვიტამინის ადეკვატურად მიღება საკვების მხრივ, ფიზიკური აქტივობა, სწორი ვარჯიში და მაღალი წონების სწორედ აზიდვა ზრდის ძვლის სიმტკიცეს და ჰორმონები, ესტროგენები და ანდროგენები ძვლის რეზორბსიას უწყობენ ხელს. იმ შემთხვევაში, როდესაც ოსტეოკლასტები უფრო სწრაფად ახდენენ ძვლის რეზორბსიას, ვიდრე ოსტეობლასტების მის რემოდელირებას, მცირდება ძვლის მასა და ვითარდება ოსტეოპოროზი. ოსტეოპოროზი ჰისტოლოგიურად ხასიათდება ტრაბეკულების შემცირებული რაოდენობით, კორტიკალური შრის გათხელებით, ჰაუერსის არხის გაფართოებით, აღნიშნული ფაქტორები გავლენას ახდენს ძვლის სიმყიფეზე და ზრდის პათოლოგიური მოტეხილობის რისკს. ფაქტორები, რომლებიც ზრდიან ოსტეოპოროზის განვითარების რისკს, ეს არის ესტროგენების დაბალი დონე მენოპაუზის შემდეგ, შრატში კალციუმის დონის დაქვეითება, ალკოჰოლის მოხმარება, თამბაქოს მოხმარება, მედიკამენტების მიღება, გლუკოკორტიკოიდები, ჰეპარინი, ელთიროქსინი, არააქტიური ცხოვრების წესი და გენეტიკური დაავადებები. ლოკალიზაციის მიხედვით ყველაზე ხშირი მოტეხილობა ოსტეოპოროზის დროს სტატისტიკურად გვაქვს ხერხემლის მალების კომპრესიული მოტეხილობა, მეორე ადგილს იკავებს ბარძაყის ძვლის ყელის მოტეხილობა, ხოლო ხრის პროქსიმალური და სხივის დისტალური ბოლო თანაბრად ნაწილდება სტატისტიკის მხრივ. დიაგნოსტიკას რაც შეეხება, ოსტეოპოროზის დიაგნოსტირება ხდება დენსიტომეტრით, იგივე დექსასკანით და ხდება განსაზღვრა T-score-ის, ან T-ქულის, რომელიც ნორმის დროს უნდა იყოს ნაკლები ან ტოლი 2.5-ის. ის გახლავთ დექსასკანი და მისი გვერდით მისი მონაცემები, თუ როგორ ხდება მისი გამოთვლა. როდესაც საქმე დგება თანდაყოლილ გენეზზე, აქ პირველ რიგში ჩვენ უნდა ვისაუბროთ არასრულ ოსტეოგენეზზე, იგივე ოსტეოგენეზის იმპერფექტა. ეს არის დაავადება, რომელსაც შუშის ბავშვებს ეძახიან. ეს არის გენეტიკური დაავადება, რომელიც ხასიათდება ტიპი 1 კოლაგენის არარსებობით, ან მისი შემცირებული რაოდენობით. კოლაგენის არარსებობა ან მისი დეფიციტი ხელს უწყობს ძვლების სიმყიფის გაზრდას. კლასიფიკაციაში არსებობს 4 ტიპი იმპერფექტასი, ყველაზე მძიმე მათგან არის მეორე ტაიპი, რომელიც ძირითადად სიცოცხლესთან შეუთავსებადი არის და თავდება ლეტალობით. ძირითადად იღუპებიან კიფოსკოლიოზით, სუნთქვითი უკმარისობის ფონზე, ესეთი ახალშობილები. ანუ პირველი ტიპი არის ყველაზე გავრცელებული, ნაკლებად მძიმე მიმდინარეობით და ლურჯი სკლერები ახასიათებს, მეორე ტიპზე უკვე გესაუბრეთ, მესამე ტიპი არის მძიმე მიმდინარეობით, რომელიც შეთავსებადია სიცოცხლესთან, მრავლობითი მოტეხილობები, რომლებიც იწვევს კიდურების დეფორმაციას, პროგრესირებადი მიმდინარეობა, ნორმალური სკლერები.
მეოთხე ტიპი არ ხასიათდება ტიპი 3-ისგან მაგვარი მძიმე მიმდინარეობით, ხშირი ამოტეხილობები, დეფორმირებული გრძელი ძვლები, ნორმალური სკლერები. მარცხენა რენტგენოგრაფია ეს გახლავთ ორივე ბარძაყის ძვლის დიაფიზური მოტეხილობა იმპერფექტას დროს, რომელიც არის უკვე შეხორცებული, მაგრამ დარჩენილია მეორადი დეფორმაცია, რომელიც დიდი ალბათობით თუ ეს ბავშვი სამომავლოდ გადარჩება მოტეხილობებს, დასთან ერთად წესით და რიგით უნდა გასწორდეს. ხოლო აქეთ არის ახალშობილი იმპერფექტატი, რომელსაც აღენიშნება მხრის ძვლის დიაფიზური მოტეხილობა, ბარძაყის ძვლის დიაფიზური მოტეხილობა და ნეკნების მრავლობითი მოტეხილობა. სიმპტომატიკას რაც შეეხება არის მცირე ძალის ზემოქმედებით გამოწვეული მოტეხილობები, ძვლების შეცვლილი ფორმა, დამოკლება, მშვილისებური დეფორმაცია, რომელსაც მე დაწვრილებით ჩავშლით და ვისაუბრებთ, ლურჯი შეფერილობის სკლერები, ჰიპერმობილური სახსრები, იგივე ალაშ-დალაშის სინდრომი, რომელსაც ახასიათებს შემაერთებელი ქსოვილის სიჭარბე კუნთოვანზე მეტად და უნდა ითქვას და აღინიშნოს, რომ მსგავს ბავშვებს ძალიან სუსტად აქვთ განვითარებული კუნთოვანის სისტემა, ძვლების ან სახსრების ტკივილი, კაცვისებური კბილები, ადგილადაღლა ტანდაბლობა სმენის დაქვეითება. ძვლების დეფორმაციის მხრივ დაკუთხით უნდა აღინიშნოს, რომ მესამე ტიპის დროს 60%-ზე მეტ ბავშვს ახასიათებს პროტრუზია, ხერხემლის ხმალის პროტრუზია, ბაზილარული ინვაგინაცია ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული გართულება არის, რომელიც ხშირად ასევე ლეტალობით სრულდება, კოქსავარა და ბარძაყის ძვლის ამოვარდნილობას ერთდროულად ვხედავთ ჩვენ ამ სურათზე, მარჯვენა სახსარში ამოვარდნილობა, მარცხნივ კოქსავარა. არუსული დეფორმაცია ბარძაყის ყელის. ზედა და ქვედა კიდურების გრძელი ძვლების შვილისებური დეფორმაციები. კურნალობას რაც შეეხება, პირველ რიგში უნდა დავიწყოთ კონსერვატიულად. ეს ბისფოსფონატები, ჯგუფის პრეპარატებით და ნებისმიერი ფორმის ან ტიპის დროს აუცილებელია გადასხმით ან ინფუზიური თერაპიით მოხდეს ბავშვების ბისფოსფონატების მიცემა. არაქირურგიული მკურნალობა, პროტეზები, ორთეზები, ბრეისები, ქირურგიული მკურნალობა, ტელესკოპური ინტრამედულარული ოსტეოსინთეზი ღეროს გამოყენებით და ბისფოსფონატი აუცილებლად უნდა მიეცეს ქირურგიულ ჩარევამდე 48 საათით ადრე. როდინგი ეს ყველაზე პოპულარული ქირურგიული ჩარევა არის მსგავსი დიაგნოზის დროს. როდის ვიწყებთ როდინგს, როდესაც ბავშვს შეუძლია უკვე სიარული ან ფეხზე დგომა, მიზანი არის ამ ყველაფრის, რომ ძვალს დაეხმაროს სტრუქტურულად იყოს სწორად და ფორმის შენარჩუნებაში, ამცირებს მოტეხილობის და დეფორმაციის რისკს. ეს გახლავთ ერთ-ერთი უпростоრად პირველი როდინგი, რომელიც შესრულდა 1958 წელს და ესე გამოიყურებოდა ეს ინტრამედულარული ღერო. რატომ არ ვიყენებთ ფირფიტებს? შეიძლება გამოყენება, მაგრამ უამრავი ყველაზე რთული გართულება რაც ახლავს ნიუნიონია, არ ხორცდება მარტივად ძვალი და შეიძლება ფირფიტის ზემოთ ან ქვემოთ მივიღოთ მოტეხილობა. ასე რომ მაღალი რისკია ფირფიტით ოსტეოსინთეზის დროს. ეს ევოლუცია რაც განიცადა, პირველი იყო შოფილდ მილარი 59 წელი, მეორე დუბოვ ბეილი, მოდიფიცირებული შეფილდი და ფასიე დევალი 2000 წელი. ფასიე დევალი გახლავთ პატივცემული კანადელი ბავშვთა ორთოპედი, რომელმაც გამოიგონა ეს მისი ტელესკოპური ანტენა და ევოლუცია და გადატრიალება მოახდინა იმპერფექტას კურნალობაში. თვითონ ეს ანტენა ესე იგი შედგება ორი ღეროსგან, ერთი გრძელი ღერო და მეორე მოკლე ანტენა, უпростоრად და ძვლის ზრდასთან ერთად თვითონ ეს ღეროს იზრდება, ასე რომ როდესაც ჩადგავ ამას ძვალში, ამოღებას აღარ საჭიროებს და მთელი ცხოვრების განმავლობაში შეიძლება რომ დაუტოვოთ იმპერფექტიან პაციენტს, რაც ამცირებს გართულებების რისკს ბუნებრივია. მივყვეთ სეგმენტარულად, გავიწყოთ ბარძაყის ძვლის შვილისებური დეფორმაციით, ანუ პირველ რიგში უნდა გაკეთდეს ღერძის გასწორება და ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ისეთ პაციენტებთან, რომელსაც აღენიშნებოდათ მრავლობითი ადრეული მოტეხილობები. ესე იგი, დიდი ციბრუტიდან ხდება ღეროს გაყვანა, ინტრამედულარულად, ტექნიკურად, 20-30 გრადუსი ან მეტი ზრდის პარალელურად გასწორდება, თუ არის დეფორმაცია, შეგვიძლია დავტოვოთ და რემოდელირების ხარჯზე გასწორდეს.
და ბილატერალური ან ორმხრივი ჩარევა შეიძლება გაკეთდეს ტურნიკეტის საშუალებით და დახმარებით. ეს თვითონ გახლავთ ინტრაოპერაციული ფოტო და აი ესეთი მშვილდისებური დეფორმაცია, რომელიც ძალიან ხშირი ბარძაყის ზვლის, რომელიც ხშირია იმპერფექტას დროს. ის გახლავთ кейსი, სადაც არის 4 გრძელი ლოვანი ზვლის, 2 წვივის, დიდი წვივის და 2 ბარძაყის ზვლის როდინგი შესრულებული. მნიშვნელოვანია, რომ ოსტეოტომია შესაძლოა გაკეთდეს ბურღით და ოსტეოტომით, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა შევეცადოთ ამის გაკეთებას. შესაძლებელია გამოყენებული იყოს ხერხიც, მაგრამ მიზანშეწონილია, რომ არ გამოვიყენოთ ბურღი და მკვნეტ არა, როდესაც საჭიროა ძვლის დამოკლება. და იმ ძვლის იმ ფრაგმენტის მოცილება უნდა გაკეთდეს, რომ შემცირდეს დაჭიმულობა კუნთების ხარჯზე, ანუ ძვლის დიდი ფრაგმენტის მოცილება დეფორმაციის გასწორების დროს რეკომენდირებული არ არის. ეს გახლავთ პაციენტი, რომელსაც აქვს მარჯვენა მხრივი ბარძაყის ზვლის ამოვარდნილობა. ეს არის follow-up-ი, ანუ წლების შემდეგ გადაღებული რენტგენი, არის შესრულებული ღია ჩაყენება ბარძაყის ზვლის თავის და როდინგი ფასიე დევალის გამოყენებით მშვენიერი შედეგი არის. ეს გახლავთ უკვე დიდი წვივის ზვლის დეფორმაცია, მშვილდისებური, ხედავთ ფრაგმენტის რეზექციას, რათა მოხდეს დეფორმაციის გასწორება. ეს უკვე გახლავთ პოსტოპერაციული რენტგენი, ხედავთ როგორი გასწორებულია კიდური, ეს უკვე პოსტოპერაციული რენტგენოლოგიური სურათი. პოსტოპ მოვლას რაც შეეხება, ანუ აქ ვიყენებთ A4, ანუ ankle foot orthosis, K4 knee foot orthosis, ბარძაყის ზვალზე ჩარევის შემთხვევაში, 3 კვირის განმავლობაში საჭიროა ეს სკოჩკასტის ტიპის იმობილიზაცია, ფიზიოთერაპიის დაწყება 6 კვირის შემდეგ. აი ესე გამოიყურება K4 მუხლ კოჭწვივის ორთეზი. ზემო კიდურების როდინგის ჩვენებები, ეს არის ძლიერი დეფორმაცია, ხშირი მოტეხილობები, ტკივილის არსებობა კონსერვატიული თერაპიის მიუხედავად, თუ ზემოაღნიშნული ფაქტორები გავლენას ახდენენ ფუნქციურ და მოტორულ განვითარებაზე. ხედავთ, ეს ჩვილი ბავშვი არის, ჩვილი არ არის, ცოტა 2-3-4 თვის იქნება დაახლოებით და აქ როდინგის შესრულება ტექნიკურად იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ ძვლის არხი იყო ძალიან პატარა და ხედავთ როგორ არის ჭხირით ეს ოსტეოსინთეზი გაკეთებული. ხოლო აქეთ ხრის ზვალზე ჩარევა როდინგი ფირფიტით ოსტეოსინთეზი. წინა ხრის ზვლების შვილდისებური დეფორმაცია, ანუ პროქსიმალური ლოკალიზაციის შემთხვევაში შეუძლია გავლენა მოახდინოს იდაყვის მოძრაობაზე. საზდელი ზონები დაზიანებულია, როდინგის შესრულება ტექნიკურად რთულია, ხშირია სხივის ზვლის თავის დისლოკაცია. ხედავთ, აი აქ სხივის ზვლის თავის ამოვარდნილობას, ამ შემთხვევაში უკვე გეკეთება ჩარევა იდაყვის ზვალზე საკორექციო ოსტეოტომიით, ღია ჩასწორება სხივის ზვლის და აუცილებლად შემდგომ ფიქსაცია. შემდგომი სლაიდი, ესე იგი ეს არის სინოსტოზი უკვე გამოწვეული იმპერფექტას მიერ, ანუ სხივის და იდაყვის ზვალი არის ერთმანეთზე შეხორცებული და ამის განცალკევება მხოლოდ ქირურგიული ჩარევით არის შესაძლებელი და იგივე აქეთ ინტრაოსეალური მემბრანის ჰიპერტროფია, რომელიც სამომავლოდ გამოიწვევს სინესტოს უკვე შუა მესამედში. ეს გახლავთ кейსი, 7 წლის მამრობითი სქესის პაციენტი, არასრული ოსტეოგენეზის დაუდგენელი ტიპით, რომელსაც აღენიშნებოდა ბარძაყის ზვლების განმეორებითი მოტეხილობები, 10 თვე იჯდა ინვალიდის სავარძელში, ორივე ბარძაყის ზვლის როდინგის შემდეგ არ აღენიშნებოდა მოტეხილობა, ხოლო 2 წლის შემდეგ ჩაუტარდა მცირე წვივის ძვლების როდინგი ყველაზე პატარა 2 მმ-იანი ღეროთი, აი ზემოთ უკვე ჩატარებულია ჩარევა, აი აქ მივიღეთ ზემო მესამედში მოტეხილობა. მცირე წვივის ზემო მესამედში. აი ეს არის უკვე თვითონ პოსტოპერაციული სურათები. არასრული ოსტეოგენეზის კურნალობა შემდგომში მიმდინარეობს, უმეტეს შემთხვევაში მოიცავს ფიზიოთერაპიას და სიმპტომურ კურნალობას. ყველაზე გავრცელებული მედიკამენტები ეს არის
ბისფოსფონატების ჯგუფი, ზოლედრონის მჟავა და პამიდრონატი. ძვლის რეზორბციასა და ძვლის რემოდელირების პროცესების დაბალანსებაზე ახდენს გავლენას ბისფოსფონატები და ყველა ტიპის დროს აუცილებელია D ვიტამინის მიღება და კონტროლი. ოსტეოპოროზის კურნალობას რაც შეეხება, აქაც ბისფოსფონატური პრეპარატები, ალენდრონატი და რეზენდრონატი, ტერიპარატიდი უკვე შორს წასულ ფორმებში და ხდება ამის ინტრამუსკულარულად შეყვანა პრეპარატის თიაზიდური შარდმდენები, დენოზუმაბი და რალოქსიფენი გამოიყენება ეს ორი უკანასკნელი პოსტმენოპაუზური ოსტეოპოროზის კურნალობისათვის. ჩვენს ინსტიტუტში, საქართველოს ტერფისა და კოჭწივის სახსრის ინსტიტუტში ხშირად ვაკეთებთ ქირურგიულ ჩარევებს, როგორც ბავშვთა, ასევე მოზრდილთა თანდაყოლილი თუ შეძენილი ძვლოვანი დეფორმაციების დროს. მოგეხსენებათ, მსგავს ჩარევებს სჭირდება იმობილიზაცია, ასე რომ მე ხშირად და აქტიურად ვიყენებ პრეპარატ ოსთილს, რომელიც მეხმარება დაუტვირთავი ოსტეოპოროზის პრევენციაში. პრეპარატი ოსთელი ხელს უწყობს ძვლოვანი ქსოვილის და ძვლის საზრდოო სტრუქტურის გაუმჯობესებას, ძვლის კორძის სრულფასოვან ჩამოყალიბებას, მოტეხილობის შემდგომ რეაბილიტაციას, კალციუმისა და ფოსფორის ბალანსის რეგულირებას, ბავშვებსა და მოზარდებში ოსტეოპენიისა და ოსტეოპოროზის პროფილაქტიკასა და მკურნალობას და ოსტეოართროზის მკურნალობას. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა გიორგი. ხსენებისთვის თუ კითხვა ბოლო მომხსენებელია და კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ პირდაპირ დაუსვათ და შემდეგ უკვე დანარჩენ კითხვებზე გადავალთ. ნუ ალბათ დავასრულოთ და თუ კითხვები არის ზოგადი სახის, შეგიძლიათ დაიკავოთ ადგილი და თუ კითხვები თუ გაქვთ, მეგობრებო. შესაძლებელია დისკუსიაში აქვს სურვილი ვინმეს აზრის გამოთქმის. ესე იგი ყველაფერი ან გაუგებარი იყო, ან გასაგები, ხო? ნუ ძალიან კარგი, ძვირფასო კოლეგებო, პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისათვის, რომ მობრძანდით დღეს ჩვენთან. რაც შეეხება ღონისძიებებს, რა თქმა უნდა, თქვენ საქმის კურსზე იქნებით და შეგიძლიათ ასევე ჩვენი გვერდები დაათვალიეროთ. დიდი სიმპოზიუმი, რომელშიც ძალიან მნიშვნელოვანი მოხსენებები იქნება ასევე უცხოელი მომხსენებლების მიერ, ეს არის 23 ოქტომბერს თბილისში. რაც შეეხება 22 აპრილთან დაკავშირებით მე უკვე მოგახსენეთ მასტერკლასის შესახებ და როგორც აღნიშნეთ, თუ სურვილი გაქვთ, შესაძლებელია ჩაეწეროთ. დანარჩენი სპეციალიზირებულ სემინარებსაც ვაკეთებთ და ამაზედაც თქვენ, რა თქმა უნდა, იქნებით ინფორმირებული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ერთგულებისთვის და მომავალ შეხვედრამდე ჩვენს ნებისმიერ სხვა ღონისძიებაში. დიდი მადლობა.